მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ქრისტეს მიერ წმანუნდა დანო. მოგილოცავთ პირველ რიგში, არ შეხვედრილართ უკვე სამი კვირა, მოგილოცავთ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს, ყველა იმ დღეებს, რაც ბრწყინვალე შვიდეულში იყო და გაიარა ამ დღესასწაულებმა, ღმერთმა ბედნიერი აღდგომა გაუთენოს ჩვენ სამშობლოს, ჩვენს ოჯახებს და ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს. დღეს ძალიან საინტერესო გადაცემა გვექნება. ტრადიციისამებრ ამერიკიდან ჩაერთვება ბატონი დავითი. ბევრი სიახლეა ამ პერიოდში, სასიკეთო, რა თქმა უნდა, ნელ-ნელა წინ მივიწევთ იმ მიზნისაკენ, რასაც ჰქვია საქართველოს გათავისუფლება აი ამ 26-წლიანი უკვე მარიონეტული პოლიტიკისაგან და მართვისადავებთან მიშვება ღვთისმშობლის წირხვედრის იმ ხალხის, ვინც ზნეობრივად, სულიერად გაწონასწორებულია და ვისაც მართლაც უყვარს თავისი სამშობლო და არ ემეტება აი ესე დასამცირებლად, გასაყიდად თავისი მიწა-წყალი და ცნობიერების გასამრუდებლად ჩვენი მომავალი თაობების. ბატონო დავით, აქ ხო აგზანდებით? იგი აქ ვარ გამარჯობა. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. გილოცავ კიდევ ხალხო. მიესალმეთ მაყურებელს და გავაგზელოთ მერე საუბარი. ქრისტე აღსდგა, მე მივესალმე უკვე, ბატონო. მიესალმე. რაღა ცოტა ცუდად ისმოდა. მოკლედ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ბატონო დავით იმ სიახლეებმა, რაც მოყვა ჩვენი ამერიკელი კოლეგების ჩამოსვლამ საქართველოში, უბრალოდ პარტნიორების ჩამოსვლამ საქართველოში და უკვე შემდგომა ნაბიჯებმა, ის რაც თქვენ აღნიშნეთ თქვენს ვიდეო მიმართვებში და თქვენს სოციალური ქსელებით რაც გავცელდა ჩემი მხრიდანაც და თქვენი მხრიდანაც, ძალიან დიდი რეზონანსი მოყვა. უამრავი წერილია პირადში მოწერილი, დამავიწყდა მართლა, ყველას მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ, გუშინ დაბადების დღე მქონდა და უამრავმა ადამიანმა პირადში მომწერა, აი 500-მდე მოლოცვა არის და ბოდიშ უხთის უყველას, პირველ რიგში მადლობას გადაუხთი და ბოდიშ უხთი რომ პირადში ყველას ვერ უპასუხე, ყველას მინდა მადლობა გადაუხადო და ღმერთმა გაგვამრავლოს აი ესეთი მეგობრები და თანამოაზრეები და ღმერთმა ეს თანამოაზრეობა ჩვენი გადააქციოს თანამებრძოლობაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ესეც მოხდება და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. იქნებ ორიოდე სიტყვით აი ამ სამი კვირის განმავლობაში რაც მოხდა. ბატონო დავით, ძალიან დაინტერესებულია ჩვენი საზოგადოება, ძალიან დიდი ინტერესია მართლაც და ნელ-ნელა მოუყვეთ ყველაფერი, ეს პოლიტიკური მოვლენები რაც ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში, ამაზეც ვისაუბრებთ. პატარა ვიდეო კოლაჟი გვაქვს მომზადებული მაყურებლისთვის გუშინდელი საპროტესტო აქციის, რაც დაკავშირებული იყო უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ჩამობრძანებასთან. მე მინდა უბრალოდ იმ ხალხს, ალბათ რეგიონებში, ვისაც არ უნახავს გუში რა მოხდა დედაქალაქის ცენტრში, უბრალოდ შევახსენო ის, რომ ჩვენთან ვიზიტად იმყოფებოდა უნგრეთის პრემიერ-მინისტრი, არ ვიცი ახლა ზუსტად დღემდე აქ არის თუ არა, დღეს მე მგონი უნდა დაბრუნებულიყო და ეს არის კაცი, რომელმაც აგრძალა სოროსის საქმიანობა თავისივე ქვეყანაში. თქვენ მოგიხსენებათ, რომ ჯორჯ სოროსი თვითონ უნგრელი არის. და ესე იგი, იმის გამო, რომ მან ანტისოროსული პოლიტიკის გატარება დაიწყო, რა თქმა უნდა, თავის ქვეყანაშიც და სამწუხაროდ საქართველოშიც გამოუჩნდნენ ის გრანტი ჭამია პატარ-პატარა ჯგუფები, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ დახვედროდნენ გუშინ ქორთიარდმერიოთში, დედაქალაქის ცენტრში მდებარე სასტუმროში, სადაც იმართებოდა ბიზნეს ფორუმი, სხვათა შორის ჩვენი პრემიერ-მინისტრიც ესწრებოდა ამ ბიზნეს ფორუმს და იქ სტოენით და შეძახილებით უნდოდათ, რომ დახვედროდნენ კაც, რომელიც ძლივს, მართლაც ერთ-ერთმა ფეისბუქ მეგობარმა დაწერა, ძლივს კაცი ჩამოვიდაო ქვეყანაშიო და იმასაც სტოენით უნდა დახვდესო, ქართველობაო, რა უბედურება გჭირს. და გადავწყვიტეთ ძალიან სპონტანურად საღამოთი, როცა ნახეთ ეს ინფორმაცია სოციალურ ქსელებით, გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი პოზიცია გამოგვეხატა და პირიქით, არათუ
პროტესტი გამოგვეთქვა ანტისოროსული პოლიტიკისთვის, არამედ ხარდაჭერა გამოგვეხატა და დაგვეგმო ის საქმიანობა, რასაც სოროსი ეწეოდა ზოგადად მთელ მსოფლიოში, არა მარტო უნგრეთში და საქართველოში, რასაც აკეთებდა, ყველამ კარგად ვიცით, ხო, რა ძალები ფინანსდებოდნენ მისი მხრიდან და მოვაწყეთ ასე ვთქვათ მისი მხარდამჭერი, მე არ დავარქმევდი ამას კონტრაქციას, იმიტომ რომ ის რაღაც დაფინანსებული, ორგანიზებული ჯგუფი შეიკრიბა იქ, რაღაც ერთი 20-20-მდე ახალგაზრდა. და ჩვენი მხრიდან აი ესე სპონტანურად უცებ გაკეთებული განცხადება, რომ მივიდეთ და ამ კაცს გამოუხატოთ თანადგომობით, 100-მდე ადამიანი შეიკრიბა და იქ იყო ისეთი ძალიან საინტერესო მოვლენები იყო და ჩვენ ამ პატარა ვიდეო კოლას აუცილებლად განახეთ. ასევე ბატონ დავითს აქვს ძალიან კარგი ინფორმაცია ვაშინგტონში სათა ოფისის გახსნასთან დაკავშირებით, ამაზე უკვე თვითონ ისაუბრებს. ბატონო დავით, როგორ ჯობია, როგორ ვქნათ? ჯერ ოფისზე ვსაუბრობ. ბატონო ლევან, ჩემთან ძალიან ფერდები საფონია რაღაცა და ოპერატორებს თხოვეთ რომ გაასწორონ ხოლმე რა. კარგით, მაშინ სანამ მაგალ ტექნიკურ კუნს გაასწორებენ, ჩვენ გავუშვებთ ამ ვიდეო კოლაჟს მომზადებულს თბილისში მომხდარი ამ საპროტესტო აქციისას და შემდეგ უკვე თქვენი სიახლეები გავაჟღეროთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა. კარგით, მაშინ გავუშვათ ის სიუჟეტი. და თან იქნება სტეფინური წუნის გავასწორო. ამ განცხადებით ეს არის უნგრეთის პრემიერ-მინისტრის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელსაც დიქტატორისგან გადადგმულ ნაბიჯად აფასებენ. აქციას ასევე შეუერთდნენ ის სტუდენტებიც, რომლებმაც განათლება ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტში მიიღეს და აცხადებენ, რომ უნივერსიტეტის დახურვით მათ მომავალ საფრთხე ექმნება. სასტუმრო ქორთიათ მარიოთთან ასევე შეიკრიბნენ ქართული იდეის წარმომადგენლები, რომლებიც კონტრაქციას მართავენ და აცხადებენ, რომ ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტი არის სოროსის მორიგი პროექტი, რომელიც ეროვნულობის განადგურებას ემსახურება. სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებიან სამართალდამცველებიც, რომლებიც ადგილზე უსაფრთხოებას აკონტროლებენ. ჩვენ გვინდა რომ ორბანმა გაიგოს, რომ მის პოლიტიკას, მის ანტისაგანმანათლებლო პოლიტიკას და ანტიდემოკრატიულ პოლიტიკას ვაპროტესტებთ საქართველოშიც და არა მარტო უნგრეთში. ხოლო რაც შეეხება იმ კონტრდემონსტრაციას, რომელიც იქით გამართა, მე ვფიქრობ, რომ დასაბალანსებულად გამართეს, იმიტომ რომ ასე ამოვნოს ორბანს და მე ძალიან საინტერესოა, ვისი გამართულია. მე არ ეს ჯგუფები რა თქმა უნდა არიან მართული, ეს ჯგუფები ბევრჯერ არიან შემჩნეული მათ შორის კრემლის პროპაგანდის გატარებაში და რუსეთი, რომელიც ძალიან კეთილ განწყობილია ორბანის მიმართ, ცდილობს რომ ასე ამოვნოს და ძალიანაც არ აწყენინოს ჩვენი აბსოლუტურად ჯანსაღი და დემოკრატიული პროტესტი. უპროტესტებენ ლიბერალური ფრთის წარმომადგენლები, მაროცის განტიჭამია არასამთავრობოები, უჭერენ ხარს ჯორჯ სოროს და მის ფონდ ღია საზოგადოებას და პროტესტს უცხადებენ ვიქტორ ორბანს, რადგან დახურა მან ინკუბატორი, ასე ვთქვათ, საიდან ფრთიანდებოდნენ ანტისახელმწიფოები, ანტიეროვნული თაობები, რომლებიც შემდეგ იგზავნებოდნენ თავიან თავთავად ქვეყნებში ბრუნდებოდნენ და ეწევოდნენ ჭეშმარიტი ფასეულობების ხელყოფას და ზოგადად ანტისახელმწიფოებრივ და ანტიეროვნულ ქმედებებს. ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტის მხარდამჭერები უნგრეთის პრემიერ-მინისტრს აქციით დახვდნენ. საპროტესტო აქცია თავისუფლების მოედანზე სასტუმრო ქორთიათ მარიოტის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართა, სადაც საქართველო-უნგრეთის ბიზნეს ფორუმი მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები უნგრეთის პარლამენტის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ, რომელიც ბუდაპეშტში ევროპის ცენტრალური უნივერსიტეტის დახურვას ითვალისწინებს. თავისუფლების მოედანზე შეიკრიბნენ ის მოქალაქეებიც, რომლებისთვისაც სოროსის უნივერსიტეტის დახურვა მისაღებია. რომ იმართება კონტრაქცია, რომელიც ჩვენგან მარჯვენა მხარეს არის გამართული და ჩვენ მხარს უჭერ ჩამოძანებულ პრემიერ-მინისტრს და მის საქმიანობას, რომელმაც თავის ქვეყნიდან გააძევა სოროსი და მისი დამკაშები. იმიდეების კულტივაციას რაც მეკუთა ამ ინსტიტუტის ჯის ტრანსპორტები რო ორბანი ორბანი ორბან ბრავო
ერთი პატარა სიუჟეტია კიდე თუ შეიძლება იმის გაშვებაც იმედის არხმაც ჩვენ და ძალიან გასაკვირად დღის განმავლობაში არ გაუშვა ინფორმაცია იმის შესახებ რომ ქართულმა იდეამ მოაწყო ბიზნეს ფორუმი მართებოდა ცენტრალური ევროპის აქცია და უკვე საღამოთი მთავარ ნიუში გაუშვეს და ამიტომ ხო ვიქტორ ორბანი უნივერსიტეტის დახმარებით მცდელობაში დაადანაშაულეს. ამის პარალელურად გაიმართა კონტრაქცია სახელწოდებით ანტისოროსი. ქართული იდეის წარმომადგენლებისთვის ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტის მხარდამჭერების მოთხოვნები მიუღებელია. დღეს უნგრეთის პრემიერ-მინისტრის თავისუფლების მოედანზე შეხვდნენ როგორც შეძახილებით ისე ტაშით. არამედ სხვა ქვეყნებშიც ჩვენ ვიცავთ იმ ღირებულებებს რომლისთვისაც იბრძვის ეს უნივერსიტეტი ეს არის ადამიანის უფლებები ტოლერანტობა ლიბერალური ღირებულებები ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ უნივერსიტეტს სადაც მიმდინარეობს თავისუფალი აკადემიური პროცესი და სწავლობენ ჩვენი მეგობარი ქართველი თანამებრძოლი სტუდენტები თუმცა პარალელურად აუცილებლად ვიაზრებთ იმას რომ ჩვენი ევროინტეგრაციის პროცესში აუცილებელია ნებისმიერ ლიდერთან და ევროკავშირის ქვეყანასთან კეთილგანწყობილი ურთიერთობები. შევიკრიბეთ იმისთვის, რომ გამოვხატოთ ჩვენი გულწრფელი მხარდაჭერა იმ ქვეყნების მიმართ, რომლებაც აგზავნეს ჯორჯ სოროსის ფონდების საქმიანობა თავიანთ ქვეყნებში. ერთ-ერთი მათგანი გახლავთ ჩვენი დღევანდელი ვიზიტორი, უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ორბანი. ის ვინც ელემენტარულად ერკვევა სოროსის ფონდის საქმიანობაში, ცხადია აცნობიერებს, რომ მისი საქმიანობა ყოველთვის ატარებდა ანტისახელმწიფოებრივ ხასიათს. მიუხედავად იმისა, რომ ორბანის და კვირიკაშვილის ერთობლივი განცხადების სტუდიაში დიდი მადლობა იმისათვის, რომ მოგვეცა საშუალებას გუშინდელი აქცია გაგვეცნო ფართო აუდიტორიისათვის. რა თქმა უნდა, ეს გადაიცა მთელი საქართველოს მასშტაბით და მე ვფიქრობ, რომ ამ კადრებს ალბათ მთელი ევროპა მოივლის, იმიტომ რომ არ არის პატარა მნიშვნელობის ის, რომ უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ეწვია საქართველოს და აი ესეთი ასე ვთქვათ მაღალი დაინტერესების ფონზე მიდიოდა მისი ვიზიტი საქართველოში და აი ესეთი აქციების ფონზე გაიარა ამ ორმა დღემ. ხლა აქ ჩვენ რას ვხედავთ? მე აუცილებლად მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ აი ეს სტუდენტები, აუდიტორი 115-ის სტუდენტები სამწუხაროდ იდგნენ იმ მხარეს, რომელსაც წარმოადგენდნენ აი ეს სოროსის გრანტი ჭამიები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ის სტუდენტები, რომლებიც გადიოდნენ მომზადებას ბუდაპეშტის აი ამ სოროსის მიერ დაფინანსებულ და დაარსებულ ერთ-ერთ სასწავლებელში და შემდეგ უკვე იქიდან მინდა გითხრათ, რომ აი ჩვენი თავისუფლების ინსტიტუტი ძირითადად იქ მიღებული განათლებით, ჭალებში განათლებით, ალბათ იმ სიბნელით გაჟღენთილები დაბრუნდნენ ქვეყანაში და შემდეგ უკვე მათ მიეცათ მთელი რიგი უწყებებში და არასამთავრობოებში და სამთავრობო უწყებებში საშუალება იმისა, რომ გაეგრძელებინათ ის საქმიანობა, რაშიც გაიარეს მათ ტრენინგი და მომზადება სოროსის ფონდში. ეხლა აქ იდეოლოგიური ჭიდილი მიმდინარეობს არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. მე პირდაპირ შემიძლია განვაცხადო, რომ საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი ასე ვთქვათ პოლიგონი აი ამ სოროსის მიერ დაფინანსებული და დაარსებული ორგანიზაციების და შემდეგში უკვე გვახსოვს ჩვენ, ხო, ვარდების რევოლუცია, როდესაც უშუალოდ მისი დაფინანსებით და მისი მხარდაჭერით მოხდა ეგრეთ წოდებული ხავერდოვანი გადატრიალება ჩვენს ქვეყანაში და ის ჩამყაპებული რეჟიმი შევარდნაძის, რომელიც აუცილებლად უნდა დამთავრებულიყო, რა თქმა უნდა, ჩვენს ქვეყანაში, ასევე კრიმინალური და პუჩისტი
ჩაანაცვლეს უფრო აგრესიულ, ახალგაზრდა და უფრო ასე ვთქვათ თანამედროვე ნეოლიბერალებად, რომლებმაც უკვე არამხოლოდ ქვეყნის ვთქვათ სოციალური და ეკონომიკური განადგურება გააგრძელეს, არამედ პირდაპირ განახორციელეს შეტევა ქართულ სულიერებაზე, ქართულ ცნობიერებაზე და გვახსოვს ჩვენ ის ავადსახსენებელი 9 წელი, რაც გაიარა ქართველობამ. შემდგომში უკვე იგივე ინერცია ხდება, ხელისუფლებაში მოდის ქართული ოცნება, საკმაოდ დიდი დაპირებებით, რეჟიმის გასამართლების პირველ რიგში, პოლიტპატიმრების აღიარებით და რას ხედავთ ჩვენ? უცებ ივანიშვილი აკეთებს განცხადებას, რომ შვა უნდა გაიკრიფოს, ცხადდება ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაცია, არანაირი ნაბიჯები არ იდგმება ამ კრიმინალური რეჟიმის გასამართლების კუთხით და მეცაც გეტყვით და ამას ძალიან ხშირად შევახსენებ დღევანდელ ხელისუფლებას, რომ მე, რომელიც პოლიტპატიმრის სტატუსით გამანთავისუფლა პარლამენტმა, ჩემი პროკურორი დააწინაურეს და დედაქალაქის ცენტრალური რაიონის პროკურატურა ჩააბარეს. ამიტომ აქ საუბარი რაიმე სამართლიანობის აღდგენაზე უკვე ნონსენსის, იურიდიული ნონსენსია მოგეხსენებათ, რაც რომელსაც პოლიტპატიმრის სტატუსს ანიჭებდა, მის პროკურორს იმავდროულად აწინაურებ სამსახურეობრივად. და რა ჩვენ ვხედავთ დღესაც, რომ იმ ფონზე, როდესაც მსოფლიოში აი უნგრეთის პრემიერ-მინისტრის მსგავსი ადამიანები იმყარებენ პოზიციებს, ევროპაში ხედავთ უკვე საფრანგეთში, სხვადასხვა ქვეყნებში ნაციონალისტური განწყობის და მოძრაობების წინ წამოწევას, ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რაც მოხდა ბოლო პერიოდში, ეს იყო ტრამპის გამარჯვება და ჩვენი ეს მარიონეტი ხელისუფლება, მე პირდაპირ ვიტყვი მოქალაქეთა კავშირის ბოროტ ფესვზე აღმოცენებული პოლიტელიტა კვლავ განაგრძობს იმ ინერციას და მას შემდეგ რაც ტრამპი იმარჯვებს, ჩამოყავთ საქართველოში მაკეინი, მიყავთ მავთულ ხართებთან და ახნევინებენ რუსეთზე მუშტებს და ეს არის ანტისახელმწიფოებრივი პროვოკაციული გამოხტომები და დღეს კიდე ამას ამ ცეცხლს კიდე ერთ ნავს ასხავენ, როდესაც კონსტიტუციაში უნდა ჩაწერონ, რომ საქართველო მარადიულად უნდა მიესწრაფოდეს ჩრდილოატლანტიკური ალიანსისკენ, რომელზეც სხვათაშორის ამერიკის შეერთებული შტატების ახალმა პრეზიდენტმა თქვა, რომ ეს ცოტა მოძველებული ორგანიზაცია საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ იყო შექმნილიო. ამიტომ ესეთი გაუაზრებელი ქმედებებით პრინციპში შეიძლება ეს გააზრებულიც არის. გაუაზრებელს ვერ დავარქმევთ, და მე უფრო დანაშაულებრივ ქმედებებს დავარქმევდი. გრძელდება ქართული პოლიტიკის მართვა და ხელისუფლებაში იმ ხალხის დარჩენა, რომლებიც აი ესე მიზანმიმართულად ანგრევენ 26 წლის განმავლობაში ჩვენ სახელმწიფოებრიობას. ამიტომ დავაანონსეთ ჩვენ და განვაცხადეთ იქ, საიდანაც დაიწყო 90-იანი წლების ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობა, რომ იმ 90-იანი წლების ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობამ წითელი ბოლშევიკებისგან გაანთავისუფლა საქართველო და ჩვენ იმ ბრძოლას ვაგრძელებთ და აუცილებლად ბოლომდე მივიყვანთ და ცისფერი ნეობოლშევიკებისაგან და სოროსის მარიონეტებისაგან გავანთავისუფლებთ საქართველოს. ბატონო დავით, დაგვიბრუნდით? კი ბატონო, კი მე აქ ვარ. ხო, რა ვიცი, თუ გნებავთ ამ საკითხზეც გააკეთეთ კომენტარი და მერე ხალხი ელოდება თქვენგან იმ სიახლეებს, რაც მოხდა ვაშინგტონში. როგორც გნებავთ? კი ბატონო. კი ბატონო, მე პირველ რიგში მინდა აი გუშინდელ აქციებთან დაკავშირებით თქვა ორიოდე სიტყვა. იქ იყო ჩატარებული აქცია სოროსის წინააღმდეგ და ჩვენ ქართველები და არ მეშლება ამას რომ ვამბობ, მივედით მისასალმებლად იმ ქვეყნის მთავრობის, რომელმაც ქვეყნიდან გააძევა ბოროტმოქმედი სოროსი. და იქ ასეთი სიტყვები გავიგონე, რომ ეს არის მართული და ეს არის რუსეთი და რუსეთი და რუსეთი მილიონჯერ გაიმეორეს, რა ხელა აბსურდს ზაღადებენ ესენი და ქადაგებენ და
ჩვენ ისე მივეჩვიეთ მაგას ბატონო დავით რო ყურადღებასაც აღარ ვაქცევთ და თქვენ ეტყობა ცოტა ისე მოგხვდათ ყურში ეს რუსეთის სცენება იმიტომ რომ აქ ვინც სოროსის წინააღმდეგ და აი ამ მარიონეტული პოლიტიკის წინააღმდეგ ხმას ამოიღებდა ყველას ამ კლიშეს აწეპებდნენ მაგრამ ნუ არ გამოსდიოდა და ჩვენ ამას ყურადღებას არ ვაქცევთ ჩვენ საქმეს ვაგრძელებთ და ვაკეთებთ არ გამოსდიოდათ კი ბატონო ლევან მაგრამ გამოსდით იმიტომ რომ ამაზე რახან ეხლა ხმამაღლა ლაპარაკობენ ასე უტიფრად რუსეთის მიერ მართული და რუსეთს უნდა რომ მოეფეროს იქ რაღაც ამერიკაში რა მდგომარეობა იმას რატო არავინ არ ლაპარაკობს და რატო არავინ არ ამბობს რა შუქდება საერთოდ საქართველოსში სოროსის და ტრამპის ომი არა რა თქმა უნდა მაგას ვინ გააშუქებს სოროსის მიერ არის მართული ძირითადი მედია საშუალებები და ხელისუფლება არასამთავრობოები ყველაფერი ზუსტად მანდوار ლაპარაკობენ რუსეთზე და რუსეთის მისალმებაზე იქ რაღაც უნგრეთთან და საერთოდ არ ახსენებენ ამერიკას და ამ ომს მაკეინის სოროსის ტრამპის წინააღმდეგ ამას მინდა ხაზი გაუსვა და ხალხმა მინდა გაიგოს რომ აქ რუსეთი არაფერში ვარში აქ არის საი აზრი აქ არის კეთილის და ბოროტის ბრძოლა დიახ ნამდვილად ის თუ ვერ გაიგე ნამდვილად ასია და ეს მსოფლიო მასშტაბით მიდის და ეგა ჩემი გაოცება იმით არის გამოწვეული რომ საქართველო აი როგორც ადრე ვამბობდი ისე აი სადღაც ქვაფში ყავთ მოქცეული საქართველო ეს თავრობა თავისი ცხოვრებით ცხოვრობს თავისი გასახარებით ხარობს და ხალხი საყალი იხარშება იმ კუპრში რომელსაც ასხამენ და ასხამენ ყოველდღე თუნდაც ესენი ხა მე პირად ფიზიკურ იმაზე არ ვამბობ მაგრამ აი მანჭვა გრეხვით რაღაც უშინო თავის ქნევით რაღაცა სუბიექტი ლაპარაკობს აბსურდს და ამის ტირაჟირება კეთდება ყველა მედია საშუალებით და საპირწონეთ არ უძახიან მაგალითად იმ ორგანიზაციას ჩვენ ორგანიზაციას ქართულ იდეას რომ დაამტკიცოს ან გაახმოვანოს ვისით არის მართული ან საერთოდ მართული არის თუ არა და რა არის საფუძველი ქართული იდეის რა გრძნობებით ხელმძღვანელობს რა ფუნდამენტით ხელმძღვანელობს რისკენ მიისწრაფვის რატო გამოდის ვთქვათ იმ სოროსის წინააღმდეგ და რატო ესალმება უნგრეთის მთავრობას ამას არავინ არ აკეთებს არც პატრიოტი არც არაპატრიოტი არც არავინ საერთოდ ამ თემების გადასაფარად ეხლა ეს ყველაფერი დროში ძალიან ემთხვევა მე ამას რო არ გაუსვა ხაზი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება აი ამ სირიელი დევნილების შემოყვანის თემას ძალიან ემთხვევა ძალიან საეჭვო თემაა თუნდაც პარლამენტში საფერფლეების აკეთიკით სროლა და რაღაც დაპირისპირებები ხელოვნურად გაკეთებული ეს ყველაფერი რომ მე ვექტორები გადაიტანონ პატრიოტებზე და აი პატრიოტები მაგრები არიან და ებრძვიან ნაციონალებს და აბსურდი პატრიოტები არავის არ ებრძვიან პატრიოტები უბრალოდ იმ ოთხს უშვებენ რომელიც გამოსაშვებია და გადააქვთ ყურადღება და აქცენტები სხვა საფერფლეზე მაგალითად ამას არავინ აღარა მიირთმევს ბატონებო ეს დადგმული სპექტაკლია ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და დიდი ხანია ეს სპექტაკლი მასში პროცესშია ჩვენ რას ვაკეთებ ჩვენ აი ის კომისია ჩამოსული კომისია ვის წინააღმდეგ და რის წინააღმდეგ იყო ეს თქვენ დაინახეთ იმ ჩვენი მოწოდებული ინფორმაციით. მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მოწოდებული ინფორმაციით იყო ეს გაშუქებული, რომ რამოდენიმე ორგანიზაცია ამერიკაში უჩივის სახელმწიფო დეპარტამენტს და მთავრობას USAID-ის მიერ არამიზნობრივად დახარჯულ ფულზე. კი, ეს გადავთარგმნეთ გუშინ ეს ინფორმაცია და გავავრცელეთ ჩვენ. კი ბატონო და ეს მაკედონიის სამბავს გულისხმობთ ხო როდესაც დიდი თანხები იქნა გადარიცხული USAID-დან და სოროსმა გამოიყენა ეს თავისი ფონდღია საზოგადოებისთვის და ამერიკელი გადამხდელის ფული მიითვისა თვითონ და განკარგა რა თქმა უნდა
და ეხა ამაზე უკვე შეგვიძლია ლაპარაკი იყო რაღაც ისეთი თემები, რომელსაც ტაბუ ქონდა დადებული და არ შეიძლებოდა ლაპარაკი, მაგრამ ამ ინფორმაციის გასაჯაროების შემდეგ შემიძლია მე უკვე ცოტა მეტი ვილაპარაკო ამაზე. კომისიები გაგზავნილი იყო ყველა იმ კრიტიკულ ქვეყანაში, რომელშიც ეჭვი არსებობდა, რომ ფული იყო მოპარული, მითვისებული. ფაქტია ის, რომ აი სოროსი ამ ოპერაციების ჩატარებას ვერ შეძლებდა მაკეინის გარეშე. მაკეინამდე იმ პოზიციაზე მუშაობდა, რომელზეც დღესდღეობით მაკეინია, რო იყო ბორდზე ხელისმომწერი, ამ ფულების განმკარგველი იყო მაკეინი. და მაკეინის ხელმოწერით მიდიოდა ფული სოროსის ჯიბეში და სოროსის ჯიბიდან მერე მიდიოდა ამ ორგანიზაციებში, რომელზეც იყო ლაპარაკი. მანამდე იყო ქალბატონი მადელინ ოლბრაიტი, რომლებიც ერთი გუნდის თავები არიან, ერთი მონსტრის თავები არიან და ასე აკეთებდნენ ტირაჟირებას აი იმ უმსგავსობის, რასაც ჩვენ ვხედავთ დღეს, თუ გუშინ რაც დავინახეთ, ეს არ არის პირველი და ღმერთმა ქნას რომ უკანასკნელი იყოს, მაგრამ სანამ არ შეიცვლება ეს მთავრობა და სანამ არ შეიცვლება საერთოდ საქართველოს მიდგომა ძირეული ძირფესვიანი საკითხების მიმართ, ძირფესვიანად ამ საკითხების მიმართ, მანამდე ესეთი გამოსვლები ბევრი იქნება და გამომუშავება, გამართლება იმ მიღებული ფულის, რომელსაც იღებდნენ ზუსტად იმ სოროსის ჯიბიდან. ბატონო დავით, ბოდიშ ვიხთი, პატარა ჩართვას გავაკეთებ, მაყურებელს შევახსენებ, რომ მსგავსი სამარცხვინო აქცია სოროსის ჩატარდა ზუსტად იმ დღეს, როდესაც ტრამპის ინაუგურაცია იყო. მე შევახსენებ უბრალოდ მაყურებელს, ვისაც არ ახსოვს და ვინც არ იცის, მათ ვეტყვი, რომ ზუსტად ტრამპის ინაუგურაციის დღეს, როდესაც სოროსი ატარებდა ვაშინგტონში თითქმის მილიონიან ანტის, ესე იგი ახალი პრეზიდენტის და ადმინისტრაციის მიტინგს, იმ მიტინგმა გამოძახილი ფოა ევროპულ რამოდენიმე ევროპის დედაქალაქში და მათ შორის თბილისშიც, და აქ ჩაატარეს ფემინისტებმა და ამ ეგრეთ წოდებულმა LGBT საზოგადოებებმა მარში და პირდაპირ ღიად დააფიქსირეს პოზიცია, რომ უჭერდნენ ხარს, ესე იგი, ტრამპის საწინააღმდეგო აქციას ვაშინგტონში. და სამარცხვინოდ ჩვენი ხელისუფლების და ძირითადი მედია საშუალებების პირველ, მეორე და მესამე ინფორმაციათ ახალ ამბებში, ყველა ტელევიზიაში თითქმის ძირითადში გადიოდა ეს სამარცხვინო ზნედაცემული ადამიანების მარში, მე პირდაპირ ვიტყვი, და მეხუთე მეექვსე ინფორმაციაც ჟღერდებოდა, ესე იგი, ტრამპის ინაუგურაცია და ისიც რაღაც რამოდენიმე წამით. ეხლა უკვე უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ჩამოსვლასთან დაკავშირებით კეთდება და რომ არა თქვა ქართული იდეა და ჩვენი მისვლა იქ, მისი ვიზიტი ზუსტად აი ამ ფონზე წავიდოდა, რომ ესე იგი აქ თითქოს და მთელ მსოფლიოში არიან ეგრეთ წოდებული პროგრესული ძალები, რომლებიც განათლების, ლიბერალური ინტერნაციონალის და იმის მომხრეები არიან და ეწინააღმდეგებიან, ესე იგი, სოროსის წინააღმდეგ მიმართულ იმ კამპანიას, რომელიც დაიწყო ვაშინგტონში ტრამპის გაპრეზიდენტების შემდეგ. და როდესაც თქვენ მზანეთ, რომ ეს შეიძლება კიდე მოხდესო, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება კიდე მოხდეს და ჩვენ კიდე გვექნება ამაზე რეაქცია აუცილებლად, ამას ისე არ გავატარებთ. უბრალოდ ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენად გამოიყარებს პოზიციებს ახალი ადმინისტრაცია და მისი გამარჯვება, უკვე ტრამპის გამარჯვება უკვე ამის დადასტურებაა, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ქვემოთ რგოლებში ძალიან ბევრი რჩება, მათ შორის კონგრესშიც და სხვაგანაც, ის იმ ბოროტი ძალების საცეცები, რომლებიც აი ამ ბოლო აცრეულების განმავლობაში მართავდნენ შეერთებულ შტატებს და იქიდან გამომდინარე მთელ მსოფლიოს. ეს აუცილებლად აისახება ჩვენთანაც, ანუ ის წყაროები, ყველაზე დიდ იმედს ისიძლევა, რომ როდესაც ტრამპმა განაცხადა თავის სიტყვაში, რომ ჩვენგან არ დაფინანსდება ის მიმართულებები, რომლებიც ფინანსდებოდა აქამდე, ეს თქვათ ერთსქესიანთა ქორწინებების და სექსუალური უმცირესობების და ესეთი მიმართულებები, და ამერიკა არ მოახოვს თავის ცხოვრების წესს
თავს არცერთ სხვა ქვეყანას. ეს არის ძალიან დამაიმედებელი და ჩვენ ამ ინერციას ხედავთ და ნელ-ნელა ესენი კარგავენ პოზიციებს და ბოდიში ვიხდი ამ შედარებისთვის, მაგრამ შემოდგომის ბუზები ვით არიან უკვე ისე იკბინებიან. ეს იყო ახლა გუშინდელი მათი აქცია 20-30 კაციანი, რომელსაც სამწუხაროდ ეს აუდიტორია 115-ის სტუდენტებით შეუერთდნენ, რომლებიც ძაფრიგი მეებით არიან დღეს ცნობილი გამოსვლებით თითქოს იქ სტუდენტური თვითმართველობის და იქ უნივერსიტეტის ის იხწვიან ეს ხალხი, სინამდვილეში მათი სახე გამოჩნდა გუშინ. ეს იყო აი რაღაცნაირი ბოლო გაბრძოლების და აგონიაში მყოფი ხალხის, ესე იგი, რეაქცია იმაზე, რაც ხდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თქვენ რას იცით? ერთ ფაქტს მინდა ხაზი გაუსვა. აკვირდით, ვინ გამოდის ტრამპის წინააღმდეგ, ან ტრამპს თავი დავანებოთ, სოროსის მხარდასაჭერად. ეს არის ერთ, როგორ ვთქვა, მხოლოდ და მხოლოდ აი ეს ერთსქესიანის LGBT ცისფერები, რაც გინდათ ის და აი მხოლოდ ეს კატეგორია გამოდის სოროსის დასაცავად. აქედან დასკვნა ხომ უნდა გამოვიტანოთ, რომ სოროსი არა განათლებას, არა რაღაც პროგრესს უწყობდა ხელს, არამედ მხოლოდ და მხოლოდ აი ამ მსგავსოების დაკანონებას და ფესვების გადგმას მთელ მსოფლიოში. აი ეს იყო მისი მიზანი, მეტი არაფერი, ხო? ამას ალამაზებდნენ და აფერადებდნენ ვარდისფერებით, განათლებით და რაღაცა პროგრესით და რაღაც დემოკრატია რაღაც აბსურდი. ეს იყო ერთადერთი მიზნის მომსახურე, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ აი მსგავსოების მსოფლიოში გაბატონების სქემა. კი, ეს უკვე აშკარა არის და ამას ხალხი ხედავს. ის უაზრო პროპაგანდა, რაზეც ჩვენ გავამახვილეთ ზეღან ყურადღება, რომ ახლა გამოდის ერთ-ერთი მთავარი დამცველი ზუსტად აი ამ სოროსის საქმიანობის, ერთ-ერთი ქალბატონი და იძახის, რომ ვთქვათ, ასიამოვნეს ურბანს კრემლის პროპაგანდა და რაღაცებს აი ესეთ უაზრო ცილისწამებს ისვრიან, ეს პირდაპირ ამის გამოძახილია, რომ ესენი კარგავენ პოზიციებს უკვე და იმ დაფინანსებას და იმ წყაროებს და ბოლო გაბრძოლებაა იმისათვის, რომ რაღაცა შეინარჩუნონ თავიანთი პოზიციები საქართველოში, მაგრამ მერწმუნე ჩვენ ამას არ დავუშვებთ. მე შეგნებულად არ ვახსენებ ურბანს. რამდენჯერმე გვერდი ამ სახელის დასახელებას, რატო? იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ურბანი, ეს არის უნგრეთი, რომელსაც ამოუვიდათ ისერში ამ სოროსის პარფაში, ჯერ ერთი ამოუვიდათ მაგის ისტორიული პარფაში და მაგის ფაშისტობა და SS-ის წევრობა და იქიდან მოყოლებული ყველაფერი. ეს დამტკიცებულია, ხო, სოროსი ფაშისტების ხარეს იყო. ის დოკუმენტალურად კი ბატონო, ის ფოტოები რაც გავცელდა აუთენტურია, ხო, ის არ არის ფოტოშოპი და რაღაც. არა. დაუმალავს მას თავიდან, ეხლა კი ხო ვიძახი ფაშისტები. ხო ვიძახოთი ფაშისტები არიან მეთქი. ამ ნაციონალური მოძრაობის დროს რაც ხდებოდა, ეს ხო სუფთა ფაშისტური საკონცენტრაციო ბანაკები, სამი წელი მომიწია გავლა კაცო იმ გულაგების, ხო? აი ერთ-ერთი ეთყობოდა ეს ხელწერა ზუსტად რა. ხო, რა თქმა უნდა, მთელი საქართველოს საკონცენტრაციო ბანაკს გავდა უკვე. მე დღეს მთელი დღე ჩამესმის ყურში, რაგვარი იყო ის თარგამაძე კი არა, სულ სამოქხდით რო იძახდა იმ მიტინგის დარბევის მერე, სულ სამოქხდი. და ხდიდენ სულის ამოხდა არ დამთავრებულა დღეს, ისევე მიმდინარეობს და უფრო მძაფრად ვიდრე იმ დროს. ეხლა ზარია ეთერში და ხო არ შემოუშვათ თუ თქვენი საუბრები და მე შემოუშვათ? კი ბატონო, არა შემოუშვით რა თქმა უნდა. კი ბატონო, შემოუშვათ ماشي. გისმენთ?
ბატონო ლევან. დიახ. ცოტა მოგესალმებით ქრისტე აღდგა შემოგევლეთ. ჩვენ შემოგევლეთ და რა ვიცი დედის დედის სიხარულეა ეს მოსმენა თუ არ დარჩა ჩვენი და თუ არ წავედა ცხოვრება ისე როგორც ჩვენ წერდა ჩვენ მამუს ეკადრე დაპირესე უნდა ითქვას აქ მეორე სიტყვა არ არსებობს. თავისით არ წავა ჩვენ უნდა წავიყვანო ბატონო. და არასდროს არ უკადრებია უკადრებელი თავის ისტორიის მანძილზე და ასე ვაგალახათ რომ უყურებთ ეს არის კენი და რა ვიცი ერთმანეთის გვერდში დავდგეთ ჩვენ კი ბატონო მაგითო ჩავებით ჩვენ პოლიტიკურ ბრძოლაში თორე დაგლობები უკვე ამოვიდა ტელში უკვე რა ჩვენ ჩვენი გავიარეთ უკვე ისე ვარძახებდა ჩვენი წინათაობები რომ თქვენ ომი არ გინახავთ თქვენ გაჭირვება არ გინახავთ ყველაფერი ნახეთ რომ ყველაფერმა ჩვენს ჩვენ ზურგზე გადაიარა ყველაფერი. ის რაც მათაც არ უნახია ჩვენი მშობლებისა. საუბარი გაქვთ ახლა იმ თემაზე გაქვთ საუბარი ბატონო ლევან რომ აი შეწყვეტა არ მინდოდა რომ შემეწყვეტინებია ესე იგი ისე ინტერესი აქვს ამ ყველაფერს თუ ეს ინტერესია ინტერესად არ დარჩა კიდევ. მაგრამ მეთი რა მაინტერესებს ბატონო ლევან. ჩვენ რომ ადვოკატი გვყავს ახლა აი თქვენ ისა ბატონი დათო რომ ბძანებს ხოლმე გიორგობიანი და ის ადვოკატი ხო ყავს ჩვენის ჩიპიანი ბარათები რომ არავიღოთ პირატობის მოწმობები. დიახ. და აი როგორ დავკავშირდეთ ახლა ჩვენ მაგალითად ცხოვრობთ კახეთში, ლაგოდეში პირადად. ხო და აი როგორ აი ადვოკატი როგორ გამოიჩინა? აი ბატონი დავითი სულ რაღაც 1 საათში შემოვა ეთერში. მანიცი ზუსტად დეტალები ამ საკითხებზე და ის გიპასუხებთ რა მე არა ვარ კომპეტენტური ახლა ამ საკითხში ზუსტად ვერ გეტყვი თუმცა აგ ახლა ამ ამბავზე ძალიან ფართო პროპაგანდა მიდის ეგ ჩემგანაც რამე ის უყველაფერი რომ აი ყველას 100,000-ობით ადამიანს არ ეძლევა საშუალება რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა და ეს არის ყველაზე დიდი აი ამ დემოკრატიაზე და ადამიანის უფლებებზე რო ლაპარაკობენ დილიდან საღამომდე და მარტო იმას მამათმავლების უფლებებზე რო გამოდიან და იხევენ ტანისამოს ეს არის ძირითადი უფლება დემოკრატიული არჩევანის უფლება და ამ ხალხს არჩევანის უფლება ჰქონდა წარმეული ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ბატონი დავითი გიორგობიანი შემოვა ამ ეთერში დაახლოებით 1 საათში და ზუსტად აუხსნის კიდე ჩვენს ქრისტეს მიერ ძმებზადებს როგორ უნდა მოიხსნენ და ვის უნდა მიმართონ ამ კუთხით. და ის რომ ჩვენ თქვენ რომ ბძანეთ რომ ჩვენ გვინდა რომ ვიხილოთო საქართველო თავისით ეს არ გაკეთება. ესე არ მოხდება რომ ჩვენ ერთ შენიერ დღეს საღამოს დავიძინოთ და დილას გავიღვიძოთ ბედნიერ საქართველოში. ამისთვის ბრძოლა, თავდადება, თავგანწირვა საჭირო იმისათვის რომ ჩვენმა შვილებმა ღირსეული და იმ საქართველოში იცხოვრონ, რომელსაც ჩვენ ვერ მოვესწარით ჩვენს ახალგაზრდობაში, მაგრამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ის ნაკლები ბარიერები ქონდეთ ჩვენ შვილებს. ყველაფერს ვერ გავაკეთებ და ამ ქვეყნად არ არსებობს ახლა 64 ეს ბძოლის პოლიგონია, ეს სოფელი და მებრძოლი ეკლესია ამიტომ ქვია ჩვენს ეკლესიას, რომელიც მე მოზეიმე ეკლესიაში გრძელდება და ღმერთმა აი ამ მებრძოლი ეკლესიის შვილებად გვამყოფოს, გვაბრძოლოს რომ შემდგომში მოზეიმე ეკლესიის წევრები გავხდეთ. დიდი მადლობა ზარისთვის. სხვა ზარი ხო არ არის? არის ზარი კიდე. დიდი მადლობა ზარისთვის. სხვა ზარი ხო არ არის? კარგით, მაშინ ბატონი დავითი დავაბრუნოთ ეთერში და ძალიან სასიხარულო ამბავი გვაქვს, უნდა უთხრათ. ბატონო დავით. იქ ესეთი ხარდამჭერი ზარი იყო და ესეთი იმედიანი რომ აი კარგიაო ეს რო ხდებაო ყველაფერიო და იმედიაო რომ ესე მხოლოდ ლაპარაკად არ დარჩებაო და საქმე მოყვებაო და ამიტომ უთხარი ის რომ თავის თერაპია არ გაკეთება ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი მეთქი. იქნებ თქვენ ლაპარაკად არაფერი არ რჩება ის რომ ეს სასიხარულო ამბებია ეს უკვე საქმეა და საქმეს ვაკეთებთ და იმიტომაა ეს სასიხარულო ამბები რო ხდება სასიხარულო ამბავია ის რომ ის კომისია ჩამოვიდა ქონდა თქვენ შეხვედრა მათთან ახლა დეტალებზე არც მე და არც თქვენ არა გაქვთ მე ვერ ვისაუბრებ დეტალებზე კი რადგან შეეხეთ მე ორი სიტყვით ვიტყვი ამას რომ მე მქონდა შეხვედრა იმ კომისიასთან 1 საათიანი შეხვედრა მქონდა დაახლოებით ოფიციალური შეხვედრა და ძალიან იმედის მომცემი იყო ის შეხვედრა, ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს შეეხო დეტალებს, რა თქმა უნდა. დეტალებზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ
შედეგები ამ შეხვედრის ძალიან მალე იქნება თვალშისაცემი მთელი ქართული საზოგადოებისთვის და აი პირველი ნაბიჯები რაც შეიძლება უკვე რომ ჩვენ თქვათ და რაზეც შეიძლება ჩვენ რომ ვისაუბროთ აი ბატონი დავითი ამას ყველაფერს ყვა იტყვის და ის სიუჟეტის მომზადებული გვაქვს ოფისთან დაკავშირებული როცა თქვენ იტყვით მერე გაუშვებთ იმასაც ბატონო დავითი კი ბატონო ამ შეხვედრის შედეგებზე აქ უკვე არის სერიოზული მსჯელობა იქ სადაც საჭიროა ალო და ძალიან მაღალი შეფასება ალო თქვენ შეხვედრას კიდევ ეთერში რა არის დიახ ალბათონ ცოტა ხანი დაგველოდეთ თუ შეიძლება ბატონი დავით საუბრობ კი ბატონო გააგზავნე ბატონ დავით ზარი შემოვიდა და დაგველოდება ალბათონ კი ბატონო და ამაზე უკვე მიდის მსჯელობა მე თქვენ გითხარით უკვე რომ აი ამ კვირის განმავლობაში არა ეხლა შეჯამება ხდება და ალბათ რამოდენიმე დღეში უკვე დაიწყება აქ ამ საკითხის ხმამაღლა გარჩევა ამის შედეგებს რა თქმა უნდა გეტყვით მაგრამ ყველაზე დიდი შედეგი რაც ამ ხალხის ჩამოსვლა მოგვიტანა აი ესე იმაზე დადებული სინზე დადებული ის იყო რომ ამერიკაში იხსნება კი არა უკვე გაიხსნა ოფისი ჩვენი და სიუჟეტის ნახვის შემდეგ ეხლა ზარს უპასუხოთ და მე უკვე ამაზე ცოტა უფრო დეტალურად მოგახსენებ. კარგი, გისმენთ ალბათონო, პირდაპირ ეთერში ხარ ძალით. გილოჩავთ ბატონო ლევან, გარდგომის დღესაც წავალს რავას და არის ბატონო დავიცულოჩავ და ერთი კითხვა მაქვს ორივე თქვენგანთან. დიახ. ეს შეხვედრა ძალიან იმედის მომცემი იყო და ძალიან მოხარული ვარ ამის, მაგრამ შიშმა მომიცვა რომ ეს ძალები, რომლებიც ძალიან ცუდ საქმეს ეწევიან საქართველოსთვის, ხომ არ შეუშლიან ხელს და დაატყოლებენ? რომ ახორციოდეს ის მიზნები, რაც დამაიმედებელია, ხა თქვენ რაზე დაცანეთ, აი დამაფიქრებელია ჩემთვის ეს. და ამიტომ დაგირეკეთ. დიდი მადლობა. ეხლა ზუსტად ბატონი დავითი გაგცემთ პასუხს. მადლობთ. მადლობა თქვენ ხარდაჭერისთვის. რა თქმა უნდა, მე ორი სიტყვით შევეხები. რა თქმა უნდა, ვერაფერს ხელს ვერ შეუშლიან. ძალიან დიდი მცდელობები იყო. ბატონმა დავითმა ეს არაერთხელ აღნიშნა თავის ვიდეო მიმართვაში. აქედან იყო ძალიან დიდი მცდელობები იმისა, რომ ქართული იდეას ყველანაირად შეშლოდა ხელი. მათ შორის ურთიერთობაში, თუმცა პირად ურთიერთობაში მე და ბატონი დავითის. და აი ყველანაირად ეს ჩვენი სენი ამ შურიანობის და ესე იგი ჩანასახშივე ჩახშობის თურმე კეთილი გამოვლინება ჩაეყარა საფუძველი ისტორიულად სამწუხაროდ მოგდევს იყო ამის ცნობები მაგრამ ღვთის მადლით ეს ვერ განახორციელეს და ეს გადაწყვეტილებები მიიღება უკვე სახელმწიფოს და ხელისუფლების დონეზე ამერიკის შეერთებული შტატების ამიტომ ეს პატარ-პატარა საცეცები ჩვენ ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ და აი ზუსტად ამის დემონსტრირება იქნება ეხლა ის რასაც ბატონი დავითი აჩვენებს თავის სიუჟეტში და შემდეგ უკვე ამის განმარტებას გააკეთებს. ბატონ დავით ორი სიტყვით ხალბატონი იყო რომელსაც რაღაც შიშნარევი საუბარი ქონდა იმასთან დაკავშირებით უფრო სწორად სიფთხილის მიმანიშნებელი რომ ხომ არ შეეცდებიანო საქართველოსდან ან თუნდაც ამერიკაში ის ძალები ის ბოროტი ძალები, რომლებიც აი ამ წლების განმავლობაში ეწეოდნენ აი ამ ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას და ანტიქართულს, რომ აი ეს სიკეთეები, რაც მოაქვს ესეთ შეხვედრებსო ქართული დიასთან და თქვენთან ჩვენს ურთიერთობებში, აი ამას ხوار შეუშლიანო ხელსო და ხوار მიაღწევენ თავის მიზანს, რომ ჩაშალონო ეს. აი მე ამაზე უნდა ვთქვა აუცილებლად არ შეიძლება ამის გაშვება ჩემგან. იყო ლაპარაკი იმაზე შეიძლება ამაზე არც მაქვს უფლება ლაპარაკის, მაგრამ ეს უნდა ვთქვა აუცილებლად. ლაპარაკი იყო ქართულ მხარეს და ამერიკულ მხარეს შორის, ჩვენ ტრებზე მაქვს მე ლაპარაკი, აი ეს. და იქიდან ესეთი შეკითხვები იყო, მან ხო არ მოუაროთ, აქ ხო არ მოუაროთ, აქ იყო პასუხი რომ არა, ეს თქვენი საქმეა და თქვენ უნდა მოუაროთ. ანუ ქართველებმა და ქართველებმა დავისავზე აიღეს ის, რომ ჩვენ ამ საკითხს მოვულით. ანუ რა ისე თქმა, რა საკითხია ეს? დიახ. ჩემი და პირადი თქვენი ურთიერთობის დაنگრევა, რაც შეიძლება მეტი ზიანის მიყენება
ჩვენი იმიჯისთვის, ჩვენი რეპუტაციისთვის. Თუნდაც გავიხსენოთ ჩემთვის მოწერილი და დარეკილი და ნათქვამი რაღაცა, თქვენთვის ნათქვამი ჩემზე, ეს მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის იყო გაკეთებული, რომ ჩანასახში მომკვდარიყო ჩვენი ურთიერთობა. იმიტომ რომ ძალიან კარგად იცოდნენ მაგათმა თქვენ რა ძალა გაქვთ მან და მე რა ძალა მაქვს აქ. ძალიან დიდი ბოდიში ამას რომ ვამბობ, მე არასდროს არ ვიყენებ ასეთ სიტყვებს, მაგრამ ჩემი ძალა, ჩემი მეგობრები არიან რაც. და ჩვენ რა ძალა გვაქვს აქ? აი ამის გახარჯა. ჩვენ რა ძალა გვაქვს? ჩვენი ძალა სიმართლეშია და იმაში, რომ ჭეშმარიტებას ვემსახურებით. მეტი, მაგრამ ამაზე დიდი ძალა არ არსებობს, ისე მართალი ბზანდებით. რა თქმა უნდა, ბატონო ლევან, ზუსტად მაგაზე მაქვს ლაპარაკი. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ყველა უყურებს მიმდინარე პროცესებს, ხო? ტრამპი როგორ გამოვიდა, როგორ შემოვიდა პოლიტიკაში, ეხლა რაღაც ნახევარი ნაბიჯი უკან დაიხია, იმიტომ რომ ამ ხალხთან ომი ძალიან ძნელია, ეს სპრუტი, ეს მეტასტაზები გასვლია მთელ მსოფლიოში უკვე, ხო? და ძნელია. ტრამპსაც კი უჭირს ამათთან ბრძოლა. აი ეს ერთი ამოსუნთქვით, რომ მოისპოს და ამოიძირკოს, ხო? რა თქმა უნდა. ერთხელ ჩემ ხმაში, ერთხელ მაინც ბზარი გაგიგია? მე 10 წლეულებია ვებრძვი ამ სოროსებს და განახეთ, თუნდაც ჩემი ფეისბუქი, თუნდაც ჩემი სხვა. ვებრძვი არ გავჩერებული ვარ. არც მე და არც ერთი ჩემი თანამებრძოლი. არ შეგვშინებია არასდროს. და როგორც მივდიოდი თავდაღუნული ღმერთის წინაშე ქედმოხრილი ჩვენი საქმის საკეთებლად, ისე მოვდივარ და ისე ვივლი. და ჩვენ ბრძოლაში, ჩვენ მხარეს ვამბობ, მე და ჩემ მართმადიდებელ ძმებს, თანამებრძოლებს, აქეთ და ქართულ იდეას, რომელსაც ხიდათ, ფარად, დროშად და ყველაფრად სულიერება, ქართველობა, ჩვენ ტანდემს ვერავინ ვერაფერს ვერ დააკლებს. ეხლაც წრიპინებენ ვიღაცეები და ცდილობენ, რომ ეხლა იმას ხვდებიან, რომ ვეღარ მოერევიან ქართულ იდეას. ვერანაირად ვერ მოერევიან, იმიტომ რომ ქართულმა იდეამ უკვე იმხელა ძალა მოიკრიბა. ჩვენ ხო ინფორმაცია გვაქვს, ხალხო? თქვენ იმის მეათედი არ აგაქვთ ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს იმ მუხტის თაობაზე, რაც იჩეკება, აი ყოველდღიურად ახალი ის გამოდის. ძალა. ყველა მხრიდან, ყველა რაიონიდან, ყველა სტრუქტურიდან, ყველა სფეროდან. მაქვს ლაპარაკები გუშინაც ჰქონდა, გუშინ წინაც შინაგან საქმეთა სამინისტროში. წამომდგარია ეს ძალა ფეხზე კაცების. არაკაცების კი არა, სისხლში რომ იხჩობოდნენ და დაიხჩობიან აუცილებლად. საკუთარ ცოდვებში მე სისხლს ისე არ ვახსენებ როგორც. იმიდან თავდაცვის სამინისტროდან, აი ის არა მებრძოლი და არა კუნთებზე მოთამაშე და მომყურე თუ შემყურე ინტელიგენცია, ლიტერატორები, თარგმნელები, პოეტები, ეს ხალხი სულ ყველა წამომდგარია ხალხო და ამას ჩვენ უკეთესად ვხედავთ ვიდრე თქვენ. თავრობა რა თქმა უნდა ძალიან კარგად ხედავს და შეშინებულია და ეხლა ყველა ეცდება. მე რა მაქვს დასამალი? იგივე ის ზვიად ტომარაძე, იგივე ის სოსო მანჯავიძე, იგივე ის ვიღაცეები, რომლებიც აი კბენით სადღაც, აი კანჭზე რო კბილის გაკრა უნდათ რაღაც ისტორიული ფაქტების დამახინჯება და ამაზე მიკერება რაღაც რუსული იარლიკების და რასისულელია. ვერავინ ვერ მოგვერევა ხალხო ჩვენ. ვერავინ ვერ მოგვერევა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით სიტყვა ძმობა რას ნიშნავს, ჩვენ ვიცით სიტყვა ქართველი რას ნიშნავს, სისხლი, ჯიგარი, გული რას ნიშნავს. ჩვენ ვერავინ ვერ მოგვერევა ხალხო, მაგის არ შეგეშინდეთ. ჩემს და ბატონ ლევანს შორის, ჩვენს, ჩემი მე როცა ვამბობ, არ უნდა მეთქვა ჩემი, ჩვენი მეგობრების და ჩემი საძმოსი აქ ამერიკელები და არაამერიკელები და ქართული იდეის ძმობას ვერაფერი ვერ გახლიჭავს. ყოველდღე ვიღაცა მირეკავს და მეუბნება, აი ისინი ხომ არ და ესენი ხომ არ და მე მეუბნები არა, ქართული იდეა თქვენ გჯობიათ, იმიტომ რომ კაცები არიან, იმიტომ რომ ქართველები არიან და იმიტომ რომ მორწმუნეები არიან, მართლმადიდებლები. გააქშენეს თვისებები? არა, მაშინ იმაზე რატომ ელაპარაკებ? შენ უფრო კაი ბიჭი ხარ? ან უფრო ბევრის გაკეთება შეგიძლია? თუ გაკეთება შეგეძლო, თ
თქვენ აი ხალხო ვინც ხარ მანჯავიძეები თუ ტომარაძეები და ვინც გინდა ის იყავით ვინც გინდა უფრო დიდები და უფრო პატარები რატო არ გააკეთეთ აკამ რატო შემოიფარგლეთ ბოდიალით მარტო რატო შემოიფარგლეთ იმით რომ რაღაცა გამოვა ერთ თემას სადღაც დაიჭერს ვიღაცა მოაგროვებს ხელწერი ხელმოწერებს ვიღაცა რაღაცას მოაგროვებს და ცალცალკე თემებზე დახარჯვა ხალხის ენერგიის მითუმეტეს 100,000-ობით კაცის ენერგიის ეს არის ორთქლის გამოშვება მეტი არაფერი თავრობის წისქვილზე დასხმული წყალია ეს მეტი არაფერი თუ გინდა სიკეთე ქვეყნისთვის იმაზე კი არ უნდა იზრუნო რომ სადღაც რაღაცა კანონი შეიტანო და ჯერ ერთი რა კანონზე მელაპარაკებით საერთოდ რად გადავიქეცით ხალხო რომელი ქართველი საერთოდ საქართველოს ქვეყანა მაშინ თუ ჩვენ კონსტიტუციაში გვაქვს შესატანი ის რომ ქალის და კაცის ქორწინება არის ოჯახი ეს რას ვაგროვებ ხელწერილი რაზე ვლაპარაკობ მიწის კომიტეტი შექმნა ტომარაძემ და უნდა გადაარჩინო საქართველოს იმით რომ უნდა შეიტანოს რაღაც კანონ პროექტი იმიტომ რომ კონსტიტუციონალისტია თუ ძმახარ რა დაუძახე ხალხს გამოდი მოვაშოროთ ეს უგვანო მთავრობა რას ქთავაზობს ეს მთავრობა ხო ხედავა რა უთქო ამს მთავრობას ის ან გაუტარებია ქართველი უნდა იყო სარწმუნოება უნდა იყოს რა ენა უნდა კონდეს მიწა უნდა კონდეს რომელიმე უთქო ამს მთავრობას არც ერთი პუნქტი მთავრობა გეუბნება შენი ფასეულობა დასავლეთშია შენი мама და მარჩენალი არის ან ერთი ან სოროსი ან შმოროსი ან ვიღაცა და ამის და მიწები უნდა მივყიდოთ უცხოელებს ხო მიწა უნდა ხო აღარც მიწა გექნება და არაფერი და ამ თავრობას შენ ებრძვი იმით რომ რაღაცა პუნქტზე ეკიკლიბაზები იქ რაღაცა პუნქტი შეიტანე ის შეცვალე რა პუნქტი უნდა მოკიდო ქეჩოში ხელი და მოისროლო კაცო რა დროს პუნქტებზეა ლაპარაკი რა დროს და ამის მკეთებლები თავს დებენ იმაზე რომ ქართველები არიან და პატრიოტები არიან და გინდა ეს პატრიოტი ყორჩიხანები აიღე და გინდა ნებისმიერი ერთადერთი ძალ არის ქართული იდეა რომელიც მოულის ამ უგვანო მთავრობას რომელსაც აყვება ხალხი იმიტომ რომ ქართული იდეა ქართულ იდეებს ატარებს მეც არაფერს არის ბრძვის ფულისთვის სკამისთვის არა ქართული იდეის წევრი ჯეჯელავა ვერ იქნება ვერასდროს ვერ იქნება ვერც სოროსი ჩამოუვა სტუმრად იმიტომ რომ არ მიიღებს კი შეეხვეწება მალე სოროსიც და სხვაც ჩვენ ჩამოვალ და ჩვენ მანდ გოგივლით და ამას მოგცემ და იმას მოგცემ ჩვენ დასაკარგი არა გვაქვს არაფერი ჩვენ ფულით არ მოვსულვართ და რახან ფულით არ მოვსულვართ ჩვენ ფულის საძებნელათაც არ მოვსულვართ ჩვენ ფული არ გვიძებნია იმისთვის რომ მოვიდეთ ჩვენ ვეძებთ სულს და სული მოვა დრო მოვიდა საქართველოში იმისი რომ სულმა გაიღბიძოს დრო ყველაზე ცუდი დრო ისტორიულად რაც ქონია საქართველოს დღეს არის და დღეს უნდა წამოდგეს ქართველი და წამოდგება აი ეს აუ ეს რა კაი შეკითხვა დასვეს იმიტომ რომ ამის თქმის ამოთქმის უფლება მომეცა და საშუალება რა ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ვინ ბიძინა ივანიშვილი და ბიძინა კიდე კაი ბიჭია ბიძინა რო კაცი იყოს ეხლა ჩვენ გვაწვალებ და იმაზე რომ ვირბინოთ იქ რაღაც გრანტები მოვაგროვოთ რაღაცა მოვაგროვოთ რაღაცა გავაკეთოთ არავითარ შემთხვევაში ბიძინას იმდენი ფული აქვს რომ დღეს ხედავს რომ ხალხი დაიძრა იმას ამბობდა რომ ეს ხალხი მადურია ამას უნდა წამოწოლა ისე ჭამა ისე სმა აღარ უნდა ხო ხედავ რა მთელი საქართველოს ფუსფუსებს ეხლა მე არ ვიცი სულ მინიმუმი 10,000 კაცი მწერს და მირეკავს და მეუბნება რომ პროექტი მაქვს ამაზე მუშაობ მომეხმარე ეს როგორ გავაკეთო ის როგორ გავაკეთო შეკეთე დედმა მიშვილო იქ რო ზიხარდა ხებს დაათრევ კაცო აიღე რამდენი ფული გაქვს დაუძახე ამ ხალხს და უთხარი რა გაქვს ძმებო შვილებო მამებო მოდი აგერ არის რა უნდა გლეხს უნდა რომ სათბური გააკეთოს გლეხს უნდა რომ რაღაცა ვაშლის ბაღი გააშენოს საკალმახე გააკეთოს რაღაცა რამდენი პროექტებია რამდენი სიკეთის გაკეთება შეიძლება თავის ხელით უნდა ხო ეს ხო არ არის ის ზარმაცი რომელიც წამოწოლილია შპიონებს რომ იგზავნი ბადრიას სახი და აქ რაღაცებს იმას ხაფანგებს რომ იგებ ხო ხედავ შენ თვითონ ეგები იმ ხაფანგშია რა რა დროს ბადრია კაც მოდი რა დაუძახე ამ ხელს რა უნდა ერთს უნდა $10,000 მეორეს $5,000 მესამე $3,000 გიჭირს შენ
თითო ხეში $50,000 იყდი შეკაიდებმა მიშვილო. მიხედე ამ ხალხს რა. ხო გააქ არა? ხო ვიცი რომ გააქ არა? სოროსის გეშინია რომ ის ფული დაიკარგება? მოდი ჩვენთან და ჩვენ გეტყვით რომ არ დაგეკარგება, რაც. არა, არა, ამათ არ უნდა თარაფები. და ისე ვიმეორებ, ერთადერთი ძალა, ერთადერთი ხალხი, ხალხი ადამიანები, ვინც არიან, ეს არის ქართული იდეა. და ქართული იდეა რას გიზამთ თქვენ საწოდავებო? რამეს დაგვაკლებთ ჩვენ და გაგხლიჩავთ და გამოგხლიჩავთ კი არა. ფეხ ქვეშ გაგიგდებ. წაქცეულებს აღარ დაგარტყამთ, ქეჩოში მოკიდებ ხელს და იქ გაგიშვებთ სადაც თქვენი ადგილი, აი წუმპეში და ჭაობში, საიდანაც ყიყინებთ რა. ყიყინებთ, მე თქვენ აღარაფერს აღარ აკეთებ. შო მე დავამთავრე და ეხლა ის იკეთები, რაც ჩვენ შეგვიძლია რომ გავუკეთოთ ჩვენ ერთს, ჩვენ ხალხს და ჩვენ თავს. ეხლა იმით აი ამ სიუჟეტს ნახავთ თქვენ, ერთი ორგანიზაცია, მერე მეორეს მოგაწვლით, მერე მესამეს და ესე ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ეხლა მეც დავწნანდი და თქვენც დაწნანდით ხო? ნელ-ნელა. ჩვენ სანთელ საკმეველს ვიპოვით. და მერე ის სანთელ საკმეველი მიგვიყვანს დედა ეკლესია. ეხლა ამ სიკეთესთან დაკავშირებით ბატონო დავით, ერთი პატარა ამბავი მინდა გავიხსენოდა. ამას რო არ გავწე პასუხი გამორიცულია. რამოდენიმე ადამიანმა, როდესაც თქვი რომ დავწერე რომ ბევრს ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ამ შეხვედრებმა თავისი შედეგი უკვე გამოიღო და სათავო ოფისი გაკეთება ვაშინგტონში, თბილისში გაკეთება, რეგიონებში ხალხი რასაც მოიფიქრებს, იქ რაღაცა გადამამუშავებელი იქნება, პატარა გასაკეთებელი, პატარა საკალმახე მეურნეობა იქნება თუ რაღაცა სოფლის მეურნეობის თუ სოციალური პროექტი იქნება თუ განათლების თუ რაც იქნება ეს საგრანტო პროექტები, მეთქი ნელ-ნელა დაიწყებს ეს სამუშაოებას. ზოგიერთმა პირდაპირ დამიწერა რა, აი ზურგის ტვინით რო გრძნობ ადამიანი რომ ან მოგზავნილია, ან არ ვიცი რა, ისეთი სასოწარკვეთილია რომ წაქცეულია, უნდა მიხვიდე ხელით უნდა აყენო რა. რო აიო კაცო, ტყუილაო, ვინ რას გაგვიკეთებსო ახლა ამერიკელებიო, ჩვენ არ ვიცოდით თო რასაც აკეთებდნენო და გრანტებს თუ მოგცემენო, მერე ჩვენო სამი იმდეს მოგთხოვენ უკან. რა უნდა მოგთხოვო, რა გაკ, შეკაი კაცო. რა უნდა მოგთხოვო, აღარაფერი აღარ აგვაქვს ხალხო. რა უნდა მოგთხოვო, ჩვენ უბედურებს. და ჯერ კიდე ან ვინ არის ჩვენ ვის ხედავ? જે მე მეგობრები, მეგობრობის იმას მიგზავნი, იმას მეუბნები რომ თანამებრძოლები ვარ, თანამოაზრეები ვარ და თან ამას წერ, ესე იგი ეჭვიგეპარება იმაში რომ მე ვიღაცას გაურიგდები და ერთს რო გამოვართო, სამი უკვე უნდა დაუბრუნო. ჯერ სადაგვაგ რისი დაბრუნების თავი გვაგ. და მერე კიდე თუ მაგას ფიქრობ ჩემზე რომ ის ადამიანი ვარ და ჩვენზე იმ გუნძე რომ ვიღაცას გაურიგდეთ და იგივე გავაგზელოთ, რაც ეს 26 წელი კეთებოდა, რაღაც მე მეგობრები წადი და აგერ ნახე ქვეყნის ბალი ათიშაური პოლიტიკოსების და საზოგადო მოღვაწეების ფშხალებში. წადი და იმათან ერთად გააკეთე რა. და რაც გააკეთებ ნახავ. და ხო აკეთებს უკვე. რაც გავაკეთეთ ქართველებმა ამ 26 წლის განმავლობაში, იგივე აღარ გავიმეოროთ რა. და ეს საერთაშორისო პოლიტიკის სიკეთეები რაც ხდება დღეს, ღვთისგან იშვება ეს ხალხო. ეს პერიოდი იწევს რა, როგორც ნინევის დაშჯის პერიოდმა გადაიწია, ხო? იწევს ეს პერიოდი ღვთისმადლით და წყალობით. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რა საერთაშორისო პოლიტიკა გატარდებოდა და თუნდაც საქართველოსში რა მოხდებოდა კლინტონების კლანს რო გაემარჯვა ამერიკის არჩევნებში. უბრალოდ დაუშვით ერთი წუთი რა. და ამის არ გამოყენება როგორ შეიძლება, კაცო? მე არ ვიცი უბრალოდ. ქართველი მეფეები იმას ლამობდნენ, ცდილობდნენ და პირდაპირ იყვნენ ჩართული იმაში, რომ იმ ჰეგემონ ქვეყნებში თავისი სასურველი კანდიდატები გაეყვანათ ხელისუფლებაში და პირდაპირ ერეოდნენ ჩვენი მეფეები გინდაც მონღოლეთში, გინდაც სპარსეთში, ხო? რომ სასურველ კანდიდატებს გაემარჯვოთ, რომლებიც უფრო ლოიალური იქნებოდნენ საქართველოსთან მიმართებაში და აგერ თავისით მოხდა ეს ამბავი ღვთისწყალობით და ეს არ გამოვიყენოთ ხალხო? აბა რა გავაკეთოთ? არა, ამათ იმის გამოყენება უნდა და ეხლა თურქეთი რო გვეუბნება, ეს არ მაწყობს, ეს შენი ზეიმიო და ეს უქმედღეებიო, შენ გადააკეთე. ხო, დიდგორობა უნდა გამოაცხადო თუ არა უქმედ ამაში რო ჩაერევა და თურქეთი
და ამას რო პარლამენტარი უთქვისო, თურქებმა გითხრესო რომ არ დააწესოთო ეს დღეო. დღესასწაულათო და უქმეთო. რას რა უნდა წაიღონ შენგან? გაყიდული ხარ ხასავით უკვე ბოდიში ამ სიტყვაზე და ვის რაში ჭირდები კაცო? ეხლა ღვთის წყალობით თუ დავდგებით ფეხზე თორე რა გაგვაჩნია ჩვენ ვის რაში ჭირდებით? და ღვთის წყალობა იქნება მაშინ ერთმანეთს ფეხის კი არ დაუდებთ. რო გავერთიანდებით, ქრისტეში რო გავერთიანდებით, სადაც 2 და 3 დავინახო, ჩემი სახელი შეკრებილი იქوارო. და სადაც 2 მილიონი და 3 მილიონი შევიკრიბებით. სარწმუნოებისთვის, ჩვენი ღირსეული მომავლისთვის, ჩვენი წინაპრების გაყვალული გზისთვის. იქ უფალი როგორ არ დაგვეხმარება, კაცო, ისეთი რაღაცები მოხდება. მთელი ისტორია ისრაელის ერის, ბიბლიის და ქართლის ცხოვრების ეგ იყო. რო ესეთი ისტორიულ შანს იყენებდნენ ქართველები და ფეხზე აყენებდნენ ქვეყანას. სადაც მარტო ტელევიზორთან წამოწოლით და Facebook-ზე კაკუნით ვის გაუგია რამის საქმის გაკეთება? ამიტომ ეს თანამოაზრეობა უნდა გადავაქციოთ თანამებრძოლობაში და ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა ვიაროთ, რომ აი ესე მშვიდობიანად უსისხლოდ, იმიტომ რომ ის რაც ჩვენ ჩავიდინეთ და გავაკეთეთ ქართველებმა, ხო? ის აღარ უნდა გავიმეოროთ იმ წყალში, მეორეჯერ აღარ უნდა შევიდეთ და ის გამოცდილება რაც არის, კიდაც ისტორიული, კიდაც უახლესი ისტორიის და ის ხალხი ცოცხალია და ბევრი მათგანი მოდის ჩემთან და საკმაოდ საჭირო დარიგებებს მაძლევს და მადლობა მინდა ყველას გადაუხადო, რომ აი ჩვენ შვილო ეს შეცდომა დაუშვით. მე ტყვილა კი არ ვამბობ ხოლმე, რომ მამების თაობა დაგვეხმარეთ ახლა, რომ ეს სიტუაცია გადავტეხოთ წელში მეთქი. მოდის ის ხალხი დაიძახის, დიახ ჩვენ დაუშვით შეცდომები, ამაზე ხმამაღლა ვერ ვილაპარაკებთ, მაგრამ აი შენ ეს არ გააკეთო შვილო, ესე გააკეთე, ისე გააკეთე და რაღაცებს მარიგებენ და ვითვალისწინებენ. მე არავარ ის კაცი, ვინ რა უნდა მასწავლოს, აქი თუ ასწავლიო რო იძახიან, ეტა ვინმე რამე მასწავლოს. მოვისმენ და გავითვალისწინებ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ერთი მინდა ერთი დავამატო, ლევან, ბაბატონ ლევან. დიახ. აი ერთობას ლაპარაკი. ზოგიერთებს კბილი გავკარით, იმიტომ რომ საშინლად ცუდად კბენა მოგვინდომს, ხო? ამის უპასუხო დატოება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა. და თავიდან თუ გახსოვთ და ყველას გახსოვთ ალბათ, მე და ბატონ ლევანს ეს ძალიან კარგად გვახსოვს. გული გადავხსენით, კარი გავაღეთ და ვთქვით, რომ აი ჩვენ ვიწყებთ ამას და მოდით ხალხო ერთად დავიწყოთ, ხო? ეს ერთობა. თან ისიც იყო ნათქვამი, რომ აქ პირველი და მეორე და ასე რიგითობა არ არის და წინამძღოლობა და არაწინამძღოლობა, ერთად დავდგეთ და საქმე ვაკეთოთ, ხო? კაცი შვილი არ მოვიდა. მერე ვინც არ მოვიდა, იმათმა პრეტენზიები გამოხატეს იმაზე, რომ აი იქ შენ შეგეშალა იქ რაღაც ისტორიული ფაქტი, რაღაც უაზროთ, რაღაც აი ამაზერზენად, ან რაღაცა სხვა, ან რაღაცა სხვა, ან პატრიოტებს უგზავნით, ვურეკავთ და ვეუბნებით, რომ მოდი, მე პირადად მილიონი ხვა უამრავი ხალხი ჩავრთე, რომ აი საქმე გავაკეთოთ ერთად და რაღაცა და პასუხი მივიღეთ ასეთი: ჩვენ თქვენ მიტინგზე რატო უნდა მოვსულიყავით? ჩვენ თქვენ მიტინგზე, სხვა პარტიის მიტინგზე რატო უნდა მოვსულიყავით? ასეთი პასუხები მივიღეთ და ამ პასუხების მერე ამას საქმეც მოძდევს რა? მე რომ მივდიოდი მაგ პარტიების მიტინგზე რა, დავაშავე რამე, არასწორად ვიქცეოდი. მაგას ვამბობ. თუ სულელი ვიყავდი. ხალხი მირეკავდა, მეუბნებოდა, აი რაღაცა თემა არის ისეთი, რომ აი აუცილებელია აქ გასვლა. მივიდოდი და მიტინგზე ჩვეულებრივად რიგითი ადამიანივით ვიდექი, ჩვეულებრივი მოქალაქესავით და ხშირად გამოუგზავნიათ, რომ ამოვიდესო რაღაცა სიტყვა თქვასო. არ მინდა მეთქი, მე ამისთვის არ მოსულა, რომ ტელევიზორში გამოვშვე და სიტყვა თქვა. მოვედი იმიტომ, რომ ეს საჭიროა. სხვას რო ვეკითხებოდი ხოლმე, წამო ხვალ? ვინატარებს? რა მნიშვნელობა აქვს ეონ ვინატარებს, კაცო? ესეთი საკითხია, მიწა იყიდება, წყალი იყიდება, მეცნიერები ატარებენ. სხვა პატრიოტთა ალიანსის არ გამიტოვებია თქმის, რაც ციხიდან გამოვედი აქცია. მე არ გამიკრიტიკებია. არაზუსტ, ძალიან თავს ვიკავებ გინდათ იმ ხალხის, ვინც თქვენ დაასახელეთ მათი კრიტიკისაგან, სულ აი სულ ვცდილობ, რომ კიდე შანსი დავტოვო, კიდე რაღაცა ის ხიდები ბოლომდე არ ჩაინგრეს და ჩაიმტვეს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, ინფორმაციები მაქვს, ვიცი ბატონო დავით, რომ ამ ხალხს პირდებიან ახლა რაღაცებს.
პირდაპირ პირდებიან, რომ თან ამ ხალხს უჭირ, ზოგს ვალები აქვს, ზოგს რაღაცა აქვს, სხვა პერსპექტივა არ აქვს და რაღაცებს პირდებიან, იქ ზოგ დეპუტატობას პირდებიან, ზოგს გადაგაგდებენ. Და მე ისევ ჩვენთან მოხვალთ. Და ისიც იცით კარგად, რომ მიგიღებთ. იმიტომ რომ ქრისტიანები ვარ და გაპატიებთ. მაგრამ ამითი ხო არ უნდა ისარგებლო შეკაიკაცო და დანა ხო არ უნდა გვირთხა ზურგში ყოველდღე რა. მანამ სანამ გაწყობთ და მანამ სანამ რაღაცა გამოსარჩევ. რაღაცა მოდი რა კაცურად მოვიქცეთ, ქრისტიანულად მოვიქცეთ, ვაჟკაცურად მოვიქცეთ, დავდგეთ ერთად. უეჭველზე გინდა წამოხვიდე? ეგრე სად არის? რამოდენიმე წამოსთა, ეხა მე არ დარწმუნებული არა ვარ რომ ბოლომდე მიყვანთ ამ საქმესო და მე ისიც რომ დავკარგო სირცხვილი არ არის ამას რომ მეუნე ვიკაცო არ აქვს ხმენია. ო მე ისიც რომ დავკარგო ვინც მაგას ამბობს ის კარგად ყოფილა და ღმერთმა შეარქოს ის რაც აქვს კაცო. წმინდა მამები იძახიან თქვენო უეჭველ უეჭველ გამარჯვებულ ომში ჩაებითო წმინდა ნიკოლოზი იძახი ნუ გეშინიათ ქრისტიანებო შეიძლება ბრძოლა წააგო. მაგრამ ეს უეჭველი გამარჯვებული ომია შენ თუ მერთისთვის შენ თუ სამშობლოსთვის შენ თუ ზნეობისთვის იბრძვი. გინდას მოკლან, გინდას დაგიჭირონ, მაინც გამარჯვებული ხარ, კაცო. მაგრამ ეს უეჭველი გამარჯვებული. ამ უეჭველი გამარჯვებული, ამაზე მეტი უეჭველი რა გინდა? ამ ბრძოლაში თუ ჩაებმევი, უეჭველ გამარჯვებულში ხარ ჩაბმული და ა აქაური მიწიერი სიკეთეებიც გინდა რო ახლდეს, არა? თუ პირველ რიგში ის უფრო გინდა. ესე არ გამო. რა თქმა უნდა. ის უნდა დათმო. ხან სამსახური უნდა დათმო. ხან შეიძლება ლუკმაპური დათმო. ხან თავისუფლება უნდა დათმო. თუ საჭირო სიცოცხლეს უნდა დათმო. თუ ამისთვის ბრძოლა გინდა. და თუ თავი არ აგახ, მაშინ ზურგში დანას მაინც ნუ ჩაგვარტყავ კაცო. ის თქვი რომ მე არ შემინია და გაუმარჯოს ამ ხალხს მეთმა. რა თქმა უნდა. ეხლა კიდე ისეთი დრო დადგა ხალხო რომ აღარ გამორიცხულია რომ აი სიცოცხლე სასტორზე დავდოთ და თავი შევაკლათ. დღეს სიცოცხლეს, ფიზიკურ სიცოცხლეს აღარ აქვს ფასი არავისთვის. მტერს გულისხმობ მე. ჩვენი ფიზიკური სიცოცხლე იმდენად არ უღირს, რამდენადაც ჩვენი სული. ასე რომ იმის არ შეგეშინდეთ რომ ვინმე ფიზიკურად გაგისტორდეთ ან რაღაცა და ბატონო დავით სახარებაში წერია ეგ პირდაპირ იესო ქრისტე ეუნება ქრისტიანებს ჩვენს უყველას. უგეშინიათ იმისიო, ვისაცო თქვენიო ხორცის მოკვლა შეუძლია და მეტი არაფერიო. იმისი გეშინოდეს, ვისაც სულიერად მოკვლა შეუძლია და თქვენი ჯოსული ჯოჯოხეთში გაშვებაო და. ეს არის რა, ამისთვის ბრძოლა როგორ არღის, კაცო, ამისთვის იბრძოდნენ. ამისთვის ცოცხლობდნენ, ამას უგალობდნენ, ამას უშენებდნენ ტაძრებს და ამისთვის ხდებოდნენ ჩვენი წინაპრები. ჩამაგავშირე რა დედი. ხო, მე ვიცი თქმა მინდოდა ამაზე რატო დავიწყე ლაპარაკი რომ ხალხო ჩვენ ნუ დაგვძრახავთ თქვენ იმაში რომ რაღაც ერთობის იდეას მოვაკელით რაღაც მისხალი მაინც. ზარი ცოტა ხანი დაგველოდოს რა ბატონი დავით დაამთავრებს. არესხის ბატონი დავით ზარი როცა არის და დაამთავრებს და შემოგიშვებთ მე. აი ორ სიტყვას ვიტყვი და დამთავრდა ხალხო მაპატრიო. ჩვენ ერთობისთვის როგორც ვიყავით მზად, ისე ვართ მზად. რა თქმა უნდა. ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ გვაკრიტიკეს დაუმსახურებლად გაგვლანძღეს, ხო? კიდე ერთხელ ვამბობ. გადაგაგდებენ. უეჭველი, პირველი და მეორე კი არ არის. მეათეა უკვე. მეათე წრეზე როგორ უნდა წახვიდე კაცკუათობა? იმიტომ რომ ამათ სხვანაირად არ შეუძლიათ, იმიტომ რომ ამათი მოდი რა მანამდე შეკაიკაცო და ერთად დავდგეთ რა. გაიხარო. მერეც მიგიღებ, მაგრამ გული ხო უნდა მიდიოდ ადამიანი ხარ, ხო? ხო უნდა გული ხო უნდა წაგივიდეს, გული უნდა მიგივიდეს, ხო კაცზე რა. ბუტაფორიულ ერთობებს ხო არ გავაკეთებთ, როგორებიც იყო ამ წლების განმავლობაში, შეიკრიბებოდნენ, ერთობა იძახოდნენ და მეორე ზოგი იქით გაიპარებოდა, ზოგი აქით, ზოგი ფულს აიღებდა, ზოგი თანამდებობაში გაცვლიდა და გაყიდიდა ამ ხალხს და ვიდექი მე ხან იპოდრომთან ვიდექი, ხან რუსთაველზე ვიდექი და ეს ლიდერები ყველას ძალიან კარგად ვიცნობ. წავიდოდნენ, მე რაღაცაზე გარიგდებოდნენ და ბრიყვივით წავიდოდი სახში ნერვებ დაგლეჯილი. და ბოლო სამი წელი ციხეებში გავატარე და კიდე ეს უნდა გავიმეორო, კაცო? წავიდოდნენ. რომდენ უნდა მოვიტყუოთ თავი? წავიდოდი, კაცო.
კარგით, ბატონო დავით, ზარი არის, ხალბატონია და მე ვანახოთ ის სიუჟეტი და იმ სიკეთეებზეც ვისაუბროთ, თორე მართლა გასკდა გული უკვე რა. ისმენ პირდაპირ ეთერში ხარ. ზარი არის, ხალბატონია და გამარჯობათ. ბატონო ლევან, გუშინ ვერ მოგილოცე, ძალიან დაკვირთული იყო თქვენი ხაზი. ბატონო დავით. მადლობა, გაიხარ. ძალიან ძალიან იმედიანად ვარ თქვენ ლაპარაკს რომ ისმენ. ისმის ხო ეს ახლა? კადელა ქუძე კაცი გამოა თქვენ გვერდზე და კაცით ეგიწოდეთ თქვენ. ხალბატონო, თუ არ გამოვალთ ქუძე კაცი და თუ არ დავდგებით წეღანავს თქვი, არაფერი თავის არ გამოვა და არ გაკეთდება. მაგრამ რისი მეშინია იცი? თუ არ გამოვალთ ქუძე კაცი და თუ არ დავდგებით წეღანავს არაფერი თავის არ გამოვა. ჩვენი ქვეყნის მოღალატე უწინდელთან დღეს მეტია, თუმცა წლები მოგვამატე ისე 37-ია. აი თიშა. ხო, კარგით, მაშინ ბატონო დავით. მე მგონი უკვე დრო არო ეს სიუჟეტი გაუშვათ. კი ბატონო, რომ გააკეთოთ კომენტარი, აი რასთან არის, რასთან გვაქვს საქმე და რა სიკეთეები უკვე გამოიღო აი ამ ჩვენმა აქტიურობამ, ამ ჩვენმა ერთობამ და რა არის პერსპექტივაში კიდე მოსალოდნელი და რა რა თქმა უნდა, რა გაკეთება და რა რისთვის ვემზადებით ჩვენ აი ამ დიდი სიკეთისთვის, რაც შეიძლება რომ ჩვენ ხალხს გაუკეთოთ. მე ხო ჩვენ სამინისტროში რომ იქნებ გაუშვა სანამ სიუჟეტი. კი, გაუშვით სიუჟეტი, სანამ სიუჟეტი გავა, მე გავალ ორი წუთით, იმიტომ რომ უნდა უპასოხო ამ ზარს და კარგით. აკა, კი ბატონო. კარგი, დაგპირდით ჩვენ ვარ ახლა. გაუშვათ მაშინ ახლა ეს სიუჟეტი, რაც ეხება ოფისში. ეს ის ორგანიზაცია, რომელთანაც ერთად ხელი ხელს ჩაკიდებული ჩვენ ვიმუშავებთ ჩვენ პროექტებზე. წარმომადგენელი ამ ორგანიზაციის გახლავთ ქალბატონი კერინ დიგმანი, რომელსაც უკვე ჰქონდა შეხვედრები ქართველებთან და რომელთანაც ერთად ჩვენ ვაპირებთ ძალიან დიდი მიზნების განხორციელებას, ძალიან სერიოზული მიზნების განხორციელებას. ეს შეთანხმებულია ამერიკის მთავრობასთან და ვქმნით სათაო ორგანიზაციას, რომელიც მოიპოვებს გრანტებს სხვადასხვა დონორებისგან, გადმოგზავნის საქართველოში და როგორც უკვე გელაპარაკეთ, ეს უკვე ახსნილი მაქვს ამ დეტალებში არ შევალ, გააკეთებს აი ამ დიდ საქმეს. ეხლა თქვენ მანამდე ნახეთ რამდენი ოთახი აქვს, ჩვენ თხოვეთ მომსახურე პერსონალს ცოტა გარეთ გასულიყო და ცოტა ხნით გარეთ გასულიყო, იმიტომ რომ ადვილად გადაგვეღო. აქ მუშაობს ძალიან ბევრი ადამიანი და მთელი ეს ჯგუფი იმუშავებს საქართველოსთან. ეხლა მე ვთხოვ ქალბატონ კერინს რამოდენიმე სიტყვა თქვას და თარგმანს მე რა თქმა უნდა წარმოგიდგენ. Please, Kerin, say something about our relationship and what kind of business we are getting in and so on. Okay. Well, you and I have known each other, what, for about 4 years now? Maybe you longer? You will be about seven. Seven, really? Yes. Okay. Yes. Time flies. Oh my gosh, I feel old. But yeah, okay, 7 years. Yeah. You originally came in here with ideas that would have been, I just think, really wonderful for Georgia. And we weren't able to make them work out, but we've been looking around for something to do together just because we just seem like a really good fit in terms of values and an interest in doing good things. Georgia, to me, has always been interesting because of its potential of being a bridge country between the West and Russia and the possibility of doing friendly work in a combined play in a place that sort of bridges both, and so I've always looked forward to that opportunity, and now that we get this chance to be a conduit for all sorts of good things, for bringing money and whatever other type of expertise they might want, if they want,
but certainly, you know, certainly funding, et cetera, to really strong, remarkable programs in Georgia. I'm just thrilled to death to be able to do that. Absolutely. Erin, I would love you to say something about nature of IMDT. Okay. So, and how much work you have done for Georgia and Ambassador McDonald and oh, yeah. Absolutely. Ambassador John McDonald has, our founder of IMTD, has been connected and interested and working to see good things happen in Georgia probably for the last maybe 20 years. To be exact, 26 years. Yes. He has very close relationship to Georgia. Very nice. For sure. And one of our former staff has opened up an office there because we have for a long time very much wanted to be involved in whatever we could do for Georgia. Our approach from IMTD's perspective is that we always look at things from a systems perspective. It's not how to solve a specific problem, but what caused that problem. What are the larger scale social forces that create a problem, and how can those social forces be directed or adapted to fit them, but also to work more smoothly for the benefit of the whole population. Not just in Georgia, but for the region, for the world in general. Absolutely. Because we're all connected. Absolutely. And many generations have worked here and done lots of good things. For example, IMZIG is the best example. My son, George, was working with you. Yes. My very good friend, Irakli Kakabadze, was working for you. And I was so happy to work with you for so long time. You remember our meetings under umbrella of International Friends of Georgia? That's right. Robert Kelly, Gregory Minjak, mm-hmm. Bill Powell. Mm-hmm. It's been a wonderful time for me, mm-hmm. and a wonderful opportunity to finally start something doing today for Georgia. And Georgia is in a great need of yeah. you and people like you. What was the senator's name? He's retired now, but he did a lot of work with Georgia. McCain? No, McCain is not retired. Yeah, he's not. This was a Midwestern senator, but I remember being at his retirement party. Oh, yes. Shaking hands don't remember name of that man. But another Ambassador McDonald was working with you too, okay. with us. Uh-huh. Absolutely, with International Friends of Georgia uh-huh. through JWI. Okay. So there are lots of people who are trying to do something good for Georgia, and yes. somehow we've never been lucky to have good government to give us those opportunities uh-huh. what we were seeking for. But now we are doing something by ourselves. Yeah. We will be able to be successful. Yeah, I think sometimes that's just the way it has to be. The governments can't, but that doesn't mean that the cooperation, the collaboration of good-hearted, good-willing people can't make even better things happen. Absolutely, and you know what we are willing to do? We want to the Georgian people to learn how to earn money, how to be successful, how to be independent. Mm-hmm. Not to look like, help me. No, you do something for yourself and we will help you. Yeah. That's the only thing will help Georgian people today. Yeah, and we always want, no matter who we work with them from a perspective of respect. So, Georgia's, I'm not deeply familiar with Georgia's history, but the history that I do know, if I were to live in Georgia today, I'm sure that that facing all the things that the average person has to face in Georgia, I would be completely overwhelmed. So I am impressed with what people have been able to do, to live, to build us, to build a strong, thriving, ancient culture. Absolutely. Through all those wars and fights and disasters, without being just washed away. Exactly. So I am just so impressed with the strength of this culture
Absolutely. It's the kind of thing that attracts me to say, hey, how can you know, what can I bring to this table to make it even better for them? Absolutely. Thank you very much for these words. And yes, and Georgia was able somehow, miraculously, to survive all those disasters. Yeah. And we are still a nation, and we are fighting for everything what we earned during these centuries. And we're going to need a lot of help from your organization to make some at least tiny changes for the beginning between Abkhazia and Georgia and South Ossetia and Georgia, as we call it today. Right. And then we're going to use this organization a lot to get some help. That's wonderful. I'm just tickled to death to have the opportunity to be engaged and involved, and to be invited is deeply humbling to me. Absolutely, absolutely. And we are thinking, I've been talking, by the way, today with Georgians, and we will try to just put on the table Lazika back, because that will be foundation for starting good relationship between Abkhazia and Georgia. That's the first thing we talked about. Absolutely, we started with this 7 years ago. Yeah. Yes, exactly. So thank you very much, Karen. Oh, before, if we have a minute, mm-hmm. I have to say how much Ambassador McDonald was, the trip that he took to Georgia a few years ago, mm-hmm. he considered that to be the highlight, not just of the year, but of probably 5 or 10 years of his life. He will talk about it. Should you meet him tomorrow, he would talk about that. He loved it, and he just felt like a connection and a responsibility in it. Absolutely. Absolutely. He loves Georgia. And you know what I remember now? It's funny. Once when he was in Georgia, he was looking at pipeline. Yeah. And he saved Georgians tens of millions of dollars just telling them, instead of putting up above ground, put that pipe under the ground, in the ground. Right. So, where it'll be safer, where they'll be safer, and it won't be available for espionage or attack from anybody. Exactly. Lightning or anything. Exactly. And he was so happy. When he was telling me about this, he was so happy that he was able to save Georgia some money and then make that pipeline safer than it should be. Sure. So, I mean, even environmentally it's safer, because if you put a pipeline up, then you have to put fences up because you have to keep people away from it. And that means the wildlife can't pass through. Anything could happen. Yeah. Yeah, it just disrupts the whole region. Exactly. And mostly when it is war. So. Then it's a target. Okay, Karen, thank you very much. Thank you very much, and I'm looking... დავრუდით სტუდიაში, თქვენ ნახეთ რამშვენიერი ოფისი ავიღეთ ვაშინგტონში, ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქში. მოსახლეობას მოდიშ გიხდით, რომ თარგმანის გარეშე წავიდა ეს, იმიტომ რომ ეს გათვალისწინებულია იმ სკეპტიკოსებისთვის ბჭყალებში. იყო გათვალისწინებული, ვინც იძახის, რომ აი საქმე და ეგენი მარტო ლაპარაკობენ, არაფრის გამკეთებლები არ არიან. თავისი ყურით მოისმინეს რაც ხდება. თითოეულ თქვენთაგან შეუძლია ეს ამ ჩანაწერის სრული თარგმანი იხილოს ბატონ დავით კარტოზიას Facebook კედელზე. დანარჩენს ალბათ ბატონ დავითი განმარტავს, რაზე იყო აქ საუბარი და რა პერსპექტივებია და რა მოლოდინებია და რა სერიოზული ნაბიჯების გადადგმა გველის წინ. ბატონ დავით. გისმენთ. კი ბატონო, ერთი პატარა გადახრა მინდა გავაკეთო, ამაზე რო არ თქვა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ეხლა გადართული ვიყავი. ფასანაურიდან მომწერეს და მირეკავენ, რომ გეგმავენ მაღალი ძაბვის კაბელების გაყვანას, ანგრევენ თიულეცო. ძალიან ცუდ დღეშია ხალხი. ხვალ აქცია დანიშნულიო. და იქნება გააჟღეროთო და იქნება ამაზე ორი სიტყვა თქვათო. მაღალი ძაბვის ხაზების გაყვანა ძალიან სახიფათოა, იმიტომ კი არა რომ გაიყვანენ და მთას დაანგრევენ მარტო, ეს რა თქმა უნდა საშინელებაა, მაგრამ ჯანმრთელობისთვისაც ძალიან ცუდია და
ამას პატრონი არ ყავს, იქნება რაღაცა რომელ საათზე არის აქციაო? აი ეხლა ერთი წუთით, ეხლა გვიყურებს ეს ხალხი ჩვენ და პირდაპირ არიან ჩემთან ჩართული. იქნებ დაგვირეკონ და ზუსტად გითხრან. აი ეხლა მიწერე, კი ბატონო. აი, ესმით. აბა. კარგით, მაგ ხალხმა დაგვირეკონ და თქვენ განმარტეთ ბატონო დავით. რაზე იყო აქ საუბარი კალბატონ კერინთან? კი ბატონო, კალბატონ კერინი. ვინ არის კალბატონი კერინი? იქნებ ეს აუხსნათ მაყურებელს და შემდეგ უკვე ეს ოფისი სად როგორ და რას მოემსახურება? კი ბატონო, კალბატონი კერინი არის ძირძველი პოლიტიკოსის და დიპლომატის ბატონი ჯონ მაკდონალდის მოადგილე და მარჯვენა ხელი, რომელიც ეხლა უძღვება ამ ოფისს. ეს ორგანიზაცია, ამ ორგანიზაციას ჰქვია IMDT, ორგანიზაცია, რომელიც უკვე ძალიან ბევრი წელია ემსახურება მშვიდობის დამყარებას ისეთ რეგიონებში, როგორიც დღეს ჩვენთვის თქვათ სამხრეთ ოსეთი თუ სამაჩაბლო და ხელწერტილებში, კი, სადაც კი საჭიროა მშვიდობის დამყარება, ეს ხალხი იქ განამდა ემსახურებიან ამ კეთილ საქმეს. ამას გარდა, IMDT-ს აქვს ოფიციალური ლიცენზია, ასეთი ძალიან ცოტა ამერიკაში და საერთოდ მსოფლიოში, გრანტების მომსახურეობისა, ესეთი ლიცენზია აქვს. ანუ მათ ყავთ სპეციალური სტაფი, თანამშრომლები, რომელსაც ვქვიათ გრანტრაიტერები. ეს გრანტრაიტერები შეგულობენ სხვადასხვა ქვეყნიდან გაგზავნილ საგრანტო პროექტებს, ამუშავებენ, თუ გადაწერა საჭირო იმ ენაზე წერენ, რა ენაზეც წირდებათ დონორ ორგანიზაციებს, და ესეთი სახის დახმარებას უწევენ გრანტის მომპოვებელ ქვეყნებს. ახლა ჩვენთან 1000ჯერ უფრო სასიამოვნოა ჩვენთან მუშაობა მათი, იმიტომ რომ საქართველოსთან ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა აქვს. ელჩი მაკდონალდი უამრავ ჯერ არის საქართველოში ნამყოფი და დიდი საქმეები აქვს გაკეთებული, სასიკეთო საქმეები. ჩვენ პირადად მათთან ურთიერთობ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. კაც რაღაც ერთი წუთი ის უნდა გამოწო. ისმის ჩემი ხვა ბატონო? დიახ. აქ ისმის სტუდიაში და აი მაყურებელთან თუ ისმის, იქნებ მომწეროს ვინმე როგორ ისმის ბატონი დავითის ხო? კა, კარგად ისმისო, მითხრის არეჟისორიდან, კარგად ისმის. კი ბატონო. დიახ, გააგზავნეთ ბატონო და. ხო და ძალიან გაუხარდათ ახლა ამ გრანტებთან დაკავშირებით ერთობლივი მუშაობა. ჩვენი ახალი ორგანიზაცია შედის პირდაპირ IMDT-ის ოფისში, გამოყოფილი გვაქვს იქ ჩვენი ოთახები და აი ეს რაც ჩვენ კადრებში ვიხილეთ ახლა არის თვითონ უშუალოდ მაგ ორგანიზაციის შენობაში ოფისი, არა? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო. ანუ ჩვენ აღარ მოგვიწევს ვიღაცასთან გადმოგზავნა, უშუალოდ იქ ვართ იმ დაბინავებული, სადაც უშუალოდ მოხდება ამ პროექტების განხილვები. კი ბატონო, ზუსტად იქ ვზივართ ჩვენ, სადაც ეს გრანტრაიტერები ზიან და ეს დივნები და რაღაცა და ჩვენი ტექნიკა უკვე შეტანილია შიგნით და ეხლა ჩვენი ოფისი იყო ჩვენიერი. კი, იქ არის ვაშინგტონშია, ხო ეს ოფისი? ვაშინგტონშია, კი. დიახ. როზლინ სტეიშენ არის ესეთი, ესეი ძალიან კარგი ადგილზია, პრესტიჟულ ადგილზია, პრესტიჟულ შენობაშია და ამ ოფისი ცნობს ამერიკის მთელი მთავრობა. იმიტომ რომ ძალიან ისეთი მჭიდრო კავშირი აქვს და ურთიერთობები, მშვიდობის დამყარება ხა ეს არ არის სახუმარო საქმე, რა თქმა უნდა. ამ ოფისში ჩვენ უკვე 7 წელია გვაქვს ჩვენი ბუდე, იმიტომ რომ ეს ორგანიზაცია ჩვენი International Friends of Georgia's კოლგის ქვეშ მუშაობს, აი ზუსტად ის 7 წელიწადია, რომელზეც მე ვლაპარაკობ.
ამაში არიან გაერთიანებული იგივე რობერტ კელი, იგივე გრიგორი მენჯეკი, ჯერი გლენი და ბილ პაუელი და უამრავი ადამიანი, კონგრესმენები და ეხა იმათ არ დავასახელებ მე. ამ საუბრის დროს ზუსტად იყო ნახსენები, შეკითხვა იყო რომელი კონგრესმენი და მე შეგნებულად არ დავასახელე, იმიტომ რომ არ არის ამ თემებში გადასვლა საჭირო. Ну, могле ты сминда вткуа, ром ჩვენი პროექტები მოძიებული საქართველოში დაბინავდება. ეს ფაქტია, ეს უკვე განხორციელებული ფაქტია. ახლა თბილისში რა უნდა გაკეთდეს? თბილისში უნდა გაკეთდეს ამ ორგანიზაციის ფილიალი, რომელიც გახდება ცენტრი ამ პროექტების მოძიდვისა, ანუ ბანკი, ბანკს ვარქმევთ ამათ, იდეის ბანკი. საგრანტო პროექტების იდეების ბანკის რაიონებში, რეგიონებში დამოუკიდებელი ერთეულები შეიქმნება, ჯგუფები, ორგანიზაციები, რომლებიც მოახდენენ საგრანტო პროექტების მიღებას, გადახედვას და მერე გადმოიგზავნება ეს თბილისში და თბილისიდან უკვე გადმოიგზავნება ამერიკაში. ამაში ჩვენ არაფერში, არც ერთ კაპიკს და ცენტს არ ვიხდით. გადასახდელი გვექნება უკვე შემდეგ, რაც გრანტს მოვიპოვებთ და ესე დავბინავდებით ჩემო კარგებო. ჩვენ ბევრი პროექტი გვაქვს უკვე მიღებული, საკმაოდ ერთი არის, აი უკვე ბოლო მომენტებია იმისი, რომ LOI ქვია იმას, Letter of Interest, ეს არის გამზადებული უკვე და დონორთან უნდა გადაიგზავნოს და აი ამ მომენტში ვართ. ასე რომ გაკეთებული ძალიან ბევრია, ბევრი იმედი გვაქვს და ამას ყველაფერს თავს მოვაბავთ და გავაკეთებთ. არ გჭირდება არც მთავრობა, არც გჭირდება არაფერი, არც ფული ასატირო ამისთვის, არაფერი. ამისთვის არის სატირო ენთუზიაზმი და ის ენთუზიაზმი მართლაც რომ თავსაყრელად გვაქვს. ძალიან კარგი. მადლობა ღმერთს. და ეს არის ზუსტად ამას უნდა და ეს არის ზუსტად იმის შედეგი, რომელზეც ეს იყო ძალიან ბევრი შეკითხვები იყო, რომ აი ეს ხალხი რო ჩამოვიდა, მე ამას რა მოყვა და როგორ მოყვა. ამ კომისიის ჩამოსვლას ოფიციალური რაც მოყვა და მოყვება, ამაზე ვილაპარაკეთ უკვე. ვის დასასჯელად და ვის არ დასასჯელად, მაგრამ ჩვენთვის ერთადერთი მე ვის დასჯიან მე ის არ მაინტერესებს დღეს, მე მაინტერესებს ჩვენთვის რა სიკეთე მოაქვს ამ ურთიერთობას. ჩვენთვის ამ ურთიერთობამ მოიტანა აი ეს სიკეთე, რომ გაიხსნა ესეთი ცენტრი ვაშინგტონში. ამაზე დიდს მე არც მოველოდი და ამაზე არც მიოცნებია, რომ ასეთი ორგანიზაცია კარებს გაგვიღებდა და მიგვიღებდა როგორც პარტნიორს და როგორც ოფიციალურად პარტნიორს საქართველოსთან აი ამ პროექტების მოსვლა. დაარსებოდა მაგ ორგანიზაციის ფილიალი, რომელიც ასე ვთქვათ პროექტების ფონდი იქნებოდა, ასე ვთქვათ, და რომელიც გადმოაგზავნიდა მე უკვე ამას ვაშინგტონის სათაო ოფისში და იქ უკვე ადგილზევე მოხდებოდა ამ პროექტების განხილვა და მოძებნა იმ დონორი ორგანიზაციების, რომელთანაც მაგ ოფისს აქვს მრავალწლიანი გამოცდილება და ურთიერთობა. ხა ამაზე მეტი ჯერჯერობით? ანუ უკაცრავად ეთერში ვარ. ზარია ბატონო, და თუ არ შემოუშვათ. ამაზე მე ერთი უნდა დავამატო. ერთი წუთი კარ ბატონო და ბატონი დავით დაასრულებს და კი ბატონო შემოგიშვებთ. ორი სიტყვით ვიტყვი. ესე იგი, ამ ორგანიზაციას აქვს გაეროსთან ურთიერთობა, ანუ გაეროს დონორებთან, გაეროსთან როგორც დონორთან, რომელიც გაცილებით დიდ პროექტებს აფინანსებს ვიდრე კერძო დონორები. ამის გარდა ევროპაში ყავს დონორები ჩვენ და დღეს და გუშინ მქონდა ლაპარაკი ჩვენ რუს პარტნიორებთან, რომლებსაც უნდათ რომ იმუშაონ ჩვენ ორგანიზაციასთან, ვაშინგტონის ორგანიზაციასთან, მაგრამ საქართველოს გავლით ეს რას ნიშნავს? ისინი ისე გავაკეთებთ, რომ დაუქვემდებარდებიან საქართველოს თბილისის ოფისს და იქიდან წამოვა მათი პროექტები ჩვენთან. ეს რას ნიშნავს? ჩვენთვის ეს ნიშნავს იმას, რომ დაფინანსების მიღების შემდეგ თბილისში დარჩება რაღაცა ნაწილი აი ამ ფულის და ეს მოხმარდება ისევ ჩვენ საერთოდ. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან სერიოზული განცხადებაა და ძალიან სერიოზული ინფორმაციაა. რუსეთიდან
მოძიებული, ესე იგი პროექტების გაგზავნა მოხდება საქართველოს გავლით? კი ბატონო, კი ბატონო. და ეს მე შემიძლია პიროვნებაც დავასახელო, გვარს მოვერიდები, მაგრამ ეს ხდება ისეთი, ამას დაჭირდება რეკლამა რუსეთში, ჭირდება და რაღაც აკეთებს ამას პრავდა და ისვესტია ეს გამომცემლობები, თქვენ გახსოვთ. ეხლა გაერთიანდა და ამ გაერთიანებული მედია საშუალების, მედია მონსტრის ერთ-ერთი ხელმძღვანელი უდგა სათავეში ამას, ასე რომ ნიკაც ძალიან კარგად გვაქვს საქმე. რუსეთიდან მართულები არ ვართ, ჩვენ მართავთ ჩვენ თავს და თუთაჭიროა კიდე სხვას. გასაგებია. სხვა ქვეყნებიდან ხო არ არის კიდე რაღაც? რა თქმა უნდა არის, ჩვენ ადრეს ჰქონდა საუბარი, მე შევახვედრე აი იმ პიროვნებას. დაგველოდეთ ერთი წუთი, გავიგეთ, ჩვენ ზარია, მაგრამ ერთი წუთი დაგველოდეთ, დავასრულებთ საუბარს და შემოგიშვით. ხდება და ვთქვი. ბალტიისპირეთიდან ჯგუფი სამივე ქვეყნიდან გაერთიანებულია ერთი სათავო ოფისის ქვეშ და ის ხალხი უკვე დაკავშირებული არიან ჩემთან, აი ბადრი, ბატონ ბადრისთანაც გავაკეთეთ შეხვედრა, მაგრამ ამათმა დასკვნა მაშინ ვერ გამოიტანეს, მაგრამ ეხლა უკვე ბალტიისპირეთი და რუსეთი ებმება აი ამ საქართველოს და ასეთი სახით იქნება წარმოდგენილი უკვე ეს ტანდემი. ხო, ეხლა ძალიან საფიქრებელში ჩავაგდეთ ჩვენი არაკეთილი სურვილები, ესე იგი ვეღარ გაერკვევნენ ეხლა ჩვენ ამერიკის აგენტები ვართ, ბალტიისპირეთის რუსეთის. მენ ვართ ბატონო ლევან საქართველოს შპიონები. აი მაგ თავის ტრევაში არიან ზუსტად ეხლა. მადლობა ღმერთს. კარგი, ზარია შემოუშვათ და გისმენთ. კი ბატონო. რამოდენიმე ზარი შემოუშვათ, იმიტომ რომ ბატონი დავითის მომზანდა გიორგობიანი და ერთ 20 წუთს თუ დაგვითმობენ კიდე ის ამბავით თქვათ ჩვენი ერთობის დამადასტურებელი, აი სოლიდარობის გამომხატველი თქვათ შეკრებები, როგორ უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გადავიღოთ ფოტოები, პატარა ვიდეო მასალები და ამის ახსნასაც გააკეთეს. მე ბატონ გიას ხო? შეუძლოთ არის თვითონ ბატონი გია ასათიანი. კიდევ ერთხელ მინდა ჩემი პატივისცემა და ძმობა დაუდასტურო. კიდე მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ აი გვეთმობა ეთერი ამ ტელეკომპანიიდან და ხალხი ძალიან გაკვირვებულები იყვნენ ამერიკელები, როდესაც უთხარი რომ ერთადერთი ტელეკომპანია, საიდანაც ხალხი ამერიკის პოლიტიკის შესახებ სწორ ინფორმაციას ღებულობს მეთქი. სხვაგან ყველგან დეზინფორმაციაა და ჩაკეტილია კარები იმისათვის, რომ გაიგონ ის სიახლეები, რაც ხდება თქვა ამერიკის შეერთებულ შტატებში. და ბატონო ლევან, იქი წამით რა თუ შეიძლება, აი მომივიდა მესიჯი, ხვალ პირველ საათზე არის მიტინგი და თურმე სომხეთის რუსეთიდან მოდის სომხეთში. ტექნიკა უკვე შეყვანილია, ტექნიკა შეყავთ და უნდა დაიწყონ ამ სასომხეთის ხაზი გადის, ესე იგი მოსახლეობაზე. კი, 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 კი. დერეფანად გვაქციეს რა. დერეფანად. მე არაერთხელ აღნიშნე სატვირთო ფურები დატვირთული, ესე იგი სხვადასხვა საქონლით, მათ შორის სოფლის მეურნეობის პროდუქტებით საქართველოზე გადის პირდაპირ სასომხეთიდან ისე და შედის რუსეთში, რომ გადასახადსაც კი არ ხდიან, საბაჟო გადასახადს. რუსეთის მხარე არ ახდენებს და ჩვენი ტერიტორია გამოყენებულია სხვა უცხო ქვეყნების სატრანზიტო ტერიტორიად და ამაში საქართველოს რაიმე სიკეთე კი არა პირიქით, აი ესე ხალხის ჯანმრთელობის და ეკოლოგიის დაზიანების ხარჯი ხდება ესეთი რაღაც. იგივე ხდება თურქეთის მიმართულებით და აგერებდა და დღესასწაულების დაწესებაზეც კი რაღაც კოტა აქვს დანიშნული, რომ თურმე ჩვენ არ უნდა აღნიშნოთ დიდგორობა, იმიტომ რომ ეს ოსმალეთზე გამარჯვების აღნიშნელი იქნება. ალო. ისე ძალიან საინტერესოა ოსმალეთში და დაწესებული ისტორიული ეს ისინი, კი ზარია და შემოუშვათ.
დღესასწაულები როგორ აისახება იმაზე თუ რა ხდებოდა მაშინ რა სისხლი იღვრებოდა საქართველოში. ისმენთ კი ბატონო. ალო. დიახ, პირდაპირ ეთერში ხართ. თქვენი ხმა გაორებულად ისმის ტელევიზია გასწორეთ რა გელმწელეთ. ჩაუწიეთ ტელევიზორს და ისე ისაუბრეთ, გისმენთ. ალო. დიახ, გისმენთ. ალო. დიახ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვარ? დიახ, დიახ, ისაუბრეთ, ხალბატონ. ის გაორება თუ ვერ ხდები, მე მესაუბრები. ტელევიზორს ჩაუწიეთ, გაორება იქნება აუცილებლად, ტელევიზორს ჩაუწიეთ და ისე ისაუბრეთ ტელეფონით. შემხვას ვეღარ გაიგებთ და დროშით დავეწევით ერთმანეთს, იმიტომ რომ სიგნალი ცოტა გვიან მოდის და გვიწევს თქვენი ლოდინი. ამიტომ ის დარეკავთ ისაუბრეთ პირდაპირ. გისმენთ? ახსენეთ იმ ხელად დავადა ჩმული. გადმოცემა არ შემილია მე ჩეულებრივი მოქალაქე. ალო. დიახ, გისმენთ? შე უამრავი ზარებია ბატონო დავით ერთმანეთს. აღასნაირად რიგრიგობი შემოუშვა, თორე ხმები მეორდება, აღარ გავიგე. არის არი კიდე. ალო, ალო. დიახ, ისმენ, ისმენ. ალო. ისაუბრებ, ისმენ. ალო, ხო, ალო. ესა, მოგესალმებით, ბატონო. მოგესალმებით. ალო, ალო. ალო. მოგესალმებით. ალო, ალო. ტელევიზორს ჩაუწიეთ და ისაუბრეთ, ისმენთ. ისმე, ვეღარ გავიგე მე მისმენს თუ სხვას უსმენს. ორი ხმა მოდის. ალო. ისმენთ, ისაუბრეთ. ბატონო ლევან, ჩვენ ველი თქვენ ხოს თებერვლის თვე იყო თუ არმა, თუ კარგად მახსოვს თუ მარტის დასაწყისი. მოთხოვდით მთავრობას პასუხს. როდის იქნება ეს დაანონსებული? ძალიან დიდი სურვილი და სურვილი გვაქვს. ქართველ ხალხს დაგიჭიროთ მხარი და მოუვიდეთ ერთიანობა, ვანახოთ რომ ხალხს არ ძინავს და თქვენს გვერდითაა მთელი ქართული საზოგადოება. რეალურად არა სოროს ისევი ნამდვილი ქართველი დედები, მრევლი და მთლიანად მთელი გულით და მთელი სულით მოაზროვნე ხალხი. დიდი მადლობა. აი ზუსტად მაგაზე ვისაუბრებ ცოტა ხანში, რა სახით უნდა გაკეთდეს აი ეს ერთობის აქცია. ჩვენ ვიფიქრეთ იმაზე, რომ არ ქონდა, არ გვაქვს საშუალება, რომ თქვა დიდი აქცია მოგვეწყო თბილისში. არც არის ეს, მე მგონი, უპრიანი, იმიტომ რომ ეს გავიარეთ ჩვენ ეს მიტინგობანა. ეხლა უფრო ძალიან სერიოზული ნაბიჯები გვაქვს ჩვენ ჩაფიქრებული და პირველ რიგში უნდა დავაფიქსიროთ ის, რომ საზოგადოება არის კონსოლიდირებული, საზოგადოება არის მთლიანი, ერთიანი და შემართებული იმისათვის, რომ უარი უთხრას აი ამ 26 წლიან მარიონეტულ პოლიტიკას, რომელიც აღმოცენდა მოქალაქეთა კავშირის ხენეში ფესვზე და ხენეში ხე, რა თქმა უნდა, ხენეში ნაყობს გამოიღებდა და აი ეს ჯერ ერთმანეთს უნდა დავანახოთ, მერე მსოფლიო საზოგადოებას უნდა დავანახოთ და მერე უკვე მოფიქრებული გვაქვს ისეთი ნაბიჯები საზოგადოებრივი ზეწოლა და პრესინგი ხელისუფლებაზე, რომ ვერსად ვერ წავლენ. ყველა ჩვენს მოთხოვნაზე დავიყოლოთ და წავიყვანთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საარჩევნო სისტემის გაუმჯობესებაზე, რომ ისე არ ატარონ და ისე არ წერონ და შალონ კონსტიტუციები და ყველაფერი როგორც უნდა თვითონა როგორც ირგებდა ჯერ სააკაშვილი და ეხლა ესენი. დიახ, ისმენთ, ბძანეთ. ამარჯობათ. საღამოშვიდობის. ქრისტე აღდგა. ისმის შემი ხმა. დიახ, დიახ, ისაუბრეთ. ხო. ისა, თქვენ საუბრობ არ არსებობს მეურნეობრიობის რაიმე სფერო, ბატონო. დიახ. ხო, არასებობს მეურნეობრიობის რაიმე სფერო, რომელიც პირდაპირ ირიბად კი არა, პირდაპირ არ იყოს დაკავშირებული ბუნების სარგებლობასთან. გამეთახმებით ალბათ და თქვენ ამაზე საუბრობდით კიდევაც. რომელიც
იახ. ხო, ხო და. ნუ უსმე თქვენ მას, რამდენჯერ უნდა გთხოვოთ ტელევიზორ შაუწიეთ და ისე ისაუბროთ. გვიწევს თქვენი ლოდინი. არ გამთიშოთ, არ გამთიშოთ. ისაუბროთ, არ გთიშავთ. ხო. ხო. და ამიტომ აუცილებელი პირობაა აუცილებელი ქვეყანას გააჩნდეს შესაბამისი საგანმანათლებლო ბაზა ბუნების სარგებლობის, რომელიც ჩვენ არ აქვს. მე ამას ზეპირად კეთებით. მე ამ სფეროში მოვაწე ადამიანი ვარ, ეხლა მართალია პენსიაზე გახლავართ, მაგრამ საკმაოდ მათა ვარ ჩახედული ამ საკითხებში და მერწმუნეთ, რომ იმ საგანმანათლებლო ბაზით, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, ამ თქვენ იდეებს ვერ განახორციელებთ საქართველოში. ვიცით ბატონო, ვიცით, ეხლანდელით რას განახორციელებთ, ეს ყველაფერი უნდა შეიცვალოს. ამიტომ საუბრობ მედა ბატონი დაუთილო. ამიტომ საგანმანათლებლო ბაზა უნდა შეიცვალოს და ამ უნდა შეცვალოს, ეს პარლამენტი ამას არ შეცვლის. ეკოლოგიის ერთი წუთით დამიგდეთ ყური. ეკოლოგიის სამინისტრო მისის კი არის ის, რომ გარემოს და ბუნებრივი რესურსები ბუნებაში ცალ-ცალკე არსებობს. ის კი სახელწოდებიდან გამომდინარე გარემოს და ბუნებრივი რესურსების დაცვა. კარგი ბატონო. ეს არის ნონსენსი. ძალიან ძალიან ცოტა გულობს. მოდიშიება იმან რაიმე საგანმანათლებლო ჩვენთან ოფისში. მე ამ საკითხებზე ჩვენ მქონდა ძალიან სერიოზული შეხვედრები ბატონი პატა კოღუაშვილს აქვს მომზადებული ძალიან სერიოზული პაკეტი სხვა მეცნიერებთან ერთად უწმინდესთან მქონდა შეხვედრა ამ საკითხთან დაკავშირებით საათზე მეტი ვისმენდა უწმინდესი ამიტომ ძალიან კარგი იქნება სხვადასხვა დარგის სპეციალისტები ვისაც გააქვთ ეს გამოცდილება და სამეცნიერო ცოდნა და პოტენციალი იმისა რომ თქვენი ცოდნა მოახმაროთ ჩვენს ქვეყანას მობრძანდეთ ჩვენთან ოფისში ჩვენ იცით ძალიან კარგად რომ ჭიდრო ურთიერთობა გვაქვს სამეცნიერო წრეებთან, მრავალი კომიტეტი გვაქვს, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ და თქვენი გამოცდილება და ცოდნა მოახმაროთ იმ საქმეს, რომ როდესაც ხელისუფლებაში მოვა ეროვნული ძალა, საძებნი აღარ ქონდეს და გამზადებული იყოს ყველაფერი. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ ყოველდღიურად, ამიტომ მხოლოდ Facebook-ით და ტელევიზიით ნუ შემოიფარგლებით, მობრძანდით და ცოცხალი ცხოველი ურთიერთობა დავამყაროთ ერთმანეთთან და გავაკეთოთ საქმე. საუბრის ნაცვლად. მადლობა ზარისთვის. გისმენთ. საგამომშვიდობისა ბატონო ლევან ქრისტიანგან. ალო, ისმის შემიხლა. ალო. ისმის ბძანეთ, ეხლა ისმის. ბატონ დავითსაც მიესალმებით. რამდენიმე შეკითხვა მაქვს ბატონ დავითთან. დიახ. მისი ემიგრაციაში ყოფნის განმავლობაში, რაც ეს ამერიკის შეერთებულ შტატებში იმყოფება და ცხოვრობს ოჯახთან ერთად. რამდენი ადამიანი მონათლა მართლმადიდებლური წესი? ეს ერთი შეკითხვა. მეორე მაინც რამდენი მონათლა მართლმადიდებლურია? მან და მისმა ოჯახის წევრებმა რამდენი გააქრისტია? ბატონო დავით, რამდენი ადამიანი მონათლაო ბატონმა დავითმა და მისმა ოჯახის წევრებმაო მართლმადიდებლურიო? მისი ამერიკაში ემიგრაციაში ყოფნის პერიოდშიო. ეს პირველი შეკითხვა კიდე აქვს, ერთი შეკითხვა მოუსმინოთ მარა. გისმენთ ძალიან. რა ინფორმაცია? დავითი რიჩარდ მუგალის სახელობის. შემდეგ შეხვედრაზე ზუსტად გეტყვით. მაგდაღებულ თემად არის. მე 25 წელი ამერიკაში. მეორე შეკითხვა ლუგარის ლაბორატორიასთან დაკავშირებით ხო არ შეუძლია რამე გითხრასო? კიდე გაქვს შეკითხვა? დიახ, მესამე აქ. დიახ. ეს აკვია. აი ჩვენთან აი საქართველოში 70% მოსახლეობის ქართველი მოსახლეობის მოკლედ კაბალურ სიტუაციაში ხავს ჩაგდებული იმას რა ქვია ბანკირებს. ალო. დიახ. და ბანკირები დღეს ხელისუფლებაში ყავს ბატონო. ანუ ხელისუფლებას ყავს. არა, ბატონო ლევან, ვიცით რომ ხება. აი როგორ წარმოუდგენია ქართველი გაჭირებაში მყოფი ქართველი ოჯახების მდგომარეობა და ну, раньше, а там аж там та система утхает да раньше თვითონ გაგვიროდა. აი გენოცვალ. მოკლედ ბაერ ერთ თვით ბანკად აქციეს ჩვენი ქვეყანა ბანკირების ხელში არის ჩავარდნილიო საქართველოსაო და ამიტომა გაჭირებაშიო და აი როგორ ესახებაო თქვათო რა. ჩვენ სხვათა შორის მე მინდოდა დღეს რო ყოფილიყო გუშინ საუბრობდით საღამოთ მე და ბატონი დავითი ტელეფონით და მინდოდა რომ დღეს მომეწვია ერთ-ერთი სერიოზული საბანკო სისტემის სპეციალისტი, რომელიც განმარტებებს გააკეთებდა და შეპირდა ის ადამიანი, რომ მომავალ შაბათს
წამომყვება ეთერში და ჩვენ ვისაუბრებთ ამ თემაზე, რა ხდება დღეს საქართველოში და რატო ვარ ჩვენ ესე დღეში, ვის ხელში ვარ ჩავარდნილები? მეცენატების თუ ბანკირების? Და მე ვახშეებს, აი ეს ამას სანამ ვერ გავაცნობიერებთ ქართველები და მეცენატობას დავარქმევთ მე ვახშეობას, მანამდე ვერ ამოვათ იმ ჭაობიდან, რაშიც ჩაგვაგდეს აი ამ კაბალისტებმა, რომლებიც პირდაპირ მთელი საქართველო ბანკში აქვს ჩადებული და სისხლწოვენ ჩვენს მოსახლეობას. არა მარტო აქ დარჩენილს, არამედ იმათ, ვინც ემიგრაციაშია წასული და იქიდან, რა თქმა უნდა, უწევს თავისი ოჯახისთვის იმ თავისი ოფლით და შრომით ძიმე სამუშაოთი, ძალიან ხშირად ისეთი დამამცირებელი სამუშაოთი, ნაშოვნი ფულის, აი აქ ბანკირების გაძღომა ბოდიში ამ სიტყვისთვის რა. სხვათაშორის, კარგი იქნება თუ აი ესეთ თემებს, ცალკე გადაცემებს მიუძღვნით, ბატონო ლევანი. კი, აუცილებლად უნდა და მე ვთქო ბატონ გიას, რომ იქნება რაღაცნაირად კვირაში ერთი გადაცემა, თქვათ ჩვენ რაც გვაქვს ეს ტრადიციული გადაცემა, კი ბატონო, საინფორმაციო გადაცემა იქნება და ჩვენ ყველაფერს ახალ-ახალს გავაგებინებთ, მაგრამ აი ეს სეგმენტური და კონკრეტული პრობლემების შესახებ კვალიფიციური ინფორმაცია რომ მივაწოდოთ ხოლმე საზოგადოებას, ხო? მე თქვა რომ გაკეთე შვაკვირაში ერთი გადაცემა და სხვადასხვა თემაზე, სხვადასხვა მეცნიერ, სხვადასხვა იმ დარგის სპეციალისტთან ერთად მოვალ ეთერში და ძალიან ისეთ მნიშვნელოვან და განმარტებით ინფორმაციას მივაწვდით საზოგადოებას. ნებისმიერ საკითხზე, რაც კიდგას, ახლა ჩვენ ვიცით ეს საკითხები, ჩვენ ყოველდღიური მუშაობა გვაქვს ოფისში ამ თემებზე, მაგრამ საზოგადოებამ არ იცის. და სანამ არ გაიგებს ის თუ რა დღეში ვართ, არა მხოლოდ თქვა ინფორმაციას მივაწვით თუ რა პრობლემები, არამედ გამოსავალს. ეს არის მთავარი. ყველა პარტია საუბრობს პათეტიკურად და მხოლოდ ლოზუნგების დონეზე, რომ აი ეს უბედურება გვჭირს, მაგრამ გამოსავალი სად არის, როგორ არის და რა კონკრეტული პროექტები აქვთ, ამას ვერ დებენ და ჩვენ ეს ყველაფერი შემუშავებული გვაქვს, ან შემუშავების პროცესში გვაქვს, რომ საბოლოო სახე ვიცეთ ამას ყველაფერს. ამიტომ თხოვე იმ ბატონს და სხვებსაც, ვისაც უნდა რომ ერთად განვახორციელოთ ქართული იდეა, მობძადნენ თავისი ცოდნა და გამოცდილება გაგვიზიარონ და ჩვენ აუცილებლად მოусმენთ, დავაფასებთ და იმ სამეცნიერო კომიტეტში ჩავრთავთ, რომელიც იმუშავებს ამა თუ იმ საკითხზე. კი, და ერთი მინდა დავუმატო კიდე, მომავალ შაბათს ქალბატონი კერი, აი ის ქალბატონი AMDT-ის ხელმძღვანელი ჩვენთან იქნება პირდაპირ ეთერში და შეგეძლება უკვე შეკითხები მას დაუსვათ პირადად. აჰა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან კარგი. ანუ ქალბატონი კერინი ჩაერთვება თქვენთან ერთად ამერიკიდან შემდეგ გადაცემაში? კი, კი, კი. კარგი, მაშინ ჩვენ რაღაცნაირად თქო მე ბატონ გიორგის, ბატონ დავითს, რომ იმის ორგანიზება გავაკეთოთ, რომ სინქრონულად მიდიოდეს თარგმანი. ან ყოველ შემთხვევაში ნასაუბრალის შინაარსი მაინც რომ. არა ბატონო ლევან, თქვენ შეგიძლიათ თორნიკე მაგალითად შესანიშნავად ფლობს ინგლისურ ენას და ასე იქნება უპრიანი, რომ თქვენთან დაждდეს თორნიკე და გქონდეს ეს საუბარი. კი ბატონო. დია. მე მგონი ასე აჯობ. დია. კი ბატონო. კარგი, გასაგებია. ტექნიკურ ჯგუფს თხო, იქნება ბატონი გიორგი ჩაერთოს ასათიანი. ვერ ახერ ხელ ჩართო ას. გასაგებია, ავათარი კაცი და ლოცვებში მოიხსენიეთ ჩვენო ქრისტეს მიერ ძმებოდა დებო. ეხლა მიდის აი ვიდეო, სადაც არის ასახული, როგორ შეიძლება რომ ადამიანმა მოახდინოს თქვათ იმ აქციის გადაღება, რომელსაც ჩვენ თქვათ 6 მაისისთვის გიორგობისთვის ფიქრობთ და შემდეგ უკვე 26 მაისისთვის. აი იქნებ თავიდან დავაწყებინოთ, ბოდიშვიხდი რა. ბატონო ლევან, მე დაგიმშვიდობები, თუ შეიძლება რა 7. კარგი ბატონო დავით, დიდი მადლობა ყველაფრისთვის, რასაც აკეთებთ თქვენ ჩვენი ქვეყნისთვის და წარმატებებს გისურვებთ. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა ყველას, მადლობთ ხალხო. გაიხარეთ, მადლობა. დროებით აბა. ქრისტე. ჭეშმარიტად თავსდა ქრისტე, გაიხარეთ. აი ახლა მიდის, ესე იგი, ვიდეო, რითაც ჩვენ შეგვეძლება აი ტაძარში, თქვა ტაძრის შემდეგ, უფრო სწორად, წირვის შემდეგ ტაძრიდან გამოსულებმა, რომ
დავაფიქსიროთ ჩვენი ერთობა, აი იმაზე ის რაზეც ჩვენ საუბრობდით. შემდეგ შაბათს მე ბატონი გიორგი ალბათ ღვთისმადლით ჯამთელად იქნება და ამას დეტალურად ამის აღწერას დეტალურად მოვახდენთ. გაგათვითცნობიერებთ როგორ შეიძლება რომ მოკლე პატარა ვიდეო სიუჟეტი გაკეთდეს. რამოდენიმე რეგიონიდან ჩვენ უკვე გადმოგვიგზავნეს ესეთი სიუჟეტები. ეს იყო თქვათ 31 მარტს ბატონ ზვიად გამსახურდიას დაბადების დღეზე და რეფერენდუმის დღეს შეიკრიბნენ რამოდენიმე რეგიონში და გადაიღეს ვიდეოები და გამოგვიგზავნეს. ამის მონტაჟს მოახერხებთ, მაგრამ აი ესეთი პატარა ლაივ ვიდეოების გადაღება შეიძლება. ეს კია ასათიანი ხაზე დიახ. კია გისმენთ? მისტი აღზნა. ქრისტიანს გალემა ჭეშმარიტად. დაიხარე ჭეშმარიტად. როგორ ხარ? როგორ? რა ვიცი, სიცხიანი, სიცხემ. არა ვიცი, ახლა მეუყვეთამ თემას. დიახ. ხო, და ერთი წუთი გლევა. თემას დაлема ყურებლებო. ესე იგი, აქ რაზეა საუბარი? უნდა მოხდეს ქართული იდეის ასე თქვა ეგიდით დაფიქსირება აქტივობისა რაიონებში და რეგიონებში. თქვენ წინაშე ახლა არის ესე იგი ვიდეო საჩვენებელი ესე იგი სიუჟეტი, სადაც თქვენ ამ ნახვის შედეგად უნდა შეძლოთ იგივე გაიმეოროთ თქვენივე სახლებში. მოდით მივყავთ თანამდებურად, სულ 500 საგართოთ, მეც არა. აუცილებელია იმისათვის, რომ ლოკალურად ადგილებზე, რეგიონებში მოხდეს ხალხის მობილიზება და მათი ვიდეო სიუჟეტი ჩვენ ეთერში გასვლა, აუცილებელია მოიმარაგოთ ერთი მარტივი მობილური სასაუბროთ ჩვენ ესე იგი ტექნიკურ ჯგუფთან კავშირისთვის და მეორე აუცილებელად სმარტფონი, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ ეთერში. სმარტფონს აქვს შემდეგი ფუნქცია. ხო, გარდა ამისა დავამატებ, რომ ყველას ერთ-ერთ მონაწილეს აუცილებლად თავისი ფეისბუქიც უნდა ჰქონდეს და ეს მისამართი ჩვენ უნდა ვიცოდეს. მაგალითად, ავიღოთ სიტყვაზე სტენაკის აქცია, ხო, მაგალითად. ფეისბუქის მისამართი მონაწილისა და ამ ფეისბუქზე საკუთარი ტელეფონით უნდა მოხდეს ლაივ, ასე იგი go live-ი, ინგლისურად ან live-ში პირდაპირში გასვლის ფუნქციის ჩართვა. ისე როგორც თქვენ ახლა ეკრანზე უყურებთ. აი ეს უკვე საბოლოო შედეგია ჩართვისა, რასაც თქვენ ხედავთ, ეს უცხო ახლა პირდაპირ როგორ იწყება ეს go live-ი. აი მიხედავთ თანმიმდევრულად, ესე იგი არის ფუნქცია Facebook Messenger-ში go live, რომელსაც როგორც კი გააქტიურებთ, connecting-ს დაგიწერთ, დამხარდება კავშირი. там შეიძლება გთხოვს რომ ახსენეთ თუ შეგრება თქვენი ვიდეო, ეს რა თქმა უნდა აღჭირდება ჩვენ და პირდაპირ go live-ს დააჭერთ ფორმატს, მეუშვერთ კამერას და რასაც კი ამ კამერაში მოახვედრებთ, ჩვენ ამას ყველაფერს გავუშვებთ ეთერში და პროცესი კიდევ ერთხელ უზე გავუშვით, შეიძლება პროცესი აი თავიდან მიდის ამ ყველაფრის რო იყოს ინტერაქტიული და არ მოხდეს ხმის გაურება, როგორც რეკავენ. კიდევ ერთხელ ვეთქვი მაყურებლებს, რომ დაიმახსოვრეთ ეს ხანს აი სამუდამოდ, რომ ციფრული ტერმინოლოგიის მექანიზმი არა ანალოგური, ყოველთვის აკეთებს შეყოვნების პროცესს. და თქვენსა ტელევიზორიდან უსმენთ თქვენი ხმას, ის დაგვიანებით მოვა. ამიტომ როდესაც რეკავთ ეთერში, გათიშეთ ეს ტელევიზორი და ტელეფონში მოუსმინეთ ჩვენივე რეაქციას სტუდიიდან. ეს არის ძალიან მარტივი გასაკეთებელი. კიდევ ერთხელ შეხედეთ, ესე ერთი ტელეფონი ჩვენ გვესაუბრებით, როგორც მე გესაუბრებით ახლა, ლევან გესმის ხო ჩემი? დიახ, დიახ. ხო. Go live, აი, კარგად ჩანსეს. Describe your live video არ გჭირდება, აღწერეთ არ მინდა. Connecting-ს ველოდებით. აი დაიწერა connecting-ს მერე. რაღაც ტესტი დაარქვა. დაარქვა მაგასა და მიცა ბრძანება. ესე იგი go live-ს ახლა დააჭერს. ლურჯია. შავად აი კუთხეში ხედავთ? დააჭერს ახლა ამას ხელს. და ეთერში ხართ უკვე. ეს არის ძალიან მარტივი. და რა უნდა იყოს ახლა? ჩვენ მომავალ შაბათს ამის დეოცხებას კიდევ ერთხელ გავაკეთებთ. სტუდია ჩვენსაც ჩავთო და ვისაც სურვილი ეკრება. ეს უნდა მოხდეს 6 მაისს, როგორც მე ვიცი, როგორც ლევან მაიცის, ახლა ეს ლევანის პროგრამა და
თარიღებს შეოთახეს, მაგრამ მოდით მანამდე იქნებ რეგიონებში ყველა რაღაცა რა უნდა მას ნახევარ საათი უნდა, აი მეათეჯერ ვიმეორებთ უკვე, ძალიან მარტივი რა გასაკეთებელი. ერთადერთი რაღაც შეიძლება შეაფერხოს, უნდა იყოს 4G ინტერნეტი აუცილებლად, რომ არ მოხდეს სხვეტები. თქვენი ნათქვამი, თქვენი რაოდენობა რომ დაფიქსირდეს ჩვენ ეთერში, რომელი ქალაქია და მიყოლებით ჩავთავთ დაუთოთ ამისთვის ჩვენ დროს. ეს არის სიახლე გზავნილ ტელეკომუნიკაციო სივრცეში და მოდით გამოვიხედოთ ეს გამართლებელი აქცია, რასაც ქართული დეოსგას სათავეში ჩავატაროთ აი ამ ფორმატში დავიდან. ძალიან მალე მე გეტყვით, რომ ესე იქნება ისეთი ფორმატი, აი დავით კატოზიას მოღვაწეობის შედეგად თუ დაფინანსდეს და სატელევიზიო გრანტი, თქვენ ახალ რამხელა სიურპრიზები იქნება რეგიონებში თქვენ აქტიურობას. იქ სატელევიზიო პირდაპირი ჩართვები შეიძლება გააკეთეს უკვე მაღალ პროფესიულ დონეზე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვაფიქსირებ ლევანის დებართვით და დავით გიორგობიას მოდის მოხდი, ვაფიქსირებ, რომ უნდა საჭიროა იმისათვის, რომ ეს პროცესი შედგეს ხარისხიანად და დაუბრკოლებლად, ორი ტელეფონი, ერთი მარტივი საკონტაქტო და მეორე აუცილებლად სმარტფონი უნდა იყოს, სადაც იქნება გააქტიურებული Facebook-ის ეგრეთ წოდებული მესენჯერის, ანუ გზავნილების ქართულად ესეა, მესენჯერის Go Live ფუნქცია. იქნებ შემდეგ შაბათს ვინმე ვთხოვოთ ბატონოგია და პატარა ექსპერიმენტივით გავაკეთოთ, რომ აი ეს ყველაფერი ვაჩვენოთ ხალხს. კი, მაგრამ ჩვენ ტექნიკური ჯგუფი გვერდით საბა მაგის დემონსტრაციას გაიგეთებთ. დიახ, მოსახები და გვერდითი. მოკლედ იზოლებული ხარო გამოჯამთელდე და შემდეგი შაბათისთვის ფორმა შეიყო, იმიტომ რომ საქმე ჭირდება. აი იზოლებული კი არა, მაგარი შეშინებული ვარ. რა ხდება არ ვიცი, იმიტომ რომ მოკო თანახევარი ასეთ მდგომარეობაში ვარ და არა უშავს. ერთი შეგეწევა და ჯამთელად იქნები. დიდი მადლობა. მე ახლა აი ორ წუთს დაგაკარგვინებ კიდე და შემდეგ დიდი სიამოვნები დავთმობ ეთერს ბატონ დავით გიორგობიანს, რომელიც უკვე გველოდება და მოდი შეხვდი რომ ამდენი ხანი ვალოდები. კარგი დღეა, დაგეშვიდებებით. მადლობა. ხო. მადლობა ყველაფრისთვის. იცოცხლეთ. აი ხარ. ახლა ისეთი საინტერესო რაღაცა მომწერეს, რომ აი აუცილებლად მინდა რომ წაგიკითხოთ. ერთობისა და სოლიდარობის სიმბოლო ადამიანთა ცოცხალი ჯაჭვიაო, ქალბატონი მწერს ევროპიდან. რადგან დღეს ქართველები ასე მიმოფანტულები ვართ მთელ სოფლიოში, გაგვიჭირდება ფიზიკურად ყოველას ერთად დაბრუნება. ამ აქციას ეხება ეს. ამიტომ ასეთი აზრი მოგვივიდა თავში, მსგავს სურათს ვირტუალური ჯაჭვის სტატუსი მივანიჭოთ, რათა ყველამ გაიზიაროს და გაარცელოს ერთსულოვნების ნიშნად. ანუ დააყენებს რა მთავარ ფოტოდ Facebook-ზეა საუბარი, მოცემულ სურათს, ანუ რაღაცა სურათი რო ავიღოთ საქართველოს ხედი, რაღაც არა კონკრეტული რაღაც, არამედ რაღაც აი საქართველოს რაღაც ისეთი რუკის ან რაღაც აბსტრაქტული ისეთი, რომელიც გამოხატავს იმას, რომ ეს საქართველოა და მე ქართველი ვარ. და აი ესეთი რაღაცა რო დავაყენოთო, ესე იგი მთავარ სურათათო ფონად, ანუ Facebook-ში ყველას აქვსო ეს ქალბატონი ბძანებს Facebook-ი და ყველა უკავშირდებით ამითიო, ძირითადად ქართველობა უცხოეთანაც და საქართველოშიცო და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ აი ეს თითეული ადამიანიო აი ამ ჯაჭვის რგოლად იგრძნობს თავსო და რაღაცნაირად ეს ერთმანეთში შევიკრებით, აი ამ ქრისტეში ერთობით და აი ამ საქმეში ერთობით, რასაც ქვია, რომ ჩვენ ქართველები ვართ, საქართველოს შვილები ვართ, ჩვენ ვართ საქართველო და ვეწინააღმდეგებით იმას, იმ პოლიტიკას, იმ ანტიქართულს და ანტი მართლმადიდებლებს და ანტისახელმწიფოებრივს, რაც აი ამ ბოლო 25 წლის განმავლობაში მოახვიეს ჩვენს ღვთისმშობლის ცირხვეთ სამშობლოს თავს. და ამაზეც ვიფიქროთ, ძალიან გთხოვთ, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი რამეა. მართლაც თითოეული ადამიანი მეც თქვენს ვიგრძნობთ აი ამ დიდი ერთობის და ჯაჭვის თითორგოლად თავს, თუ კი თქვა ჩვენს Facebook ფონად, რა თქმა უნდა ჩვენი სურათი იქნება ყველასი, მაგრამ ფონად გვექნება რაღაცა ისეთი საერთო დამახასიათებელი, რაც აი ამ სულისკვეთებას გამოხატავს და ჩვენს ქრისტეში ერთობას და აი ამ ქართული იდეის განხორციელებაში მზადყოფნას. იქნება თუ ვინმე აქვს გამოცდილება თქვათ აი ამ ფოტოშოპის რაღაცის ინტერნეტ გამოცდილება, რომ მოიფიქროს თქვათ აი ეს შინაარსი ჩაიდოს აი ესეთ სურათში, ნახატში, რაც გაკეთდება ფონად ყველა Facebook მომხმარებლის, რომ ჩვენ ერთმანეთი ვიცნოთ და ვთქვათ, რომ ის ხალხი ვართ, ვინც ვეწინააღმდეგებით აი ამ ანტიქართულ, ანტიმართლმადიდებლურ
პოლიტიკას და გვინდა რომ ჩვენი ქვეყანა იმართებოდეს ქრისტეს მიერ სიყვარულით სარწმუნოებით არ იმართებოდეს ესეთი სამარცხვინო მარშები დედაქალაქის ცენტრში და ესეთი აღვირახსნილი პროპაგანდა რაც მოედინება ტელევიზიებიდან და თქვათ ის მცდელობა რომ ჩვენი შვილების სულიერი ცნობიერი გადაგვარება მიმდინარეობდეს სკოლებში აი ამ უხამსი ლიტერატურის შეტანით და თქვათ იქ სექსუალური აღზრდის განხორციელებით და ასე შემდეგ უამრავი იმ პრობლემის რის წინააღმდეგაც ესეთი მასირებული დაფინანსება და მხარდაჭერა ხდებოდა უცხოეთიდან თვისმადლით ის ძალები რომლებიც ამას ახორციელებდნენ პოზიციებს კარგავენ უკვე თავიანთ ქვეყნებში და ჩვენ ეს აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. ამიტომ აი ამ იმედით ღვთის იმედით გემშვიდობებით ჩემო ქრისტეს მიერ ზმებოდადებო კვირაცხოვრობას გილოცავთ. ხვალინდელი დღე არის პირდაპირ ეკლესიის მიერ დადგენილი კვირაცხოვრობა ქვია, იმიტომ რომ აღდგომის დღეს იმეორებს თავისი მნიშვნელობით და შეგვეციოს აღდგომის მადლი, ღვთის მადლი, ღვთისმშობლის მადლი და ქრისტეში ერთობით, ერთმანეთის სიყვარულით, პატივისცემით, დათმობით, პატიებით, პირადი ცოდვების და წყენის ერთმა გაგვახორციელებინოს ქართული იდეა და შეგვაძლებინოს ის, რომ ჩვენს ქვეყანაში შევქმნათ უფრო მეტად ქრისტიანული გარემო, რომელიც ჩვენ შვილებს გაუადვილებს ცხონებისკენ მიმავალ გზაზე იმ ბარიერების გადალახვას, რაც მოუწევთ ბოლო ჟამს. ყველას გემშვიდობებით ქრისტეს მიერ სიყვარულით და პატივისცემით დიდი მადლობა რომ გვისმენდით და აი ესე იმედიანად ყოველ კვირა ჩვენ შემოგთავაზებთ ისეთ საკითხებს და ისეთ სიახლეებს რომელიც ფეხზე დააყენებს მთელ საქართველოს ვისაც გული უძღებს სამშობლოსთვის და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. კარგავბრძანდებოდეთ და ღმერთს ებარებოდეთ. ქრისტე აღდგა. ძვირფასო დელემაყურებლებო, საყვარელო დანო და ძმანო. მამანო და დედანო. დიდ შაბათს წმინდა ცეცხლის გადმოსვლის დღიდან გავიდა ერთი კვირა და უკვე ბწყინვალე შაბათს ხვდებით კვლავ ეთერში ღვთისმსახურებით და ხვალაც არანაკლები დღესასწაული, ანუ აღდგომის განახლებად ითვლება კვირაცხოვლობა, თომა მოციქულისაგან უფლის გვერდის განხილვა და აი ამ დიდ დღესასწაულის პირობებში ჩვენ კვლავ დიდი სიხარულით და ხალისით გავაგრძელებთ გადაცემას თქვენთან და ვფიქრობ არც დღეს და არც არასდროს არ იქნება ინტერეს მოკლებული გავიგოთ ისეთი ამბების შესახებ, ისეთი მასალები წაგიკითხოთ, რომლითაც ადამიანები კიდევ და კიდევ უფრო გაიღრმავებენ რწმენას, შეიტყობენ ბევრ ისეთ აუცილებელ მადლიან სიტყვებს წმინდანთაგან წარმოთქმულს თუ მოხდარი მოვლენების სწორი ახსნის აი ამ სიხარულით დაუშვათ გაიჯერებენ გონებას და დღესაც რამოდენიმე ძალიან საინტერესო ამბავი და საკითხავი მინდა შემოგთავაზოთ, გარდა იმისა, რომ ჩვენ ასევე დიალოგშიც ვისაუბრებთ პირველი 10-12 წუთის შემდგომ უკვე რეჟისორს თხოვ, რომ შემოვიდეს ზარები და გიპასუხებთ თქვენსთვის საინტერესო კითხვებზე. დანარჩენ თქვენ ყველაფერი იცით, ისევ რატომ ვარ მარტო დღეს თქვენს წინაშე, ბატონ გიორგი ავადარი და ვილოცოთ მისთვის უფალმა გამოაჯამრთელოს. ახლა მინდა შეგთავაზოთ თქვენ პირველ საკითხავად ძალზედ საინტერესო ამბავი, სასწაული, რომელიც იერუსალიმში მაცხოვრის საფლავთან მოხდა და ამით კიდევ ერთხელ ახლოს ვიყოთ იმ მოვლენებთან და არ დავივიწყოთ, როგორც ერთი დიდი მამა ბრძანებდა აღდგომის სიხარული მთელი წლის განმავლობაში შეინარჩუნეთ და მithumetes ამ პირველი კვირის განმავლობაში ჩვენ მით უფრო მოვალენი ვართ შევიხსენოთ, შევინარჩუნოთ აღდგომის ეს დიდი სიხარული. ეს წიგნი ბეჭდება ურმისისა და რუისის მიტროპოლიტ იობის აქიაშვილის ლოცვაკურთხევით და მოგვითხრობს ძალიან დიდ სასწაულებზე, რომელიც მოხდა ერთ-ერთი წმინდა ლიტურგიისას 1037 წელს, ანუ თითქმის 10 საუკუნის წინ, მაგრამ საოცარი კვალი დატოვა და დღესაც თქვენ ნახავთ თუ რამდენად მნიშვნელოვან ცნობებს შევიტყობთ, რა ხდება ლიტურგიისას
თუ რაოდენობითაც კი რამდენი ანგელოზი როდის ჩამოდის, როდის ჩამოფრინდება, როდის მიიღებს მონაწილეობას გარკვეულ საიდუმლოს გარკვეულ ნაწილებში და აბა შეეცადეთ ყურადღებით მიადევნოთ თვალი და ესე იგი მოისმინოთ ინტერესით. გვაკურთხე უფალო. გამოცხადება წმინდა ლიტურგიაზე, რომელიც 1037 წელს ნიამცუს მონასტრის მკვიდრმა ბერმა გამალიელმა აღწერა. გამოცხადება წმინდა ლიტურგიაზე, რომელიც ღვთის ნები წარმართ მეფეს ქრისტეს შობიდან 1900 წელს ეჩვენა, აღწერილი 1528-1607 წლებში მცხოვრებ ისტორიკოს ცეზარ ვერბნიუსის მიერ. ბაბილონში მეფე ამურატისა, ხოლო არაბეთში მეფე ამფილოქეს მეფობის დროს იერუსალიმელი ქრისტიანები ურწმუნო ებრაელებს გაუთავებლად ედავებოდნენ ქრისტეს აღდგომასთან დაკავშირებით, რისთვისაც ებრაელები დევნიდნენ ქრისტიანებს. ებრაელები დიდ ძალით ძღვენი დატვირთული გაემგზავრნენ ბაბილონს და ეახლნენ მეფე ამურატს. მათ მეფის წინაშე ქრისტიანებს ზნედაცემულობაში დასდეს ბრალი და არწმუნეს მეფე, რომ ქრისტიანებს იერუსალიმში თავიანთი სახელმწიფოს დასარსებლად წარმართთა წინააღმდეგ გალაშქრება ჰქონდათ განზრახული და განრისხებულმა მეფე ამურატმა ლაშქრის შეკრება ბრძანა. და ამის შესახებ არაბეთის მეფე ამფილოქესაც აცნობა. ორივე მეფე შეთანხმდა, რომ იერუსალიმში ეკლესიასა და ქრისტიანებს განადგურებდნენ და ქრისტეს სახელს ყველას დაავიწყებდნენ. ამფილოქემ აღარ დააყოვნა და ეკლესიის საბოლოოდ გასანადგურებლად თავისი ჯარით იერუსალიმისაკენ გაემართა. უზენაესი ღმერთი კი სასწაულებრივად იფარავდა წმინდა ადგილებს წარმართთა მომსვლელი ხელისაგან. ამ დროს იერუსალიმის პატრიარქი იყო მეთოდე. იგი შეშინდა და ანტიოქიაში გაემგზავრა. თავის ნაცვლად კი მღვდელ იოანიკე დატოვა, რათა ყოველდღიური წირვა ლოცვა მაცხოვრის საფლავზე მდებარე ტაძარში მას აღესრულებინა და ეკლესიის წარმართთაგან დასაცავად მხურვალე ცრემლებით ელოცა. წარმართი მეფე მიადგა იერუსალიმის კედლებს და მთლიანად შემუსრა ციხესიმაგრე. იგი მიახლოვდა მაცხოვრის საფლავზე აღმართულ ტაძარს, მაგრამ უზენაესმა ღმერთმა ეკლესია ღრუბლით დაფარა, მომხდურდა თვალთაგან. ჯარის მეთაურმა მეფეს მოახსენა, რომ ქრისტიანულ ეკლესიას ვერ მიაგნეს. მეფე განრისხდა, თავის რწმუნებულს მოუხმო და მისი პოვნა უბრძანა. როდესაც ღვთის ნებით ისინი ტაძარში შევიდნენ, იქ პოვეს მხოლოდ მღვდელი თანამსახურები თურთ. იგი წმინდა ლიტურგიის დასაწყებად ემზადებოდა. სწორედ ამ დროს ერთ-ერთი მეომარი სოფიანივით ეძგერა მღვდელს, რათა მეფისათვის მიეგვარა. მაგრამ ყოვლად ძლიერ ღმერთს სურდა თავისი ძალა ეჩვენებინა წარმართთათვის და ხელები გაუშეშა მას. ვინც მღვდლის ხელყოფა ისურვა. როცა ქრისტიანული სარწმუნოების ძალა შეიცნო, შეძრწუნებული მეომარი ფეხებში ჩაუვარდა მღვდელს და თვალცრემლიანმა პატიება შესთხოვა. მღვდელმა შეუნდო, აკურთხა და მეომარს ხელები მყის განეკურნა. როდესაც მომხდარი შესახებ შეიტყო, მეფე განრისხდა და დაიფიცა, რომ წმინდა ეკლესია საჯინიბოდ აღწევდა. მერე კი სრულიად დაარღვევდა მას. მან უბრძანა მეომრებს, რომ ცხენებსა და აქლემებზე ამხედრებულნი შესულიყვნენ ტაძარში. მღვდელი, რომელსაც წირვის აღსრულება სურდა, ამბიონზე გამოვიდა და უფალ შეღაღადა: უფალო, მაღლით მოიღე ხელი შენი სასუფეველისა შენისაგან და განმამტკიცე მე წინამდებარე მსახურებასა შინა შენსა, და მყისვე ყველა ცხოველი დაიღუპა. ამის შემხედვარე მეფე შეშინდა და ბრძანა გამოეტანა ტაძრიდან დახოცილი ცხოველები. თვითონ კი ტაძარში დარჩა, რათა ენახა, თუ როგორ ასრულებდნენ ღვთისმსახურებას ქრისტიანები. მოწყალე უფალმა კი, რომელსაც ცოდვილთა წარწმედ არ სურდა, განანათლნა თვალნი და სულნი ურწმუნოთანი, რომელიც იდგნენ და ისმენდნენ წმინდა ლიტურგიას. როდესაც მღვდელი მიუახლოვდა სამსხვერპლოს, ისინი ხედავდნენ, თუ როგორ გაბრწყინდა მისი სახე, მზეზე უბრწყინვალეს და აგრეთვე უამრავ თეთრად გამოწყობილ ჭაბუკს, მათ შორის კი არაჩვეულებრივი სილამაზის ყრმას. მღვდელმა მარცხენა ხელი დაიღო სეფისკვერი, ხოლო მარჯვენათი ლახვარი,
და როდესაც მით სამგზის გამოსახა ჯვარის ეპისკოპოსის ბეჭედზე ბრძანა მოსახსენებლად უფლის აღმრთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი. მეფე ამფილოქეს არ დაუნახავს ეპისკოპოსი, ის ხედავდა უშვენიერეს ყრმას, როცა მღვდელმა უგმირა ფესებისკოპოსს ლახვარი სიტყვებით ერთმა მხედართაგან მან ლახვრითა განაღო გვერდი მისი და მეხსეულად გარდამოხდა სისხლი და წყალი. მეფე ძალიან განრისხდა და იკითხა: ვინ არის ეს ავაზაკი? რადგან გმირა ამისთან ამ შვენიერი ყრმა, რომლის სილამაზე მთელს ქვეყნიერებას აღემატება? მაშინვე უბრძანა თავის მეომრებს ტაძრისათვის ალყა შემოერტყათ, რადგან მღვდელი არ გაქცეულიყო. და ღვთისმსახურების დამთავრებისთანავე მოეკლათ იგი. ამის შემდეგ მეფემ დაინახა დიდძალი ხალხი, რომლისათვისაც მოძღვარი მსხვერპლს სწირავდა. იმ ადამიანთა სახეები, რომლებიც გულისყურით ლოცულობდნენ და ღვთისმსახურ ცხოვრებას ეწეოდნენ, განათებული იყო. ხოლო ვინც გონება გაბნეული იდგა ტაძარში და ცოდვით ცხოვრებას ეწეოდა, მათ სახეები ჩამუქებოდათ. ღვთის ანგელოსები იღებდნენ მსხვერპლს, რომელსაც ღვდელი აღამაღლებდა სამსხვერპლზე და როდესაც მოძღვარმა წარმოთქვა კურთხეულარს მეუფება მამისა და ძისა და წმიდისა სულისა, მეფემ დაინახა, როგორ აივსო ტაძარი ანთებული სანთლებით, ხოლო საკურთხეველი ღვთიური ცეცხლით. როდესაც ღვდელმა წარმოთქვა შვიდობით უფლისა მიმართ ვილოცოთ, მეფემ დაინახა უამრავი ანგელოსი, რომელიც ღვთის წინაშე წარდგომენ ევედრებოდნენ მას მშვიდობისათვის ყოვლისა სოფლისა. ღვდელმა წარმოსთქვა მენავეთა, მოგზაურთა და უფალმა იმავე წუთს უჩვენა მეფეს აღელვებული ზღვა, აზვირთებული ტალღები და მეზღვაურნი, რომლებიც მიცურავდნენ ზღვაში და უძირო ტალღებში ჩაძირვის შიშით ძრწოდნენ. დლისმიერ წარმოთქმული სიტყვების დამთავრებისთანავე ზღვა დაწყნარდა და მეზღვაურები მადლობდნენ უფალს. როდესაც ღვდელი ამბობდა უმეტესად ყოვლად წმიდისა, უხრწნელისა, უფროსად კურთხეულისა, დიდებულისა, დედუფლისა, ჩვენისა, ღვთისმშობელისა და მარადის ქალწულისა მარიამისა, მეფემ დაინახა ყოვლად წმიდა ღვთისმშობელი, რომელიც ზეციდან ეშვებოდა უამრავ ანგელოსთან ერთად, რომელიც წმინდათა წმინდა საკურთხევლის წინაშე მდგომარენი და ზეცად ხელაპყრობილნი ცრემლით ლოცულობდნენ ღვთისადმი ყველა ქრისტიანისათვის, ვინც უფალს ადიდებს. მცირე გამოსვლის შემდეგ მეფემ დაინახა წმინდა ანგელოსები და მთავარანგელოსნი მიქაელი და გაბრიელი, რომელთა ზეპყრათ მღვდელი ერთს მარჯვენა და მეორეც მარცხენა მხრიდან, სანამ იგი არ შევიდა საკურთხეველში. როდესაც მღვდელი საკურთხეველში ამბობდა საიდუმლო ლოცვას: ღმერთო, წმინდაო, რომელიც მიდათა შინა განისვენებ, მეფემ დაინახა, როგორ აღამაღლა უამრავ ანგელოზმა მსხვერპლი და მთავარანგელოზმა მიქაელმა წარმოთქვა: მოხედენ. ხოლო გაბრიელმა თქვა: შვიდობა ყოველთა. ამის შემდეგ ღვდელი გადავიდა მაღალ დასაჯდომელთან და ელოდებოდა საქმე მოციქულთას განსრულებას. კითხვის დამთავრების შემდეგ ორი ანგელოსი მიუახლოვდა მოძღვარს და დიდი პატივის ცემით მიაახლეს წმინდა ტრაპეზს. როდესაც წმინდა სახარების კითხვა დაიწყო, მეფემ დაითვალა 300 ანგელოსი, რომლებიც ზეციდან დაეშვნენ, გარშემოეხვივნენ მოძღვარს და როდესაც ღვთელმა სახარების კითხვა დაასრულა, გალობითა და ღვთის დიდებით ამაღლდნენ ზეცად, რათა ანგარიში წარედგინათ ღვთისთვის. ამის შემყურე მეფე უდიდესმა შიშმა მოიცვა და ძალზედ გაკვირდა. როდესაც მღვდელი ამბობდა: რამე თუ მოწყალე და კაცთ მოყარე ღმერთი ხარ, დაინახა მეფემ საკურთხევლიდან გამომავალი ანგელოსი, რომელსაც ხელთ უძვირფასესი მირონით აღსავსე თასი ეპყრა. ტაძარი კეთილსურნელებით აივსო. ანგელოსებმა დაიწყეს მირონცხება ყველა იქ მყოფი ქრისტიანისა, რომელთა რიცხვი ძალზე მცირე იყო, რადგან ბევრმა შიშის გამო ტაძარი დატოვა. ანგელოსები, რომლებიც მირონს ცხებდნენ ხალხს, მოვიდნენ მეფესთან და უთხრეს:
აი ეს მირონი დარჩა, რადგანაც ტაძარში არ არის ქრისტიანეთა საკმარისი რაოდენობა. შენი შიში დღესა ყველა არ შეკრებილა და ამისთვის საშინელ სამჟაროზე პასუხისგება მოგიწევს იესო ქრისტეს წინაშე. მაშინ მეფემ ბრძანა, ჩვენს ვცხეთ მირონი, რადგანაც ამ წუთიდან ჩვენს ვირწმუნებთ იესო ქრისტეს. მირონის ცხებას მეფის თანამხლებნიც დათანხმდნენ, რამაც მათი თვალები თითქოს ლიბრისაგან განწმიდა. როდესაც მღვდელმა წარმოს თქვა, რაოდენი კათაკმეველთანან ხართ, განვედით, კათაკმეველნო განვედით, ნუ ვინმე კათაკმეველნი, არამედ რაოდენი მორწმუნენი ვართ, მერმე და მერმე მშვიდობით უფლისა მიმართ ვილოცოთ. მეფემ და მასთან მყოფებმა დაინახეს, რომ ციდან დაეშვა ანგელოზი ცეცხლოვანი ხმლით და ყველა ის ადამიანი, რომელიც უღირსად იქცეოდა ტაძარში, გონება აბნეული ლოცულობდა, ლაპარაკობდა, ან გონება ამ ქვეყნიური საზრუნავით ჰქონდა დაკავებული, გამოარჩია დანარჩენთაგან და გარეთ გაიყვანა. მღვდელმა წარმოთქვა, რათა ძლიერებითა შენითა ყოვლადე დაცულნი, შენ და დიდებას აღვავლენდეთ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. მეფემ უამრავი სხვა ანგელოზი დაინახა, რომელიც ცეცხლოვანი იარაღებით შეჭურვილი ზეციდან ეშვებოდნენ. მოვიდნენ სატანის ბნელი ანგელოსებიც, რომლებიც ცილს წამებდნენ მღვდელს. ბრწყინვალე ანგელოსები გამოვიდნენ მათ დასახვედრად და ისინი ტაძრიდან განდევნეს. წმიდა ნაწილები აიღეს, მღვდელთან ერთად დიდი გამოსვლა აღასრულეს და მასთან ერთად გალობდნენ. მღვდელმა უთხრა დიაკვანს, სული წმიდა მოვიდე შენზე. მეფემ თანხლები თუ დაინახა სული წმიდა მტრედის სახით, რომელიც ზეციდან ეშვებოდა და მოეფინა წმიდა ნაწილებს და მთელი ეკლესია აივსო სული წმინდის ნიჭებით, ხოლო საკურთხეველი უბრწყინვალეს იმზისა განათლდა. მღვდელმა ღაღადყო, ვიყვარებოდეთ ურთიერთას, რათა ერთობით აღვიარებდეთ. მაშინ მეფემ დაინახა 12 ქერუბიმი, რომლებიც ზეციდან ეშვებოდნენ და ამბორნენ წმინდა სხეულს კრავისას. მეფემ გაიგონა სიტყვები მამა ზეციერისა, ესი არს ძე ჩემი საყვარელი, რომელი განსწმეს ცოდვებს ამა ქვეყნისას. და ისევე ამაღლდნენ ზეცა და ატირდა მეფე ამფილოქე, ხილველი ამდენი მართლმადიდებლური სასწაულისა. როდესაც წარმოთქვა მღვდელმა, დგეთ კეთილად, დგეთ შიშით, მოხედენ წმიდა სამაშესაც ირავსა, მშვიდობით შეწირვადსა, მაშინ მეფე მიხილა სული წმიდა, რომელიც ეშვებოდა მოძღვარზე და აღავსებდა მას ღვთიური ნათლით. როდესაც მღვდელმა წარმოთქვა მოხედენ წმიდა სამაშესაც ირავსა, მშვიდობით შეწირვადსა, მაშინ მეფემ დაინახა, რომ დაკლულ ყრმას აღამაღლებდნენ ზეცად და მივიდა 40 სერაფიმი და წრეს შემოარტყა წმიდა ტრაპეზს, ხოლო სიტყვებზე ძლევისა გალობისამ გალობელნი, მხმობელნი, ღაღადებელნი და მეტყველნი, დაინახა მეფემ 12 სერაფიმი, რომლებიც ზეციდან ეშვებოდნენ. თითოეულს ჰქონდა 6 ფრთა, ორით სახეს იფარავდნენ, ორი ფრთით კი დაფრინავდნენ და ხმამაღლა გალობდნენ: წმიდაო, წმიდაო, წმიდაო უფალო საბაოდ. და ისევ ამაღლდნენ ზეცად. მღვდელმა წარმოთქვა: მიიღეთ და სჭამეთ, ესე არს ხორცი ჩემი თქვენთვის განტეხილი, მისატევებელად ცოდვათა. მაშინ დაინახა მეფემ ეკლესია, რომელიც ღვთის ანგელოზებით იყო სავსე და მათ ერთხმა წარმოსქვეს: ამინ. მღვდელმა განაგრძო: სუთ ამისაგან ყოველთ ესე არ სისხლი ჩემი ახლისა, აღთქმისა, თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული, მისატევებელად ცოდვათა. ორმა ანგელოზმა აიღო ხალხის ცოდვები და ცეცხლით განსწმიდა ისინი და წარმოსთქვა მღვდელმა: უმეტესად ყოლად წმინისა, უხრწნელისა, უფროსად კურთხეულისა, დიდებულისა, დედუფლისა, ჩვენისა, ღვთისმშობელისა და მარადის ქალწულისა, მარიამისა. მაშინ დაინახა მეფემ
რომ გაიხსნა წყდიადი და ანგელოზ მამცნო მორწმუნედ უდიდესი სიხარული რომ დედა ღვთისას გამოვყავართ იქიდან თავისი ლოცვით და წარმოსთქვამ გვდევმა დამომეც ჩვენ უფალო ერთითა პირითა და ერთითა გულითა დიდება და გალობად ყოლა პატიოსანსა და დიდად შვენიერსა სახელსა შენსა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე დაინახეს მეფემ და მისიანებმა როგორ გამოდიოდნენ საკურთხევლიდან სერაფიმები და მიმართავდნენ მორწმუნედ ვზდგეთ ყოველნი შიშით ღვთისათა ვადიდებდეთ მას და წარმოსთქვამ მღვდელმა და ღისყვე ჩვენ მეუფეო კადნიერებით დაუსჯელად კადრება და ხდად შენ და ზეცათა ღმრთისა მამისა და თქმად მეფემ და მისიანებმა დაინახეს თუ როგორ ეშვებოდა ციდან მთავარანგელოზები მიქაელი და გაბრიელი მათ აზრის შუაგულში მუხლი მოიყარეს და დაიწყეს მამაო ჩვენოს გალობა მღვდლის სიტყვებზე თავნი თქვენი უფალსა მოუდრიკენით დაინახა მეფემ საკურთხევლიდან გამომავალი ანგელოსი რომელსაც ხელთ ოქროს გვირგვინი ეპყრა და თავზე დაადგა მორწმუნეებს მეფესაც დაადგა თავზე გვირგვინი სიტყვებით გახდები ქრისტიანე და დაითმენ ტანჯვას ქრისტეს სახელისათვის და მარადის ატარებ მას ღვთის საკურთხევლის წინაშე მეფეს ძალზედ გაუხარდა თელის გულითა და უხვით სრემლით ევედრებოდა უფალს რათა ღირსი გაეხა და იგი წმიდა ნათლისღების დაინახა მეფემ რომ მათ ვინც ტაძარში ლიტურგიის დროს საუბარს ბედავდა ეშმაკნი ასხდნენ ზევიდან და ჩაანგონებდნენ ამ ქვეყნიურ რათაზგვარ ამაებაზე ელაპარაკათ რათა ღვთის სიტყვა არ მოესმინათ როდესაც მოძღვარმა წარმოსთქვა მადლითა და წყალობითა და კაცმოყარებითა მხოლოდ შობილისა ზისა შენისა და რომლისა თანა კურთხეულ ხარ ყველა წმინდის სახიერი და ცხოვრისყოფილი სული ჩენი თურთ აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე და გაიგონა მეფემ ხმა ზეციური მამისა რომელიც ამბობდა მიიღე მსახურო ძე ჩემი საყვარელი რომელიც ევნო მთელი ქვეყნიერებისათვის და წარმოსთქვა მღვდელმა ამაღლდი ცათაში ნა ღმერთო და ყოველსა ქვეყანასა ზედა არ დიდება შენი მაშინ მეფემ იხილა თუ როგორ დაეშვნენ საკურთხეველზე ყოველნი ზეციურნი ძალნი და დიდის პატივი დაღიპყრეს დაკლული ყრმა რომელსაც მეფე ხედავდა უკვე მრთელსა და უვნებელს და რომელიც მზეზე უბრწყინვალესა დანათებდა და აღამაღლეს ზეცად ანგელოზებრივი გალობით ღვთაების საკურთხევლისადმი ამის მხილველი მეფე ამფილოქე მიწაზე დაეცა სიტყვებით ღმერთო შემიწყალე მე ცოდვილი კრავო ღვთისაო ნუ დამიტევებ მე გამომიყვანე მე წარმართული წყდიადიდან რათა არ დავიღუპო სამუდამოდ და გაიგონა ხმა მოინათლე და შეუერთდები წმინდანთა ცხოვრებას რომელიც შენ იხილე წარმოსთქვა მღვდელმა აღემართენით მიმღებენი საღვთოთა წმინდათა უხრწნელთა უკუდავთა ზეცისა ცხოველთა საშინელთა ქრისტეს აიდუმლოთა ღირსებით მადლობდნენ უფალსა და მაშინ დაინახა მეფემ რომ მოვიდა ერთი ანგელოსი აიღო მღვდლის ცოდვები რომელიც ერთ ქარტიაზე იყო ჩამოწერილი ისინი ცეცხლით დაწვა მოძღვარი განწმიდა და განასრულა წმინდა ლიტურგია ერთი წამით ჩაუმატებ ორიოდ სიტყვას ხედავთ რა ცეცხლში ვიგდებთ თავს როცა მოძღვრებს განვიკითხავთ ვიც არ უნდა იყვნენ ისინი თუ კი წვალებლები არ იქნებიან მითუმეტეს შემდეგ აიღო ანტიდორი მღვდელმა და მივიდა მეფესთან მეფემ გამოსაცდელად უთხრა მღვდელს რატომ მომიტანე მე ნამცეცები? მე დავინახე რომ შენ დაკალი მზეზე უბრწყინვალესი ყრმა და რატომ მისი ხორცი არ მომიტანე? რათა მერწმუნა უფალი ჩვენ იესო ქრისტე. მღვდელი განათლდა რა სულიწმიდის მადლით მიხვდა რომ მეფემ ჩვენება იხილა და უთხრა მას შენ გახდი უდიდესი და უმეტესად საყვარელი უფლისა ვიდრე მე.
Алло. Радган მე მსახურობდი ამ პურით და სხვა არ ვიცი. მაგრამ რამდენადაც მესმის გეუბნები შენ მიიღეს ანტიდორი, როგორც ეკლესიური ზღვენი და როდესაც უფალი განათლებს წმინდა ნათლისღების ნიჭებით, მაშინ მიიღებ იმ ღვთაებრივ საიდუმლოს ქრისტეს ხორცსა და სისხლს. მაშინ უთხრა მეფემ ღვთელს, მოგვნათლე ჩვენ მონები ღვთისა. ღვთელმა უპასუხა, ჩვენ არა გვაქვს უფლება მოვნათლოთ მეფე პატრიარქის ლოცვა კურთხევის გარეშე. გირჩევ გააგზავნო მხებლები პატრიარქს. ალო, ეთერში ვარ. ანტიოქიაში. მოითმინეთ ერთი წამი დავამთავრებ ამ ტექსტს და მერე გავაგრძელოთ დიალოგში საუბარი. გირჩევ გააგზავნო მხებლები პატრიარქთან ანტიოქიაში, რათა მოვიდეს და თვითონ მოგნათლოს შენ. ეს რომ გაიგონა მეფემ დაუყოვნებლივ გაგზავნა პატრიარქთან წერილი, რომელშიც თხოვდა, რომ ჩამოსულიყო და მოენათლა იგი. წერილში მიუთითებდა, რომ უფალმა განუცხადა უსაშინელესი საიდუმლო სარწმუნოებისა და რომ ის ახლა ნანობს განვლილი ცხოვრებისა გამო. როცა პატრიარქმა მიიღო მეფის წერილი, ძალზედ განიხარა და მაშინათვე გამოემგზავრა იერუსალიმს. როდესაც მეფემ შეიტყო, რომ პატრიარქი იერუსალიმს უახლოვდებოდა, თავის დაახლოებულ პირებს დაავალა შეეკრიბათ ჯარი და დიდძალით ხალხის თანხლებით გამოვიდა პატრიარქის დასახვედრად. დაინახა რამდენი ჯარი პატრიარქი შეშინდა და დაეჭვდა, გაიფიქრა, რომ შეიძლება აქ რაიმე სისრუე ყოფილიყო. მეფე მიუახლოვდა პატრიარქს, ჩამოვიდა ცხენიდან და მიწამდე თაყვანისა სიტყვებით: კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, მამაო, რომელი განანათლებ ჩემს სულს. პატრიარქი თავზე ეამბორა და შემდეგ უფლის საფლავზე მდებარე ტაძარში მონათლა იგი, აგრეთვე ჯარი და ყველა მეფის მხლებელი. ამის შემდეგ პატრიარქი ასწავლიდა მათ ქრისტიანულ სარწმუნოებას და უწინასწარმეტყველებდა, რომ ისინი მომავალში დაითმენენ ტანჯვას, დაიხოცებიან ქრისტესათვის, ღირსნი შეიქმნებიან მიღებად ღვთისაგან მოწამეობრივი გვირგვინისა და ზეციური ნუგეშისა, და აკურთხა პატრიარქმა მეფე და ჯარი მისი, ილოცა მათთვის და მეფე და პატრიარქი ერთმანეთს დაშორდნენ. მეფე ამფილოქე მივიდა მეფე ამურათთან და მოუყვა ყოველივე მომხდარი და იმ სასწაულების შესახებ, რომლებიც მან იერუსალიმში ნახა წმინდა ლიტურგის აღსრულების დროს, რომელსაც აღიარებდნენ ქრისტიანები. უსჯულო და უკეთურმა ბაბილონის მეფე ამურატმა, როცა ეს მონათხრობი მოისმინა, უთხრა მეფე ამფილოქეს: ეხლავე წადი და თაყვანი ეცი კერპებს და მსხვერპლი შესწირე, თორემ სხვაფრივ შენ მოკვდები. მაშინ მეფე ამფილოქემ უპასუხა: მეფეო, როგორ არ გესმის შენ სიტყვები ჭეშმარიტი და სასარგებლო, თუ შენ დარჩები ამ ურწმუნოებაში საუკუნოდ ეწამები იმ ბოროცულებთან ერთად, რომელთაც ეთაყვანები. მე კი მომავალში მსხვერპს მათ აღარასოდე შევსწირავ. ამის გამგონე მეფე ამურატი აყვირდა, როგორც ბრძვინავი მხეცი და ბრძანა თავი მოეკვეთა მეფე ამფილოქესათვის და სხვა დანარჩენისათვის, რომელთაც ირწმუნეს ქრისტე. ასეთი პასუხის გამგონე ძალზედ განიხარეს და აღივსნენ ღვთიური იმედით, მოიდრიკეს და თავები ხმლის ქვეშ სიხარულით აღსრულდნენ ღვთისგულისათვის, რომელიც მათ ისურვეს და აღსრულდნენ. სიტყვანი წინასწარმეტყველებისანი წმინდა მეთოდისა და გვირგვინოსან იქვნენ ისინი მოწამეობრივი გვირგვინით ქრისტეს აღმრთისა ჩვენისაგან, რომელსაც ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. აი ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, კვირაცხოვლობის წინა საღამოს, ბრწყინვალე შაბათს, ერთმა ღირსი გავხვდა, წავკითხა ესეთი საოცარი დიდი სასწაული, რომელმაც აუცილებლად უნდა დაგვაფიქროს თითოეული ჩვენთაგანი ეკლესიურად მორწმუნედ მიგვაჩნია თავი, თუ გულში მატარებელი რწმენით დავდივართ გულში არსებული რწმენით, ასე შემდეგ. ჩვენ დავინახეთ, თუ რა დიდი საიდუმლოა და რა დიდი პატივია ტაძარში ყოფნა წმინდა ლიტურგიის, წმინდა საუფლო ძღვენის შეწირვისას. აი ეს ტექსტი
განმეორები და განმეორებით უნდა მოისმინოთ, ალბათ და თქვენ თვითონ წაიკითხოთ. ამ ბროშურას 2002 წელში გამოცემოს ქვია სასწაული, რომელიც იერუსალიმში მაცხოვრის საფლავთან მოხდა. ესე გამოიყურება ქრისტეს ჯვარცმა გოლგოთა იერუსალიმში არის აი გარეკანზე. მეუფე იობის კურთხევი და გამოსული და ეხლა ამის დრო რო იყო სათითაოდ განიხილავდა ამას და კიდევ ერთხელ წაიკითხავდა ადამიანი მადგილებს, რომელიც ალბათ თქვენ ძალიან გაგაკვირვებდა, როცა მოისმენდით. ასე რომ ჩვენი სარწმუნოება ეს არის, რა ვიცი, სიტყვით შეუფასებელი საგანძური, რომლითაც ჩვენ უნდა უკვებავდეთ ჩვენს თავს, ჩვენს სულებს, ჩვენს საყვარელ შვილებს, ჩვენს მონაგარს, ახლობლებს, მეგობრებს და თვით ჩვენი მტრებისთვისაც კი უნდა ვიყოთ განწყობილნი. აი როგორც მეფე ამფილოქე წარმართი მეფე იქადნი და ჯარით და ცხოველებით და აქლემებით და ცხენებით შეარღებული შევიდა ღვთის ტაძარში, მაგრამ გამოვიდა იქიდან უკვე მოსანათლად გამზადებული, გააოცებული და გაკვირვებული. აი ჩვენც ალბათ კარგი იქნება, რომ თუ ესეთი დრო დაგვიდგება ქართველებს, რომ იმ ზოგადი რწმენიდან, რომელიც ბევრჩვენთაგან შეიძლება ესე გააჩნდეს, ღმერთის წამს, მაგრამ არც იცის ვინ არის ეს ღმერთი, რა ქვია სახელად, თუ კი როდეს მე იყო მიწაზე მოსული, ან კი მეორე თუ კიდევ მოვა და ასე შემდეგ, და აქვს ზოგი რაღაც სექტებში არის გაერთიანებული, ზოგი მარტო შრომაშია ჩაფლული და ტაძრისათვის არასწალია, ასე არეცალად აფხაზეთში ქართველებს მანდარინის მოსავლელს გადაყოლილებს და რუსეთიდან ჩამოსულ დამსვენებლების ასე ვთქვათ ექსკურსიებზე დადიოდნენ, ეთყობა დაყავდათ ეს ხალხი ექსკურსიებზე, აცნობდნენ ჩვენს პლანტაციებს აფხაზეთში და ასე და ამდაგვარად, ესე იგი, განაშორეს ეგენიც უფალს და შემდგომ გადაასახლა ღვთისგანგებამ ამ ულამაზესი ტერიტორიიდან, და ზოგი ეხლა მილიონებით მოსკოვში ცხოვრობს აფხაზეთიდან წასული, ზოგი თბილისში, ზოგი საქართველოს სხვა ადგილებში და კიდევ ვერ მიხვდა როგორ უნდა დაბრუნდეთ იქ. ეს ცალკე სალაპარაკო თემა, ეს არის სინანულით, ეს არის დიდი სიბრძნით, დიდი თანდაბლობით მისაღწევი და არა ურა პატრიოტული რაღაც ფრაზებით, არა ჟენევაში მოწყობილი კონფერენციები და შეხვედრებით, თუმცა ეგეც არა წყენდა, რომ ბაზისი სხვა იყოს და ხალხის წმენა და შეგნება სხვანაირი იყოს. იქაც სხვანაირი სიტყვებს იტყოდნენ ის, ვინც წარეგზავნებოდა. და უნდა იყოს ამორჩეული ისეთი ადამიანი, რომელიც ღვთივ გამრძნობილი, მორწმუნე, სოლომო ბრძენივით რო იტყვიან და ესეთ შეხვედრებზე პირი უნდა დაუყოს ყველა დიპლომატს და მიახვედროს, თუ რამდენად საქართველო, ესე ვთქვათ, იმსახურებს თუნდაც იმის გამო, რომ არი ღვთის მშობლის წილხვედრი, რომ ამ პატივის სცენ მიწები არ გაუკიდონ, არ დაუჯიჯგნონ ეს ქვეყანა ღვთის მშობელს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა კი შეგიძლია დარეკოთ, ვისაც ჰქონდა სურვილი, მაპატიეც ეხლა ვერ გავეცი ზარებს პასუხი, არ მინდოდა ესეთი ტექსტი შეწყვეტა. და დიდი სიამოვნებით დიალოგის რეჟიმშიც გავაგრძელებ თქვენთან საუბარს და როდესაც დავინახავ ფაქტორებს, გადავა კიდე სხვა ფაქტორებს. არის ზარი? გისმენთ? არ არის ჯერჯერობით, ხო? კარგი. მაშინ როდესაც იქნება ვისაუბრებთ. ბატონო? ქრისტე აღდგა, ბატონო. ეს მარიდა დაღდგა, გილოცავთ. უფენოლეს დღესასწაულს. მრავალი სიკეთე მოგვჩეს ღმერთმა, მოგვჩეთ ღმერთმა ჩვენს. მრავალი სიკეთე მოგვჩეს ღმერთმა. ალო. ზანებ, ზანებ, გააგრძელეთ საუბარი, ხმას ნუ უსმენთ. ალო. გააგრძელეთ, მისმენთ, ისაუბრეთ. ბატონო დავით. დიახ. ყველაფერთან ეხლა, ყველაფერს იკეთებთან ეხლა, ბატონო დავით. დიახ. ყველაფერს იკეთებთან ეხლა, ბატონო დავით. კი ბატონო, გისმენთ. ესე იგი, რა ხდება ეხლა ჩვენ ის პირადობის მოწმობას გავუვიდა ვადა, ბატონო დავით. ხო და არ გვინდა ეს ეშმაკისტეული ჩიპიანი, ის რა ქვია, ბარათი ავიღოთ პირადობის. ხო და აი ეს ადვოკატის ჩვენ ხო თქვენ ბრძანეთ რომ ადვოკატი გვყავს ჩვენ რომელიც
ესე იგი დაიცავს თქვენ უფლებებს ამ კუთხით. კი ბატონო. ხო და როგორ რანაირად ბატონო დავით რომ ვიყო საქმის კუთხე ჩვენ ახლა მე ლაგოდეხიდან გირეკავთ რეგიონში ვარ ახლა. ამჟამად კარგი მოკლედ გიატყვით დასაგებია თქვენ აქედა როგორ აკაც იგივე ამბავი პროცედურა იქნება? ესე იგი ადვოკატის ამბავში ხარდაჭერის ამბავში ვიდა. ესე იგი ადვოკატი როცა გეყოლებათ ჯერ აიღებთ ესე ვთქვათ იუსტიციის სახლში მიხვალთ დაწერთ განცხადებას რომ გაქვთ სურვილი თქვენი საბუთი გაგრძელდეს ძველი საბუთი. რა პრობლემას გაქვთ ხო დაუშვათ ან იქნებ საზღვარგარეთის პასპორტი გინდა მაგრამ ეგ არა ბატონო და ეგ არა და არა არანაირად უბრალოდ პირადობის მოწმობა ხო პირადობის მოწმობა არაფერი გასწულ არსად არ მივდივარ 30 წელია გავიგე აქ ცხოვრობა აქ გავდივარ საქართველოს ტერიტორიაზე და დავტოვე კონდეთ ეს პრობლემა ამიტომ როცა მე პასუხობ ვცდილობ რამდენიმე კითხვას ერთად გავცე პასუხი გამოვიყენო ესე რომ ვთქვა ეს კითხვა ამიტომ თქვენ პირადობის მოწმობის ასაღებად მიხვალ დაწერთ იუსტიციის სახლში განცხადებას ისინი უარით გამოგისტუმრებენ ესევე ის განცხადება უნდა აიღოთ ხელში და იმათი უარი მიიტანოთ სასამართლოში ადვოკატი დაგაკვალიანებთ ყველაფერში და სასამართლოში უკვე დაინიშნება პროცესი და როგორც უკვე მისცეს 6 თვით დროებითი აი საბუთები აღუდგინეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბევრი თქვენთან განისვის ზოგი პენსიონერია პენსიას ვერ იღებს თელი ეს თვეების და წლების განმავლობაში ბევრი მწერს მიერეკავს რომ ბატონო დავით ისე დიდ გასაჭირებში ვართო აი ვთქვათ ქუთაისლებმა და იქაურმა დასავლეთის ხალხმა მითხრა რომ ესე იგი მატარებელშიც კი რომ ჩავჯდეთო და ბილეთი ავიღოთო მაგის პრობლემებიც გვექნებაო რომ საბუთი არა გვაქვს ხელშიო ხო და ზოგჯერ ბილეთს არ გვაძლევენო და ჩვენს მშობლიურ საქართველოში ღვთისმშობლის ცირკოთ ქვეყანაში დევნილები ვართო რატომ რისთვისო კაცო გადარეულია ხალხი აი რა უნდა უთხრა ხო და აი გამოდის რომ რაც მეტი თქვენთანგანი დაწერს ამ განცხადებას მიიტანს იუსტიციის სახლში წავიღებს მერე და სასამართლო ძალით საჩივრების საშუალებით დადან კანონი თურმე ჩვენ მხარეზეა და ეხლა თანდათან საბოლოო გადაწყვეტილებასაც თუ მიიღებენ იმდენი ჭკუა ეყოფათ რომ საბოლოოდ ყველა შეეძლოს ამ ძველი საბუთის ვისაც არ აქვს სურვილი ID ბარათი კონდეს აღება აი ესე იქნება და მე თავის დროზე ტელეფონით გავაჟღერე რომელი ქალბატონიც ბზანებდა ერთ-ერთი ადვოკატი რომ მას ზოგიერთ ვისაც ფული არ გააჩნია და ძალიან ღარიბია შეუძლია რომ უფასოდაც მოემსახუროს ქალბატონი იარეხვიაშვილი და ეს ტელეფონი ახლა ამ წუთში თან არ ამაკ და იქნებ დარეკოთ გადაცემის მერე თუნდაც მერე ჩაგაწერინებ თან და ბატონო და თუ ახლა აი უბრალოდ ერთი შეკითხვა მე დამირეკე ტელეფონზე და ძალგე გეტყვით ახლა ამდენი საუბრის დრო არა არა ერთი სულ ერთი წამით რომ ახლა ეგ მარტო ჩემს მისამართლად არ იქნება ბატონო დავით ალბათ ბევრი იქნებია კიდე ესე იგი ამის ამ საქმეში გაურკვევლები და ეს საერთო პროპაგანდის სახეც ეხება ხო აბა ძანენ ხო და ხო და თმა უნდა ახლა მარტო მე ხوار იქნები ამ ძანენ ძანენ ხო და ესე იგი ეს ჩვენი ადვოკატი სიტყვაზე ახლა აქ აკაური ადვოკატი ეს არ იქნება რა თქმა უნდა თქვენი ადვოკატი აი რომელიც მას იქვებრძანეთ აკაური არაფერი მნიშვნელობა არ აქვს იმ ადვოკატს არანაირი ხო ხო არანაირი თქვენ თვითონ ეს ამის უფლება ეს ხომ ადამიანის უფლების დარღვევაა ბატონო გასაგვილველია რომ მე მაჩეჩებს რაღაც ჩიპია ნომრიან და ესე იგი დამნიშნოს ის რა ქვია ქალწულივი საქართველოს ქალწულივი ვერაცა ესე იგი ამის უფლება მათ ხო არ აქვს არა ამის უფლება ამას თავს გვახვევენ ხო და ამ ჩვენ ადვოკატს ადგილობრივს ესე იგი შეუძლია დაცვა ბატონო აი დაელაპარაკეთ და შეუძლია თუ არა გეტყვით და თუ არა და მე იმას დაურეკავთ ვინც თბილისში არის და ამ საქმეში იქნებიან გაწაფულები ხო უღონესი მადლობა ბატონო მადლობა უფასო გადაგზანდება ფარი შეგეციოთ ისე ჩვენ თელ ქართველებს და ჩვენს მეგობრებო ეხლა წეხან ჩვენ რაც ავიკითხეთ იქიდან გამომდინარეა რა იქნებ კიდევ გავაგზელოთ რა თემაზე იცით აი ლოცვა რომ შეუყვარდეს ადამიანს და გაიგოს მნიშვნელობა რომ რატომა ეს ლოცვა საჭირო და რა არის საერთოდ ეს ლოცვა რანაირად არის ეს ღმერთთან საუბარი და რა სახის ლოცვები არსებობს და ასე შემდეგ არის რაიმე ზარი ჯერ არ არის ჰალო გისმენთ ძანეთ ბატონო დავით დიახ ისმენთ ბზანეთ ბზანეთ რა ვიხარია რომ ასეთი რა თქმა უნდა მოგესალმე ქრისტიახს გაქვს ეშმარი და დაღდგა
რეჟისორს თქო ცოტა ხმა აუწიოს მათი ვინ შემოდის ეთერში აქ ძალიან ცუდად მესმის. გაიხარეთ, გაიხარეთ და ძალიან გვიხარია. დიახ, დიახ. გვიხარია რაც ხდება ახლა ამ თემასთან დაკავშირებით, აიდი ბარათებთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ რომ აი კონი 6-ში 6 მაისს არის არსებითი განხილვა საპროცესო ახლა ამ აიდი ბარათებთან დაკავშირებით და ყველა ველოდებით ამ არსებით განხილვა სასამართლოსი როდის იქნება და დიახ კარგი იქნება ფრისხალობით თუ დაუშვებ რომ ალტერნატიული ფრისხალობით მე მგონია რომ მოსამართლე მიიღებს ღირსეულ გადაწყვეტილებას და ქართველი ერის და ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანის წინაშე ფრისხალობით დადებს უფრის იმედი გვაქვს რომ ესე მოხდება და ვილოცოთ ძალიან თქოთ რომ აი 6 მაისს უნდა გადაწყდეს არსებითი აი სასამართლო პროცესით რომ უკვე ყველასათვის ზოგადად უკვე მისაღები იყოს ის რომ დაწერ განცხადებას და შეგენდება მე აიღო ძველი ბარათი პირადობის მოწმობა ჩიპების და ელექტრონული ესე თქვი ყველანაირი ალო შეფერილობის გარეშე გისმენთ ბატონო დავით გილოცა დაგმოის წინანე დღესასაუბრზე ისა გილოცა თხანვე დღეს მაგას დაესწარი თქვი მადლობა საინტერესო ძალიან საინტერესო იყო თქვენი რაც აი წაუკითხეთ ქართველეს იმედი მოისმინა ჩემნაირად სხვა ამაზე რაღაცა ცოტა განაცხადებით ერთი თქონა მაქვს თქვენთან გუშინ ქართულ არხზე უყურე პირდაპირ ეთერით არის გადაცემა მოძღვრებს მიხავთ ხოლმე და დაუსვეს ასეთი შეკითხვა მეორედ მოძღვრის შესახებ და მეორედ გამეორე უკვე სასულიერო პირმა ერთხელ თეოდორე კიკნაძე რო არის მთელი მანათე თქვა და გუშინ კიდე სხვა სასულიერო პირმა რო თავადო იონე ოქროპირიცო შეცდაო მე мама მომიწევს ღმერთს მას შეიძლება სხვა სიტყვა იხმარა მაგრამ შინასი იგივე იყო ანუ ცხომილებაში მოხდა მეოთხის შეცახებო ანუ წმინდან ერთსაც კი ეშმებათო ეს იყო შინაარსი ზუსტი მე არავის არ ვაკრებდა დაფერს და ცილს არ წადებ თქვენ მას უცხო ბჯანეთ ესეთი რამ რომ მე ერთხელ განმარტება გავაკეთებდა თუ არ შეწუხდებით მომიწევეთ იქნებ გაგმინმარტოთ ის განმარტება რომ ხო შეიძლება ჩვენ შევაპასუხოთ არა აგრესიულად უბრალოდ მკითხებულებით მასეთ მოძღვრებს რომ აი ეს არის სინამდვილეში და ცხოვრებაში ნუ შეყავთ ხალხი დიდი მადლობა და უკაცრავად დაიხარეთ მე თქვენ არ ვიცი გახსოვთ თუ არა ერთ-ერთ ჩემ განაცემაში მაგისტრი მაგისტრში მოემზადა შესაფერისად მოვიტანე მთელი ტექსტები ისტორიული რომ იოანე ოქროპირი წმინდა დიდი მღვდელმთავარი არც მაგსაკითხში არ შემცდარა იქ იყო მოყვანილი თუ როგორ იყო ეს ყველაფერი და რას ნიშნავდა ეს რომ მე დაიხვიეს ხელზე ვიღაც ვიღაცებმა და ისე რომ არ წაუკითხავთ სხვისგან გაგონილს გაიძახიან რომ თითქოს ის შეცდა და რაც შეეხება მეორედ მოსვლის საკითხში რაღა იოანე ოქროპირის შეცდომებს მიაწერენ თვითონაც ხომ არჯერად მაინც და მაინც რომ როდის მე მოვა უფალი ხო და ამიტომ იქნებ თვითონ არიან შემცდარები ამაზე იფიქრო ნიჟობია იმიტომ რომ ბევრ სასულიერო პირს ჩემთვის უთქია რომ ეგო კაცო ეგ დრო და ჟამი არავინ იცის ესე წერიაო ამიტომ ჩვენ მაგთებაზე საერთოდ არ ვიფიქროთო როცა მოვა მოვაო და შეიძლება კიდე 1-2500 წელი არ მოვიდეს უფალიო და მე ესეთი კითხვა დავუსვი ერთ-ერთ იერარქი იყო ხო ახლა არ ვიტყვი ვინ იყო და გავჩვენდი ცოტა ხანს და ვკითხე უკაცრავად მე უფე მეთქი უწმიდესიც ესე ფიქრობს თქო და გაჩუმდა იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ უწმიდესი ესე ნამდვილად არ ფიქრობს მადლობა ღმერთს და იმანაც ვეღარაფერი ვეღარ მომიგო ამიტომ როგორც მინდა კირილე იერუსალიმელი დიდი მღვდელმთავარი გვასწავლის იციო ანტიქრისტეს შესახებ ხო ბოლო ჟამის შესახებ ყოველას გააგებინეო ხო ამიტომ ბოლო ჟამია მართლაც ჩვენ სამღვდელოებ არ უნდა განვიკითხოთ როგორც აი ამ საოცარ ბროშურაში წავიკითხე წეხანის დიდი ტექსტი თუ მღვდელი რა დიდი პატივით განიწმინდება ანგელოზებისგან მათ თვითონ უფალი განეკითხავს და ჩვენ კიდე ვილოცოთ რომ მათი მსჯავრიც იყოს მსუბუქი და ყველანი გადარჩნენ
თუმცა ვერც მეგიშველო შილო გაბრიელი ამბობდა მამა გაბრიელი და ვერც ღმერთმა გადაგარჩინოს შენი თავის გადარჩენა შენ თვითონ თუ არ გინდაო ანუ ჩვენ უნდა მოუხმოთ ისეთ სიბრძნეს იმ შუალედურ სამეუფეო გზას როცა არს განვიკითხავთ სამღვდელოებას არანაირად მაგრამ საქმეებს გამჯდით მხოლოდ პიროვნულად ნურავი დავამცირებ ნურავიზე მაღლა თავს ნუ დავაყენებ თითქოს რომ შეეშალოთ მაგ რაიმე თუ კი ჩვენ ამე მართალ სიტყვას ვიტყვით ისიც წმინდათა პირით აქ უკვე ჩვენ კი არა ვარ ზემოდან კი არ დამყურებთ მათ შეცდომას არამედ შეცდომა უნდა იყოს უბრალოდ განხილული ადამიანი არ უნდა გავაშაოთ არავინ არც აერო და არც სამღვდელო არც ეთერიდან და არც პირად საუბრებში ჩვენ უნდა ვთქვათ რომ ეს საქმე არის დაუშვათ არ არის ღვთისგან რაღაცა საქმე და შემცდარია ვინც ეს ამბობს ჩვენ უნდა ვთქვათ რომ ეს საქმე არის ღვთისგან და ღვთისგან ამბობს ეს ადამიანი თუ წმინდანი ვინც ამას ამბობს ამიტომ რადგან განკითხვით მადლი შორდება ადამიანს ჩვენ არასდროს არ ვართ დაინტერესებული არავინ რომ მადლი განგვეშოროს ხო პირველ რიგში ამას უნდა უყურებთ დაუკვირდეთ კარგად და თუ კი ისეთი სიბრძნით შევძლებთ რომ განჯდით რომ არავინ განვიკითხოთ სიმართლის თქმა და მხილება ისე რომ ადამიანის სიყვარული გქონდეს გულის სავსე ვისაც პირში ეუბნები თუ შორიდან ცდილობ გააგებინო იგავური სახით თუ ისტორიული მოვლენით ასე შემდეგ და ასე შემდეგ აი ასეთნაირად უნდა ვიმოქმედოთ და რასაკვირველია იოანე ოქროპირი არ შემცდარა და მეორედ მოსმის შესახებ მრავალი წმინდანი რასაც გვეუბნებოდა და გვასწავლის მე სხვადასხვა შევეცდები ამ თემაზე თქვენ წაგიკითხოთ ხოლმე და საერთოდ თუ ფალინებებს კიდევ ერთი რუბრიკა რომ გამოჩნდეს სადაც შემეძლება ასე ვთქვათ ყველა ამ თემაზე მე თქვენ თავიდან ბოლომდე გესაუბროთ ძალიან კარგი იქნება და უბრალოდ ჩვენი ტელევიზიის ტექნიკური მხარე ჯერჯერობით ფინანსური და ტექნიკური მხარე არ არის იმ პირობებში რომ აი ეს შევძლოთ ჩვენ და იმედია რომ თქვენი ლოცვით თანდათან უფრო და უფრო გაუმჯობესდება ეს საკითხი. ეხლა გეტყვით რის შესახებ, იცით? აი ლოცვის შესახებ საუბრობდი, ხო? როდესაც გარშემო არავინ არ არის შენი პატრონი, ადამიანო და როდესაც შენ ყველამ ლამის გიღალატა და ყოველ შემთხვევაში შეიძლება ესეც გეჩვენებოდეს. როდესაც ყველას თავისი სათკი ვარიანგს და გვერდით მეზობელსაც კი ვეღარ ეხმარება შეიძლება ადამიანის ზოგჯერ რა დარჩენია ესეთ ადამიანს? ან საერთოდ, ვისაც ყველაფერი კარგად მიუდის, ან იმას რა დარჩენია? ის ხომ უნდა მადლობდეს უფალს ამ ყველაფრისთვის, რაც მას მისცა ღმერთმა. ორივე შემთხვევაში გაჭირვებული ხარ თუ მდიდარი, ან დიდი მადლობა გმართებს, ან დიდი ლოცვა, რომ გამოხვიდე იმ მდგომარეობიდან, რასაც ხარ. ამიტომ ლოცვა ზარია, გისმენთ? ქრისტე აღდგა. წეშმარიტა დაღდგა. დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ რომ შესაძლებლობა მაქვს ჩემი დიდი სურვილი გამოვთქვა თქვენს ეს ძალიან გისმენთ ესე იგი სურს რომ ჩვენი ერის ყოველმა შვილმა იზნოს და გაითავისოს რომ არ დაუშვას მისი პიროვნებიდან მისი ქართველობიდან და მისი ქრისტიანობიდან მხოლოდ ნომერი დარჩეს ამიტომ დროა მგონი რომ ვითხოვოთ თავდაპლათ მაგრამ ერთულოვნები და მткиცერ წმენით რომ ეს მოთხოვნა სამართლიანია რომ ჩვენს პიროვნებას დაუბრუნდეს წარწმეული მამის სახელი ეროვნება და სარწმუნოება აი მოითხოვოთ თემა საქართველოს მე გრაჯობია არ არის საკუთრის მხოლოდ ახალ საუბრებზე უარის თქმა ბოლოს ჩვენს ადამიანები ვართ საჭიროა ვითხოვოთ ის რაც ჩვენ სამართლიანად გვეკუთვნის და რაც ღმერთმა მოგვანიჭა. კერძოდ ის რომ საბუჩი რომელიც ჩვენი პიროვნების ამსახველი იქნება ეწეროს ჩვენი სახელი, მამის სახელი, გვარი, ეროვნება და სარწმუნოება. ამბულა. ხოლო ნომერი რომელიც ჩვენ და დაუკითხავთ მოგვანიჭეს შეიძლება მიეჭოს მხოლოდ საბუთს. ანუ ეს იყო საბუთის ნომერი და არა პიროვნების. როგორც იყო ხოლმე ადრე, რასაკვირველია. ყველას დავწერთ ხო რა დიდი საქმე იქნება დაფიქრდეს ეს ჩვენი სამშობლოს წინაპრებისა და ღვთის წინაშე გვალობთ გაიხარეთ ძალიან კარგი აზრია და სწორედ მეც მაგ აზრზე ვარ და ხშირად მითქვამს რომ მე პირადად არ მაკმაყოფილებ სრულიად რომ მარტო ალტერნატიული საბუთი მქონდეს როგორც დღეს მაქვს თქვა პირადობის მოწმობა რა გაკულ ხანაში ვადა გაუვა და არავინ არაპირებს თურმე მომცესან გამიგზელოს ესა ხო არადა როგორც ირკვევა სასამართლოს წესით
თურმე კანონის მიხედვით ეს არის შესაძლებელი. მაგრამ ეს არ გვაკმაყოფილებს ჩვენ მხოლოდ. სამწუხაროდ ამ ხელისუფლების პირობებში ვერ ხედავთ ჯერჯერობით რომ მოგვანიჭონ ჩვეულებრივი პირადობის მოწმობა მამის სახელით, ეროვნებით, სარწმუნოებით, თორე აი ეს გვინდა ჩვენ, ეს უნდა მომავალ ეროვნულ ხელისუფლებას, ვინც კი ოდესმე მოვა ჩვენს ერში, იმ ხალხს ქრისტეს მიერ საყვარელ ადამიანებს, რომლებიც არ გაუჭირვებენ თავის ერს, რომ დღედაღამ რაღაც არაფრის გულისთვის ესე იგი იშლიდნენ ნერვებს, როცა ამდენი სხვა საქმეა გასაკეთებელი და ამ საბუთებზე ხალხს ესე ახვერწებენ და კურსაც არავინ უგდებს თან. ესეთი მოთხოვნა ჩვენი მხრიდან თავისებური აღსარებლობაც იქნება და ყველასთვის კარგია. ეგ არის. ამიტომ ვცდილობ, ამიტომ მინდა რომ მეტი წმენა იყოს ადამიანებში, რომ ისინი უფრო სწორ გადაწყვეტილებებს და სწორ აღსარებლურ ნამიჯებს გადადგავენ და არ ექნებათ შიში რაღაცის უჯერო შიშები და ღვთის შიშით და ღვთის სიყვარულით ყველა წინამდებობას ერთობით ქართველიერი გადალახავს. მადლობა. ერთო გაგაძლიეროს, გაგაძლიეროს და ყველა ქართველი, მათ შორის მე სათავეში მყოფნით და აფიქროს და კეთილი. მადლობთ, გაგაზანდებოდეთ. ეხლა ლოცვაზე გადავდივარ ისევ, რომ აი ლოცვა არის მიზეზი სულის ხსნისა და უკვდავებისა. წმინდა ისააკ ასური ბრძანებს. ლოცვის შედეგი არის ის, რომ ჩვენ ღმერთთან ვართ ხოლმე. ხოლო ვის ღმერთთანა ის შორს არის მისი მოწინააღმდეგებისაგან. წმინდა გრიგოლ ნოსელი ბრძანებს. თავისი ძალით ლოცვა ამარცხებს ბუნებას, ამბობს წმინდა იოანე ოქროპირი. ლოცვა უიარაღოდ ამარცხებს ხილულ და უხილავ მტრებს, ლოცვამ შეხსნა რკინის ბორკილები პეტრე მოციქულს ხელებიდან და ფეხებიდან, გააუღო საპყრობილის კარი და უბნებლად გამოატარა ყველა მცველ მოდარაჯე მეომრებს შორის. წმინდა პავლე მოციქულის ლოცვით ხუნდები მიუშვა მის ფეხებს და საპყრობილის შიდა კარებიც გაიღო. ისუ ნავემ მზის მოძრაობა შეაჩერა. სანამ ისრაელი მტერს არ დაამარცხებდნენ ღმერთი შეწევნით, ეზეკიას ლოცვით ისრაელის მეფემ 10 საფეხურით უკან დააბრუნა მზე. ელიამ ლოცვით დახშა ზეცა უწმიმობით და განაღო იგი, როცა მოისურვა, წვიმა მოიყვანა. მანვე ლოცვით გარდამოავლინა ციდან ცეცხლი საკერპო მსხვერპლზე. ლოცვით დარჩა სამი ყმაწვილი და აუწველი ცეცხლოვან ღუმელში და რითი ძლიეს ისრაელიანებმა თავის მრავალ და ძლიერ მტრებს. ქანაანელთ, ხეთელთ, იუბესეველთ, ამორეველთ, გერგესეველთ, მადიანიტელთ, ასირიელთ, არაიმდენად იარაღით, რომელიც მათ არც კი ჰქონდათ ეგვიპტიდან გამოსვლისას. რამდენადაც ლოცვით და როცა მოსეს ზეცად ჰქონდა აპყრობილი ხელმი, ძლევდა ისრაელი. გამოსვლათა მეჩვიდმეტე თავი. რით დაამარცხა დავითმა ამპარტავანი და ძლიერი გოლიათი და სხვა მტრები? ლოცვი და არა სხვა რამე არაღით, ამბობს იოანე ოქროპირი. რით დაინგრა იერიქონის გალავანი ისუ ნავეს დროს? ლოცვით. ლოცვა არის ფარი და საჭურველი მტერთა ბრძოლაში. იგი არამხოლოდ სუსტ მამაკაცებს აღამხედრებს ძლიერთა წინააღმდეგ, არამედ უძლურ დედაკაცებსაც აღადგენს მამაც მხედართა წინააღმდეგ, რაც ღმერთმა ცხადად გვიჩვენა იუდითის მაგალითზე, რომელიც უიარაღოდ შევიდა ასირიელთა ლაშქრის ბანაკში და სამი დღის შემდეგ გაძლიერებულმა ლოცვით თავი მოკვეთა ოლომფორნეს მისივე მახვილით. დებორამ ქანაანელი დაამარცხა, იაირმა ბელადის სისარა მოკლა საჯულთა მეოთხე მეექვსე. ან კი ვინ ჩამოთვლის წმინდა ლოცვის ძალასა და მოქმედებებს გამოცხადებულ და გამოცხადებას ხილულ მტრებზე? ხოლოდ ამისთვის მთელი დღეს არ გვეყოფოდა უხილავი მტრები, რომლებიც ჩვენ სულს ესხმიან თავს, გაცილებით უფრო ძლიერნი არიან. მაგრამ ისინი ლოცვით იძლევიან. ეს თავად მაცხოვარმა დაამოწმა, როცა გვითხრა: ესე ნათესავი არარაით განვალს გარდა ლოცვითა და მარხვითა. მათეს 17:21. ამით მან ცხადად გვითხრა: ეს მოდგმა სხვა არანაირი იარაღით არ შეიძლება დამარცხებულ იქნას, თუ არა წმინდა მარხვისა და ლოცვის იარაღით. ლოცვის ძალის საჩვენებლად კიდევ შემდეგს ვიტყვი: ლოცვა არამხოლოდ ამარცხებს ბუნების კანონებს, არამხოლოდ დაუძლეველი ფარია ხილულ და უხილავ მტერთა წინააღმდეგ, არამედ თვით ყოვლა ძლიერი ღმერთის ხელსაც შეაჩერებს. შემართულ ცოდვილთა დასასჯელად
ძნელი ამ სიტყვების დაჯერება, მაგრამ ისინი ჭეშმარიტად არის სააღმრთო წერილის ისტორიაში. ლოცვა ისე ძალმოსილია, რომ თვით ყოვლის შემძლე ღმერთის რისხვას შეკრავს და დააოკებს. შეაჩერებს მის ხელებს შემართულთ შურისგებისათვის და ფარივით გვიცავს მისი სააღმრთო რისხვისაგან, წმინდა დიმიტრი როსტოველი. ლოცვა ცეცხლია, განსაკუთრებით მაშინ, როცა ფხიზელი და მღვიძარე სულისმიერ აღევლინება, მაგრამ ამ ცეცხლს ზეთიც სჭირდება. რათა თვით ზეცის გუმბათებს მიაღწიოს, ზეთი ამ ცეცხლისათვის სხვა არაფერია, თუ არა მოწყალება. წმინდა გრიგოლ ნოსელი. ლოცვას წარმატებულს ხდიან არაოდენ სიტყვები, არამედ კეთილი საქმეები. რამე თუ იხილე, ღვთაებრივი დავითი ევედრება ღმერთს განსაჯე სიმართლითა და უმანკოებითა ჩემითა. ფსალმუნის მეშვიდე. უკეთილ მსახურესი მეფე ეზეკია თავისთვის მლოცველად საკუთარ ღვთის მოშიშებას წარმოაჩენს. ესაიას 32. იოპიელი ქვრივი დედაკაცებით გარდაცვლილის კეთილ საქმეებს ასახელებენ მის მეოხმყოფელებად. საქმე მოციქულთა 19. თუ ამგვარად აღასრულებს შენს ვედრებას, იგი პირდაპირ ღმერთთან ავა და გამოაბრწყინოს ვითარცა ნათელი სიმართლე შენი და განკითხვანი შენი, ვითარცა დღეს შუაი. ფსალმუნი 36. წმინდა იოანე ოქროპირი. გისმენთ? ალო, გამარჯობათ. გისმენთ? ეთერში ხარ, პირდაპირ ისაუბრეთ. ოქროს დაისტარით. მამაღლა ცოტა მამნოთ, გილოცავთ თქვენს. მე ერთ-ერთი რეგიონიდან ვეკავ, ხა იმერეთიდან ვეკავ კერძოდ. ცუდადის ხმა ცოტა აუწიოთ რა. ალო. ჩვენთან იმერეთში თქვენი ტელევიზიის მხოლოდ და მხოლოდ ინტერნეტით, აი კომპიუტერით ყველა და ძალიან გული მწყდება, რომ ინტერნეტში ალბათ ყველაფერი უყურებს ამას. ხო, რა საგვირულია, ბევრი წუხს, რომ აი ჩვენს ტელევიზიას მთელი საქართველო ვერ უყურებს, რა საგვირულია. არა და თქვენი ტელევიზია ალბათ მართლა ის ტელევიზია, ყველა ოჯახში რომ უნდა იყოს და ყველა ოჯახში რომ უნდა ისმინებოდეს და იყურებოდეს. ძალიან დიდი მადლობა და აი ამაზე მართლა გული მწყდება. დასვიზარ, ჯერ გაგაძლიეროთ და გაგაძლიეროთ ისე, რომ მთელი საქართველოში იყოთ ყურებადი და მოსმენადი. ამინ. გაიხარეთ. უხარებებისა და საშიშროებათა ხილულთა და უხილავთა ჟამს განსაკუთრებით გვესაჭიროება ლოცვა. არის რა თავის მოიმედების უარყოფის გამოხატულება და ღმერთზე იმედის დამყარების გამოხატვა. ლოცვა ღმერთის შეწევნას მოიზიდავს ჩვენზე. წმინდა თეოფანე დაღუდებული. როცა მწუხარებანი დაგვატყდებიან თავს, საჭიროა ლოცვის გახშირება, რათა ღმერთის განსაკუთრებული მადლი მოვიზიდო ჩვენზე. ხოლოდ განსაკუთრებული მადლის შეწევნით შეგვიძლია დავძლიოთ ყველა ამით განსასწრებელი. გისმენთ? გამარჯობათ. ქრისტე აღდგა. ეთერში ვარ. ქრისტე, როდესაც? ბრავოს, ბრავოს. ბრძანეთ პირდაპირ. ბატონო დავით, გისმენთ, გესაცი ძალშეუნეს თქვენ. ბრძანეთ. შეიძლება სოციეტაცი. ტელევიზორს ნუ უსმენთ, პირდაპირ ისაუბრეთ. გისმენთ, ბატონო დავით, ძალშეუნეს, ცოტა გისმენთ და მე მოწმე კაცი ვარ, ქუთაისიდან გიგავთ. თქვენი ვარ, ფანი ვარ. და ვიდეოს ესკეთ. არა, სიტყვა ფანი გამოვაწოდოთ, ყველა მიცოდეს. ჩვენ არავის ფანები არ ვართ. ბოდიშ. ფანები არ ვართ. პატივცემ დედა. ია, მე ფანი ვარ. ხო გითხარით, ფანი არ შეიძლება. ჩვენ ვადიდებთ უფალს. ჩვენ ფანია მხოლოდ ცოდვები და ახლა რომელ ფანებზე ლაპარაკი, ხო? ისა ისეთაც სამშაბათზე მიდოცეს რო იყოს თილის რო იყოს მოწუნეები და ყველა იყოს ხნევი ადამიანები, იყოს ხეხათ. მოწუნეები. მადლობა ყველაფრისათვის, კეთილი სურვილებისთვის და ვაგზელებ მაშინ გადაცემას. მადლობთ. სული წმინდის მიერი ლოცვით მლოცველი სული ლოცვის დროს ზოგჯერ გამოდის შეულიდან. სული წმინდის განსაკუთრებული მიუწოდომელი მოქმედები თეოფანე დაღუდებული. ერთიანობა ლოცვაში აღმატებულია ყველა მიწიურ შეგრძნებაზე. აქ რაღაც ზეციურია. აქ წინასწარი გემება მომავალი ცხოვრებისა, რომელშიც ადამიანებს სულიწმიდა შეაერთებს. იესოს ლოცვა არის ლოცვაც, აღთქმაც
და სარწმუნოების აღსარება, სული წმინისა და საღმრთო ნიჩთა მომადლებელი, გულე განწმედი, ეშმაკთა განდევნა, იესო ქრისტეს შემოსახლება, ეხლავენ, სულიერ გულისხმის ყოფათა და ღვთაებრივ ზრახვათა წყარო, ცოდათა მიტევება, სულთა და სხეულთა კურნება, სულიერი განათლების მონიჭება, ღმერთის მოწყალება და საგანძური, გულების საუნჯე, ღმერთის საიდუმლოთა გამოცხადების მეოხი მყოფელი, ღვთაბარი, სვიმეონ თესალონიკელი. ანუ იესოს ლოცვაზეა ლაპარაკი, უფალო იესო ქრისტე, ძეო ღმრთისაო, შემიწყალე მე ცოდვილი. აი მოკლედ რო ვთქვა ესე. გისმენთ. ქრისტე აღდგა. ჭეშმარი და დაღდგა. გილოცავ დამდეგ პირა ცხოვრებას. დაიხარეთ 91 წელს ესეთი კითხვა. ანუ თუ შეიძლება არ გამაცხოთ იმოთა ეს დიალოგის რეჟიმში. კათოლიკების ლოცვას ძალათუ გააჩნია. ისეთ რა ჩვენ ვიცით ხო მართლმადიდებლური სწავლების მიხედვით რომ ერთი არის ეკლესია, ხო? ამაში ხომ ეთანხმებით? ერთია ეკლესია და სხვა დანარჩენი ვინც როგორ ლოცულობს, არა? იმას ღმერთი ისმენს. იგივე мама გაბრიელის სწავლებიდან გამომდინარე, მუსულმანიც როცა ლოცულობს და ათმცნებას თუ იცავს, უფალ იმას ისე არ დატოვებს და ქრისტეს შეამეცნებინებს, გესმით? აგერ ხო ხედავთ როგორი ტექსტი წავკითხეთ, რომ ამფილოქე იყო წარმართი მეფე. და წარმართი მეფე გახდა ისეთი დიდებულების ღირსი წირვაზე ისეთი საიდუმლოებები და ისეთი სასწაულები და ანგელოზები, ქერუბები, სერაფიმები, მიქაელ მთავარანგელოზი, გაბრიელი, ვინ აღარ იხილა, ხო? ხო და ასე რომ ლოცვა რასაკვირველია ყოველთვის კარგია, მაგრამ რატომ არ ნათქვამი ლოცვა მისი ცოდვა შეერაცხენ მასო? რატომ ამბობს უფალი რომ ბოლო ჟამს გეტყვითო არ გიცი მოქმედო ურჯულოებისანო გამშორდითო? თქვენ კი მეტყვითო, უფალო, განაშენის სახელით არ წინასწარ მეტყველებდითო? განაშენის სახელით ეშმაკებს არ განმასხმიდითო? სასწაულებს აღვასრულებდით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ? მე კი გეტყვითო რომ გამშორდით მოქმედო ურჯულოებისანო არა გიცი შენო? რატომ ხდება ესეთი პასუხი წინაწინ უფლისგან? რატოა ნათქვამი? იმიტომ რომ აქ უკვე ჩვენ უნდა მოვიაზროთ რომ ადამიანი რომელიც არ არის ჭეშმარიტ სარწმუნოებაში, ადამიანი რომელიც ლოცულობს დაუშვათ ჭეშმარიტ სარწმუნოებაში, რომ იყოს გულგრილად, ურწმუნოდ, ითხოვს და არც ელოდება რომ რამეს მიიღებს, არ არის სიმდაბლით რწმენით გაჯერებული ეს ლოცვა, ან და არის მარტო რწმენით დამპარტავნები და ყოველგვარი სიყვარული და სიმდაბლის გარეშე, მე არავისთვის არ ლოცულობს, მარტო თავისთვის ლოცულობს სიტყვაზე. არა, თუ კი მარტო უფალო შემიწყალეს იძახის, რომ თავი ყველაზე ესეთ უღირსი მიაჩნია, რომ სხვისთვის ვერ იცლის ცოტა ხანს. ეს სხვა საკითხია, მაგრამ ნუ ხო ხდებით არა? ამიტომ ეს ძალიან რთული საკითხებია, ვისი ლოცვა შეისმინება, ვისი არა, მარტო ღმერთმა იცის, მაგრამ ისიც ვიცით, რომ ერთია მართალი სარწმუნოება და ამ მართალ სარწმუნოებაში ჭეშმარიტების სულით, სინანულით, სიყვარულით აღვლენილი სხვათათვის ლოცვა, საკუთარი სული ცხოვნებისთვის ლოცვა, აი ეს შეიძლება უფლისაგან და არის ასე ვთქვათ შესმენილი. ეს მოკლედ რო გიპასუხოთ. ხო. ეხლა ჩვენ შეგვიძლია კიდევ შემოგთავაზოთ აი ესეთი ძალიან საინტერესო ამბავი. მართალია ეს ლექსია გაგიკვირდებათ კიდევაც, ახლა მე არ ვაპირებ აქ ასე ვთქვათ ლექსების კითხვას სხვა მოსაზრებით, მაგრამ ეს ლექსი, რომელიც ძალიან ბევრმა ჩვენთაგანმა ალბათ არ იცის ან არ იცოდა, ზოგი დღეს გაიგებს, არა, აკაკი წერეთლის ლექსია, რომელიც არც ჩვენ სახელმძღვანელოში არ იყო შესული, არც გვასწავლიდნენ, არც გვეუბნებოდნენ ამის შესახებ, მომაკვდავის ჩვენება ჰქვია და იმდენად სარწმუნოებრივია, იმდენად მრავალფეროვანი და ისეთი ბრძოლა შიგნი ანგელოზებსა და ეშმაკებს შორის და აი ამ სულ შორის, რომელიც არის აქ თავარი მოქმედი გმირი, რომ აი ეს ლექსი რომ არ წაგიკითხოთ, აი როგორც ლექსად ნურც კი მიიღებთ, აი რაღაცნაირი თხრობასავითაა რა, ესე რომ ვთქვათ აზრის მოსატანი საოცარი კაი ამბავია. თუნდაც ლექსი, ერქვას ლექსი. აგაგი წერეთლის ლექსი მინდა წაგიკითხო, ცოტა ხანს ნურავი შემოვა ზარებით, როცა დავამთავრებ, მე რა თემაზეც გნებავთ, რითაც სული ჩვენის
სიკეთე და ცხონებისკენ სვლა შესაძლებელია იმ თემაზე ვისაუბროთ. ეხლავე ვიწყებ ლექსის კითხვას აკაკი წერეთლის ავტორობით, რომელიც ძალიან დიდხანს გვიმალავდნენ, ახალგაზრდებს ამას არ ასწავლიდნენ არც სკოლაში, არც ინსტიტუტებში. აი არის ესეთი ლექსი. სიკვდილ სიცოცხლის შუა მდებარეს, როდესაც სული ხორცს მეყრებოდა, ცოდვილი ქვეყნის გამოთხოვება მე მაინც კიდევ მენანებოდა. რასაც სიყრმიდან თვალი და გული შეთვისებია და შეჩვევია, გონება კავშირს ვეღარ გაუწყვეტს, სიცოცხლეც მისი მონა და ტყვეა. ვიტანჯებოდი ცრემლების ნაცვლად, ჭირის ოფშიღა ვიწურებოდი, მიწა მტოვებდა, ცამი წოდებდა და მე კი ვერცერს ვეღარ წვდებოდი. არც აქეთ ვიყავ დაღარც იქით, მე ორთა შუა გამოხიდული, უჩინარ ბეწვით ოდნავ დაბმული, ხორცი უსულოდ, უხორცოდ სული. უცბად გაიხსნა ცა, მოელვარე, მაღლით ნათელი გადმოეფინა და თანვე მოჰყვა ხმაზე ციური, აჰა, ოსანა მაღალთა შინა. ნათლის სვეტებზე ნათლისვე კიბით გადმოექანა ძირს ანგელოსი, სხვიდან აქარგი თვითელვარება იყო იმისი წმინდა სამოსი. მომიახლოვდა მანუგეშებლად ცისა და ქვეყნის შუა მავალი, დამიდგა მარჯვნით, მისმა შვენებამ მომხიბლა სრულა და მომჭრა თვალი. ამ დროსვე ერთად შეიძრა მიწაც, ქვეს კნელმა გვირგვინით გააპო ბნელი და მოფრინდა ბოროტის სახე სრულის დიდებით თვით ბელზებელი. იმის მედიდურ ძლიერ სახეზე უფლება შავი ხაზით ეწერა, დადგა პირდაპირ ანგელოსისა და შეუპოვრად დაუწყო მზერა. შენა გრაგინდა, სთქვა ანგელოსმა, სამარადისოდ შეჩვენებულო, ურჩო მეუფის და ქვეყნის მტერო, მოუსვენარო ბოროტო სულო. განაარიცი, ვისაც ამ ქვეყნად ვერ შეურყიე სარწმუნოება, სიკვდილის შემდეგ რომ მიეკარო, არ გაქვს უფლება, არა გაქვს ნება. ვინ მოგახსენა? ჯერ ჩემ უფლებას ვერ გააქარწყლებ შენ ასე ჩქარა. ჩვენ ჩვენ საზღვარზე ვდგევართ ისევე, თქვა ბელზებელმა, გადიხარ ხარა. ჯერ სანამ სული ხორცს არ გაყრია, არ დამკარგვია უფლება და დრო. უკანასკნელად ერთს კიდევ სინჯავ, რომ მაგის სული მოვინადირო. და ხელის შეშლა თუ შეგიძლია, იხმარე შენი გრძნობა გონება, რომ მოანატრო იზეც სიური საოცნებო რამ ყოფა ქონება. მეც გამოვიჩენ ჩემ ძლიერებას, სათვალ დათვალოს და ხელშესახებს და მაშინ ვნახავთ ამ ორში აბა რომელს აირჩევს და რას აიღებს. შენ შეგიძლია წაართვა სული, მე შემიძლია რომ დავუბრუნო შენ სხვის მონათხარ კარზე მოსული და მე კი მონებს თვით საუკუნო. ანგელოსი, როდემდის? ბელზებელი, სანამ არ მოიშლება ქვეყანა მისი შვენიერებით, არ მყავს მეტოქე მოპირე დაპირე, არც მოხერხებით, არც ძლიერებით. ანგელოსი, კი მაგრამ ექხომ დროებითია, მეორედ მოსლის არა გაქვს შიში? ბელზებელი, საუკუნეთა საუკუნოებს არ აქვს ზომა და ანგარიში, მეორედ მოსვლა ისე შორს არის, რომ მაზედ ფიქრი არს უგუნურება. ანგელოსი, რასაც ოდესმე ბოლო მოელის, არ არის სრული ის ნეტარება. ბელზებელი, ბევრჯერ წამიც კი ბედნიერები საუკუნოზე დუტკბილესია, მეც მომავალი ჩემი სიმწარე აწმყო სიტკბოში ჩამილესია. ამას ვჯერდები და მომავალი მე დამითმია თქვენთვის საკუთრად. ჩემთვის შავ ბუნდა წარმოსადგენი და თქვენთვის რაღაც ნათელვარდისფრად. თქვენ აწმყოს ასცვლით იმ მომავალში,
მე მომავალზე აწმყოს არ ვყიდი. ვინ მოსტყუბდება ჩვენში, ვინ იცის? სულ სხვადასხვა გვაქვს ჩვენ გზა და ხიდი. შენ მარჯვნივ იწვევ ადამიანის შვილებს, მე იმათ მარცხნივ ვეპატიჟები. არჩევანი კი მათ ხელშია. დანუ განშიან როგორც გიჟები. სადაც ერთშიოდი კი წავიდნენ. ამ მაგალითი ახლაც თვალწინ გვაქვს. ამ მომაკვდავთან მოვსულვარდ ერთად და ჭირისუფლად ვადგივართ მას თავს. შენ სულ სხვას ურჩევ მე კიდევ სხვას. არა ჯობს ვკითხოთ მაგისვე სურვილს. სიცოცხლეს ირჩევს ჩემი შეწევნით, თუ შენ ირჩევით სანატრელ სიკვდილს. თქვი, რას პირდები? ანგელოსი. განსასვენებელს, სად არც ურვა, არც მწუხარება, და ხორ შესხმულიც ვერ წარმოიდგენს თუ რა ტკბილია, ის ნეტარება. მახლობლად ღვთისა, წმინდანთა შორის, ანგელოს გუნში გამორეული, ციური ძალით განიმსჭვალება, ვალგადახდილი სპეტაკის სული. ამიერიდან უკუნისამდე არ მოეშლება ის ნეტარება, მაშინ როდესაც შენი დიდება ამ ქვეყანასთან ერთად გაქრება. ბელზებული, წეღანაც გითხარ უფარსაგო ეგ საოცნებო რამ მოგონება, მაგის სიშორეს ვერ წარმოიდგენს ჭკვათმყოფელის გრძნობა გონება. და ამე მით უფრო რაც დღეს ხელში მაქვს, განაგიჟი ვარ რომ შეველიო. ათქვამი არის ხვალიდელ ქათამს, კვერცხის ჯობია დღევანდელიო. ანგელოსი, ჩვენსას თუ სწუნობ, ახლა შენის თქვი, რა უფლება გაქვს, რა შეგიძლია, რომ ამ მიწიშვილს შენ მიანიჭო? ბელზებელი, რასაც კი მომთხოვს, სულადვილია. ხანგრძლივ სიცოცხლეს და ტანთ მრთელობას, სიბრძნეს, სიმდიდრეს და ძლიერებას, სიჭაბუკესაც რომ სიყვარული უგირგვინებდეს ბედნიერებას. ამას გარდა ზედმეტად კიდევ მცირე სურვილი ძვალად მედება. ყოვლის შემძლები ვიქნები მონა მაგისი, ნატვრა არ მოაკლდება. ეს რომ თქვა, მერე მე მომიბრუნდა, აწ მოიკრიბე შენი ღონეო და ირჩიე რომელიც გინდა. რაცა ვთქვით, შეცხომ გაიგონეო? რომ მოვისმინე იმათი ბჭობა, უჩვეულობით გაკვირვებულმა აღარ ვიცოდი რა უნდა მექნა, ძგერა დამიწყო ორჭოფად გულმა. ზეცის შელევას ვერავბედავდი და ეს ქვეყანას მენანებოდა. სიტკბო სიმწარის შუა ვიყავი, სული შფოთავდა, ხორცი დნებოდა. ბოლოს გავბედე ხმისა მოღება და დავეკითხე მათ მორიდებით: ჩემგან რა სითხოვთ? სამაგიეროს, იმის სასყიდლად, რასაც მპირდებით. სთქვა ანგელოსმა: მხოლოდ იმას გთხოვ, რომ არ დაკარგო შენ სასოება და ხრწნილებადი შენი სხეულის არ მოინდომო ამაოება. ბელზებელმას თქვა: ბევრს არ მოვითხოვ, რომ მოვიფხანო უბრალოდ გული, მხოლოდ ფორმისთვის, ზეცის საჯიბროდ, მერ მისისათვის მომყიდე სული. ჩამაგდო ამან საგონებელში, აღარ ვიცოდი რა ამერჩია. ორივე კარი, ცის და ქვეყნისაც, მზა იყო ჩემთვის ორივე ღია. პირი ვიბრუნე ბელზებელისკენ და მოვინდომე მისი მინდობა. თუმცა არ მსურდა არც ანგელოსის ვარისყოფა და ზეცის გმობა. შენ პირობაზე მე მოვაწერ ხელს, ვთქვი, თანახმა ვარ და არც ვინაღვლებ. იმ პირობით კი, თუ შენს შენ სიტყვას არ გადაუხვევ და შეასრულებ. ფიცავ ჯოჯოხეთს,
თქვა აღტაცებით. Და მე დიდურად გადიხარხარა, შეკრთან მფარველი ანგელოსიცა წუხარე სახე დაბლა დახარა. იუდას ტყავზე კაენის სისხლით დაიწყო მტერმა პირობის წერა, მაგრამ მარტო მის დანაპირებით, რომ ჩემი გული ვერ შეაჯერა, თამამად მითხრა, მეტი რაც გინდა შენს მომთხოვედ აგისრულებ, შენმე მომთხოვედ აგისრულებ, მე ჩემი სიტყვის გამტეხი არ ვარ, არც გავწმილდები, არც გაგაწმილებ. მართლა? მაშ კარგი, მიუმატე ეს, რომაც საერთოდ ქართველი ერი, ამაღლებული, აყვავებული, ხანგრძლივი იყოს და ბედნიერი. აჰა, ჩავწერე. სხვა რამეც კიდევ ჩამაწერი, ნუ გინდა თუ არა. რასაკვირველია, ერთიც რომ კიდევ და მეც არ აქვთ ხოლ, გათავდეს, მარა. თქვი, მალე ეგეც და გავათავოთ. რა სურვილია კიდევ ერთი? რომ საქართველომ ქვესკნელი დაგმოს, მოიახლოვო ზეცა და ღმერთი. რომ ქართველობა მტკიცედ დაიპყრას ქრისტეს მოძღვრება და წმინდა რჯული, და მაშინ დიახშენ იქნება სამარადისოდ ეს ჩემი სული. შეკრთა ეშმა კი ამის გამგონე, არ მოელოდა ამგვარ პირობას. ფრთა შეეკვეცა იმის წამიერ ამ პარტაუნება მედიდურობას. გაქვავდა თითქოს, მაგრამ კანკალი დაუწყო მხოლოდ გულმა და ხელმა. სთქვა გუნებაში ვაი სირცხვილო, რომ მომატყუა ამი მერელმა. სულ ცოტა რომ თქვა დღეს ქართველების მეორე წილი ხომ კი მერგება. და ამერც სურში რომის გავყიდო, რა ჭკუ არის და რა მოგება. გასტეხა სიტყვა, გაუჩინარდა, ჩააზურა ქვესკნელში სირცხვილეული. და მაშინ მხოლოდ ანგელოსიცა ცაში აფრინდა გახარებული. მე გონს მოვედი, მიმოვიხედე და იმავე წამს თვალი მოვკარი, რომ მარცხნივ მიდგა დიდი მკურნალი და მარჯვნივ ახლოს ჩემი მოძღვარი. 1898 წელი. აი აკაკის კიდევ ორ სტროფიან ლექს ბარემ წაგიკითხავ და ამით ეხლა მოურჩები. თურმე თავის ნათესავისთვის, ნიცა წერეთელისთვის, ფლამარიონის წიგნთან ერთად მიუძღვნია და შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი წიგნის ქრისტეს ბეჭდით, ანუ აღდგომის დასამოწმებლადაც ვიყენებთ. ვინც მოგშორდნენ დროებითად, ნუ გგონია დაკარგული, გარდაცვლი და განსვენებით ელვარეობს მხოლოდ სული. რაც ყოფილა, რაც არსებობს, არა ქრება, თუმც კი კვდება, საუკუნო უკუდავება ქრისტეს ბეჭდით იმოწმება. აი ამხელა დიდი მწერალია აკაკი წერეთელი და ბავშვობაში ჩვენ ამ ლექსს დამწუხაროდ არავინ გვასწავლიდა. მადლობა უფალსა ესეთი საოცარი შინაარსი, საოცრად, რა ვიცი, მე მგონი ზოგიერთმა შეიძლება ეს ერთი ლექსი რო წაიკითხოს ყურადღებით. უფალმა ისეთი მადლი მიცეს, რომ მორწმუნე რო იყოს ადამიანი, გახდეს მორწმუნე. ერთმაქნას. ველოდები თქვენ ზარებს, პატივცემულო ტელემაყურებლებო, ვიცი რომ ზოგიერთი სპეციალურადაც არ რეკავში, როგორც ადრე იყო ხოლმე თქვენი ზარები, რომ იქნებ მოვისმინოთ, შეუწყვეტლად დაუშვათ ბევრი რამ საინტერესო, მაგრამ რასაკვირველია, დიალოგის რეჟიმში გადასვლაც არის ხოლმე ხანდახან საჭირო და აუცილებელი. დარეკეთ და მე სიამოვნებით გიპასუხებთ, რასაც უფლის მადლი მომცემ საშუალებას, რომ გითხრათ. ქრისტეს აღდგომის ხატი გახლავთ, პატარა.
სანამ თქვენ ზარები შემოვა გნებავთ ესე ზოგადადაც მოვისაუბროთ რამოდენიმე სიტყვით ჩვენს დუხჭირ ყოფაზე ჩვენი საყვარელი ერის შვილების ქართველი იქნება თუ სხვა ერის წარმომადგენელი რადგან ვინც ოდითგან მრავალი ათეული წლები ჩვენ მიწაზე ცხოვრობს ღვთისმშობლის წილხვედ მიწაზე შეუძლებელია რომ მათი სულიც რაღაც სიკეთისკენ არ წამოვიდეს მათაც ისევე არ ესალბუნებოდეს ჩვენი ლამაზი მთაბარი ჩვენი ლამაზი მშვენიერი ხალხი რომელსაც ცოდვამაც კი ბევრი ვერაფერი დააკლო რადგან ადამიანი ცალკეა და ცოდვა კი ცალკე ადამიანი და ცოდვა როგორც მინდა მამები გვასწავლიან ერთად არასოდეს არ უნდა განვიხილოთ ცოდვა არ უნდა მივაწეროთ ადამიანს და არ უნდა მოვიძულოთ იმის გამო რომ ის ცოდვა არის თვითონ საზიზღარი და საძულველი ხო აი ეს სიბრძნითი ხელოვნება ჩვენ ძალიან გვაკლია ამის გამოა რომ ერთმანეთს ძალიან უბრაზდებით უმრისხანდებით არ პატიობთ ფაქტიურად თუკი ჩვენ ვინმეს რამეს არ პატიობთ გამოდის რომ ჩვენ არც სარწმუნოება გაგვაჩნია სამწუხაროდ აბა მამაო ჩვენ როგორღა უნდა ვილოცოთ იქო მოცემულია სიტყვები რომ ჩვენ უნდა მიუტევოთ მათ ვინც რაიმე შესწოდა ჩვენ წინაშე ან დაგვიშევა და ამის შემდგომ მოგიტევებს ჩვენი ტკბილი მამაზეციერი ეს არის აუცილებელი. გარდა ამის არის სწავლება, რომ ბოროტის ხსენება და ძვირის ხსენება, ანუ სულ იმის მოხსენება, რომ აი შენ ესე გამიკეთე, შენ ისე გამიკეთე, შენ ეს ცუდი გამიკეთე და ან სხვა ადამიანებზე საუბარი, ამან ეს ექნა, ამან ის ექნა, ეს გამიკეთა, ის გამიკეთა და ანუ ჩვენ არ პატიობთ მას, ხო? პატიობთ კი, რომ ამის რო შეგხვდეს, შუაზე გავხლიჩოთ, ხო და ეს თუ ესეა, ესეც ნიშნავს, რომ არა ვართ მორწმუნენი. აქამდე 9-ჯერ ნაზიერებიც რო ვიყოთ, აი სიტყვის მასალად ვამბობ, ხო? შეიძლება 10-ჯერაც. ანუ დამწვარ ვართ ჩვენ ქრისტესთან მიახლებით, გესმით? მადლი კი არ შეგვიძენია. საცხონებელი და განსასრულებელი ჩვენი სულისა, წინ სულისათვის. ღვთისკენ. არამედ ჩვენ მივიღია კიდევ და კიდევ დაგვიმატებია ცოდვები. კიდევ მეტად დამწვარა ჩვენი სული ამ ცოდვების საშუალებით. ჩადენით და კიდევ ღრმა და ღრმა, ესე იგი, უფსკულისკენ მივექანებით. არადა არის საჭირო, ხო? ძალიან ცოტა რამ თითქოს, ხო? და არადა მართლაც ცოტაა. ანუ ის რომ ჩვენ მიუტევოთ ყველას ყველაფერი, ვაპატიოთ. ღმერთი არის მართლმსაჯული. და ის თავის დროზე მიაგებს და ისიც არ უნდა გაგვიხარდეს, რომ ჰაჰაჰა, ო რა დამართა და რას დამართებს. არც ერთი ადამიანი არ უნდა გვემეტებოდეს ჩვენ ჯოჯოხეთისთვის და ვინ ვარ ჩვენ რომ ვინმე გავიმეტოთ თორე რა გამოა რომ ხო ჩვენ თუ გავიმეტოთ ამიტომ გაუშვებს უფალი გონიათ მას ჯოჯოხეთში ჩვენ შეიძლება ნახევარი მსოფლიო გავიმეტოთ თუ ნახევარი სხვადასხვა მეზობელი ერები განსაკუთრებით იმად ვისაც ზიარება არ აქვს მიღებული არ არიან უფლის სიყვარულში ხო ესე იოლად იმეტებენ არა თუ 1 2 3 10 ადამიანს არამედ თერს ერებს ლამისა ავტომატით გადაუვარონ სიტყვით ესე რომ ვთქვა თორე საქმით ახლა რას იზავს ის კაცმანიცის მაგრამ სიტყვას რო იტყვი დაბეჯითებს იმის გამკეთებელი ხარ თუ ის ცუდი რაღაცაა თორე кайს რამეს რო იტყვი იმას უკვე დამტკიცება უნდა სკიმკეთნ საქმეს მართლა აღასრულებს შენ თუ არა თუმცა არ ეგეთი სწავლებას გამიგია რომ ადამიანი თუ კი მთელი გულით რაღაც სიკეთეს იზრახავს და სურს აი ეს გააკეთოს მაგრამ გარემო პირობებისა გამო მისი ღარიბობის გამო ავადმყოფობის კიდე იმის გამო და სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ შეძლო იმ თუნდაც დიდი თუ მცირე რაღაც სიკეთის შესრულება აღსრულება ღმერთი მას აღსრულებულად უთვლის თურმე ხალხო და ჩვენ სიკეთე სურვილითაც აღარ ვისურვოთ ერთმანეთის მიმართ სირცხვილი არ არის ღვთის წინაშე. ხო, და აი სირცხვილი კი არა, მართლა ძალიან დიდი სირცხვილია, მაგრამ სირცხვილი მაშინ ხდება სირცხვილად, როცა ადამიანს წამს, როცა მან იცის, რომ თურმე, რასაც ფიქრობს, რას გულში უდევს და არც გადმოუტანია ჯერ ენაზე და სიტყვით არ უთქვამს, მაგრამ ფიქრობს,
აპირებს და რაღაც ეს ყველაფერი აი ყველაფერი ღმერთის წინაშე ცნობილია. არა მარტო უფლის წინაშე, ვისაც მისცემს ზეცაში წმინდანებს, ყველასთვის დასანახად არის აი ჩვენი გულის ფიქრები, ჩვენი საქმეები, ფარული თუ ცხადი. გისმენთ, როგორც ჩანს ზარი არის და პირდაპირ ისაუბრეთ, ველოდები თქვენს სიტყვას. ბრძანეთ, ბრძანეთ. ველოდებით, ბრძანეთ. ეთერში ხართ. ალო. დიახ, დიახ, მისმენთ თქვენ ხმას და პირდაპირ გადადით საუბარზე. ა პირდაპირ ეთერში ვარ ბატონო. პირდაპირ ეთერში ხართ ჩემთან ერთად. დიახ. დიახ, ბატონ დავით, ყოველთვის, ყოველთვის საუბარს ნუ უსმენთ რა, ვეღარ ისწავლეთ რა, აი პირდაპირ ილაპარაკეთ და აღარ გაჩერდეთ. კეთდი, ბატონ დავით, ყოველთვის სიამოვნებით ვისმენთ თქვენს გადაცემას, მე და მთელი ჩვენი ოჯახი. დიდი მადლობა. მადლობა. ხო, ბატონ დავით, აი ხას მინდა, მინდა წინვალე აღდგომა მოგილოცოთ, წინვალე დიდი შაბათი. მოსვა კვირა ცხოვრობას მრავალ დასწოს. აი ხა. თქვენ და მთელი ჩვენი საქართველო. მე გვერდები ამ მოლოცვას. დიახ. გაიხარეთ. ბატონო დავით, მე მინდა ჩემი გულის ტკივილი ახლა სულ სხვა თემაა, მაგრამ იქნებ დაგვეხმაროთ და განვაახლოთ ეს საკითხი, რომელიც ძალიან გვაწუხებს 100,000-ით ქართველს. ამ პირადობაზე რა გავაკეთოთ? არ მინდა ეს სული სტატმენტი, არ მინდა მაკონტროლონ და ცხონება მინდა, გადარჩენა მინდა სულის. და რა გვეშველება იქნებო? ერთხელ გაჟღერება ყოფნის ამას, იმედის არხზე იყო რაღაცა გაიჟღერა, ძალიან გახარებული ვართ, მაგრამ თქვენ ახსენ ხო საერთოდ კარგად იყო ეს ყველაფერი და იქნებ მოგვაქციონ ყურადღება, რომ დაგვწერა ქაბატონი ირმა ინაშვილი, ეკაბესელია. გასაგებია, გასაგები. ეს ჩვენი დიდი საწუხარია ასევე, მადლობა ზარისთვის. მე ვიცი, მესმის, ვიცი, რომ თქვენ ჩვენ მხარეზე ხართ. დიახ, დიახ. ხოდა ამ როგორ არის? რა იქნება? იქნება აღდგომის ამ წინალე მადმა მოგვანიჭოს რამე. იცით რა, აი, უფალი უყურებს რას, ისა პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არის საღმსავრებლო საკითხი, თითოეული ადამიანი, ადამიანის გადასაწყვეტი. და რატო ახლა? მე ხშირად მithkomz და კიდევ გავიმეორებ, რადგან ბევრს ეს აინტერესებს. აი, როდესაც ანტიქრისტეს ჯვარიწერია ბერთ ვარქნას რომ მოვიდეს ესე მალე და როცა მოვა, ხო? ქვეყნიერებაზე, ისვისაც ემზადება მთელი განდგომილი მსოფლიო. ეხლა ცოტა პაუზა აქვთ, იმიტომ რომ ამერიკაში ისეთი ხელისუფლება მოვიდა, რომ ჯერჯერობით ვეღარ გაერკვნენ რაკნან. თუმცა თავის ბოროტებას ისინი ცდილობენ, რომ შეასრულონ ყოველნაირად. ფულები არაკლიათ და ბოროტი გენია. აი, როდესაც მოვა, ხო? მაშინ განაჩვენს მაგივრად. ვინმე ეპისკოპოსი მოკვდება თუ ვინმე მღვდელი. როცა უშუალოდ ჩვენ გვეტყვიან, რომ ბეჭედი მიიღეო ან არ მიიღეო, ესე იგი შენს მაგივრად და ჩემს მაგივრად სხვა ხო ვერ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. კურთხევაც რომ იყოს, რომ არავინ მიიღოთო, თუ ვერ შეძელი იმით, რომ არ ხარ მზად მადლით და გონებაში ქონდა მარტო წმენა და გულში არა გაქვს, ხო შედრკება ადამიანი და საჭმელის და სასმელისთვის და შვილების გულისთვის ხო მიიღებს ბეჭედს. ამიტომ ეხლაც, ხო, ჩვენ რომ ვავალოთ, გინდა თუ არა, სააკაშვილის პერიოდში სინოში დახან ცოტა შეაშინეს და იქ ჩააწერინეს რაღაც ზედმეტი სიტყვები, რომ თითქოს ეს ამიტომ შეგიძლიათ ეს აიღოთო, მერე დაამატეს ის, რომ ვისაც არ უნდა ამისაღება, თუ შესაძლებელია მათო მიცეთო ეს ძველი პირადობებიო და არ არის ბატონო შესაძლებელიო, ასე რომ ვთქვათ, მათ უპასუხეს ესე უხმოდ. ამიტომ სინოც უნდა მოეთხოვა ეს მეტი სიმკაცრით, ხო? მაშინ თუ ვერ შეძლეს, ეს ხომ იმას არ ნიშნავს, რომ ეხლა ვერ შეძლონ, არა? ხომ იყო ფაქტი, რომ ჯერ ამ ავაზახ და კრებას რო უძახის ბევრი წოდებულ მერვე კრებაზე, ჯერ მიდიოდა სინოდის გადაწყვეტილები ჩვენი უამრავი რამოდენიმე ათეული ეპისკოპოსი და მერე ღვთისმყოფელი. ალო. ისევ ახალი სინოდი შეიკრიბა და გადაწყვეტეს არ წასულიყვნენ, არა? გისმენთ და გავაგზავნოთ მე ამ თემაზე. გისმენთ, გენაცვალე ბძანეთ.
აი ხარ ბატონო დავით. დიახ. აი ძალიან გვინდა რომ აი იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადებაზე თუ შეიძლება რომ გადაცემა მოამზადოთ. გასაგებია, დიახ. და ძალიან გვინდა რომ აი საერთოდ არ არის ხმა და ძახილი იოანე ღვთისმეტყველს ხო ეს 666 და გამოცხადება ხომ არ დაუწერია რაღაც რო შემოდებით თაროზე და იყოს ეს ესეო ეს დღევანდელობაზეა გამოცხადებული და ყოველდღე ვილაპარაკოთ აი თუ შეიძლება თქვენ და აი შეიძლება სასულიერო პერიოდიც იქნება რა თქმა უნდა ეს წყალობით გამოჩნდებიან და თქვენი ტელევიზიით გამო მოულენ და იქადაგებენ ამ აი ყველაფერზე და ეს ეს აუცილებლობაა რომ იცოდეს ხალხმა ეს ხომ თავარია ყველაფერი იოანე ღვთისმეტყველის გამოცხადება დღეს რა დაცა აუცილებელია და რა ვიცი აბა დანარჩენს მე მგონი თქვენ უფრო გეთახმებით ამბობთ კიდეც და მეცმა გახაროთ და გაძლიეროთ კარგი მადლობა კარგი ის იყო ზარი აუცილებელია რასაკვირველია რომ იოანეს გამოცხადება მოციქულის ღვთისმეტყველის ადამიანები კითხულობდნენ ვისაც ახარება აქვს საერთოდ წაიკითხოს და ახლა ერთბაშად ვერ გაერკვა შეიძლება ადამიანი მაგრამ კითხვა აუცილებელია კი ბატონო შევეცდებით გავითვალისწინოთ თუმცა ეს აზრი ჩვენს გონდა გაგვაჩნდა მეორ სამღვდელოსაც ვთქვამ ჩვენთვის რომ დრო არ უკვე რომ ახარება წაიკითხოთო და თეოფილაქტე ბულგარელის განმარტებებით ასევე მოხდეს იმ სახარების ახსნა. ანუ ჩვენგან კი არაფერი ცოდვილებისგან, არამედ ყველაფერი წმინდანებისგან. უბრალოდ ჩვენ ეს გავაჟღერო და თქვენამდე კარგად მოვიტანოთ. ამ ყველაფერს კიდევ ვიმეორებ, უნდა გარკვეული ტექნიკური, თქვა ახალი გადაცემის გაკეთება და ჯერჯერობით აი ცოტა ჩვენ გვიჭირს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ როგორც ხედავთ არავინ არ გვეხმარება ფაქტიურად, იმიტომ რომ ის რაც აი მზარებით შემოდის, როგორც გიორგი მითხრა, ის ყოფნის მარტო ესე ვთქვათ გადასახადების რაღაც ნაწილის გადახდას თორემ. ხო და ამ სამწუხაროდ არავინ გამოჩნდა ჯერ ესეთი ამდენი მდიდარი ქართველი არსებობს, რომ რაღაცაა ჩვენ ტელევიზიას ხარში ამოუდგეს და იმდენი კარგი გადაცემების გადაკეთება შეიძლება, რომ მარტო სტუდიაში იჯდე და ლაპარაკობდეს ხო არა ტელევიზია, ხო? ჩვენ გვაქვს იმის უნარი ღვთისგან მოცემული, რომ საქართველოს მასშტაბით შორს ვარ წავიდეთ, გავაკეთოთ საოცარი გადაცემები, ჩაფიქრებულიც მაქვს უკვე მზად რა, როგორ ანაირად და ველოდებით აი ეს წყალობას, რომ ადამიანთა ხელით ვინინებებს ჩვენს ეს გარკვეულ დახმარებას, რომ ეს ყველაფერ პროექტებს შევასხათ ხორცი. ალო. არის ზარი? ალო. დიახ, ისმენთ. ქრისტე აღდგა. ეშმარიტა დაღდგა. გილოცავ დამდეგ ვირაცხოვნობას. იცის ხეთ 91 საბადონ დავით. გაიხარე. რა საკითხს უნდა შევეხრო? დიახ. აი პატრიარქს ბევრჯერ უხდაგნია. ბატონო? შეხებია პატრიარქს ბევრჯერ უხდაგნია და შეხებია იმ თემას, რაც არის თემა საქართველოს და რუსეთის ურთიერთობა. აა, გასაგებია. ბევრჯერ უთხია პატრიარქს, რომ აუცილებლად უნდა აღდგეს მეგობრული და მეზობლური ურთიერთობა. რაც ძალიან სამწუხაროდ არანაირი აფაცება, არანაირი მხარდაჭერა არ ხდება და არაერთხელ უთხია პატრიარქს ამ თემაზე სიტყვები. მაგრამ აი რა ვქნათ, როგორ გავაკეთოთ ბატონო დავით, როგორ ვიღოთ ხალხმა, ვისაც რაღაც შეგვიძლია თვითონმა ჩვენთაგანმა. ეს ხო რაღაცა გარდაუვალი პროცესია, ეს თუ არ მოხდა მე მგონი არ იქნება კარგი კარგად საქართველოს საქმე და აი ხანდახან ეკავენ აი მე ხო ვაკვირდები ამ პრობლემებს რაღაცებს, მოგეთ გარანტირებს ეკავენ ქალბატონმა ეს დარეკა და აი ავად სახსენებელი რუსეთიო და ну შეიძლება თქვენი თუ გაატარეთ რაღაც მაგ მომენტში არ იყო პასუხი გასების დრო მაგრამ მე მგონი
მე მგონი ხო რა აი როცა დარეკავენ რა ესეთ რაღაცას რომ ავასახსენებელი რუსეთი ეს ძალიან ეს ტერმინი მე მგონი ცოტა ხალხმა უნდა ცოტა გონს მოვიდეთ რა რომ გონს მოვიდეთ რომ დღეს რომ მართლმადიდებელი ქრისტიანები ვართ ეს ღვთის დაშვებით რუსეთის დახმარებით და გვერდით გომით მოხდა და მე მგონი ისევ ისტორია არ გამეორდეს ჩვენზე და საქართველოს არ ჩაორდეს ისევ ამ ფერში რასაც ერქვა ჩვენი ჯიჯგუნა რასაც ქვია და მაგას ცოტა ფეხზე დავდექით და ვართ ქვეყანა და მე მგონი ჯობია პატრიარქს მოუსმენოთ რა ერთმა გვიდრიგდებოს პატრიარქი და ყველა ჩვენთანაც ძალა მოხდეს რომ დეშკავიტებას ვერ დახო დასაკვირველია პირველ რიგში უწმიდეს უნდა მის კურთხევებს მიყვებოდეს ზერი მაგრამ სამწუხაროდ არ არის მხელა რწმენა როგორც ჩანს ერში რომ მიხვდნენ რომ ღმერთს აქვს იერარქიულად მოწყობილი ხო ეკლესია რომ უწმიდესი არის დადგენილი და პირველ რიგში მისგან ვიგებთ ღმერთს რანებავს ქართველი ერისთვის ხო და რადგან არ ჯერათ რომ დაუშვათ ჩვენი საზღვრების ესე ვთქვათ რომელიც შეგვიმცირდა ძალიან ჩვენი უთავობით და ცოდვებით მათი დაბრუნება არის სხვადასხვა გზებით შესაძლებელი სინანულით, რუსეთთან ურთიერთობით, მასთან საუბრით და ასე ვთქვათ გარკვეული დიპლომატიის გამოყენებით, სიბრძნის გამოყენებით, ასე რომ ვთქვათ ჩვენი მეფეები რებს აკეთებდნენ რა, ჩადიოდნენ თავის ცოლშვილს მძევლებად ტოვებდნენ, რამხელა ჯვარს იღებდნენ ხოლმე, ესე იგი რომ ოღონ ერისთვის ეშველათ და ჩვენ რა მოხდა ესეთი რომ ბიზნესების გამო დარბიან რუსეთში თქვათ და რუსეთთან აფორმებენ ასევე გარკვეულ ბიზნეს კონტრაქტებს და ნახევარი საქართველოს გაყიდულია უკვე ისეთ რუსეთზე ფაქტიურად. თორე ამერიკას კი არ შეუსყიდია, ხო, ფაქტიურად. მაგრამ მაინც ნუ ესე არის რომ ევროატლანტიკური უნდა იძახო თურმე. რუსეთს უნდა ლანძღო და აგინო რა. ესეთი პოლიტიკა შემუშავებულია. რამდენად ბრძნულია ხოლმე ეს პოლიტიკა? ხალხმა ხო კარგად იცის და თვითონაც კარგად იციან, მაგრამ აწყობთ, იმიტომ რომ გარკვეული ისა აქვთ, ესე ვთქვი, მათთან ვალდებულებები. არც ისე არავინ გააჩერებს მაგათ თავთავიან სკამებზე, მაგათ ხო ყველა თავის უფროსი ყავს, არა? და ყველა შეშინებულია და რადგან ღმერთის წმენა არის ნაკლები, ან ზოგიერთ სრულებით არც არის ესეთი წმენა მათში, ზოგიერთ ჩვენ ხელისუფალში, მათი ეს უჯერო შიში ან პირიქით ღმერთზე მეტად ფული სიყვარული, თანამდებობის სიყვარული უკვე გაყიდულია საქართველოს ფაქტიურად უკვე. მიწასაც გაყიდიან კი არა, რა ვიცი, რაც დაჭირდება ყველაფერს გაყიდიან, ოღონდ თავს უშველონ და გადაირჩინონ და იძენ იმ ადგილებზე და ნეტა ერთი ორჯერ, სამჯერ და ცხრაჯერ აირჩიო კიდე ზედიზე. სულ არ დაეძებენ საქართველოს სიკეთეს. მაგრამ მეც რა მეკვირს, აი ეკლესია არ უნდა იყოს ჩუმად ამ დროს. ყველა იმ ხელისუფლების პირობებში ხო ადრე დაწყებული სოკოლოვიდან თუ უგაცრავად შევარნაძიდან თუნდაც ერთ და იგივეა ხო აი იქიდან დაწყებული შემდგომ იწყავდა ხო არასოდეს ფაქტიურად მათი არანაირი მხილება არ ხდებოდა არანაირი და ყველანი ერთს ეს თვითონ თუ მიხვდებოდნენ თორე ისე უნდა გონებოდა რომ რა კარგები არიან უგაც რამშვენივრები არიანო და მით უმეტეს ბარძიმში ყველას იხსენებენ თავრობა და მხედრობა და ესე იგი ეს საშინელი ის გამოდის რომ მათ მოდის ეს მადლი და რომ დაინახავს რომ იქ ამწვალებელი ან ურწმუნო ან საშინელი მრუში ან რაღაც ყველა ესეთი თვისებების ქონ ეს ხელისუფლები დაუშვათ სათითაოდ ეს მადლი კი არ შველის იმას პირიქით წვავს ბარძიმში რომ მოიხსენებ ესეთ ადამიანს ეხლა მე რო წავიდე და ხვალ შევიდე და ტაძარში ჩავწერო რომ არ იცოდეს ვის ვიხსენებ ხო და ჩავწერო ვინმე რა ესე იგი საშინელი ცოდვებით დამძიმებული ადამიანი არც მართლმადიდებელი არ იყოს შეიძლება და კიდაც მართლმადიდებელად მონათლული იყოს მაგრამ დღეს იყოს უკვე შეიძლება ან იეღოველი ან რო იძახიან და სხვადასხვა წვალებლობაში და ათასგვარ ცოდებში და შევიტანო რომ ბარძიმში მოახსენებიო გვდელოს ჯერმე როგორ ცოდვა ჩავიდნენ დასასჯელს წინაშე ღვთისა და მე იმსაც ცოტას რა მოუვა, კაი კი არაფერი. ისიც დაიწובה სულიერად უარეს დღეში ჩავარდება. აი როგორც ახლა შედარებას გავაკეთებ, რომ
წვალებელი ვინმეს, რომ უქოდა უდიდო მისი სარწმუნოება და უთხრა, აუ რა სწორ გზაზე დგეხარო კაცო. რა დიდებულ ტაძარში იმყოფებიო, რა ნაშენებია, რა ქვებით არისო, რა მოოჭვილი და მოკაზმულიო და რა სიმღერა და რა კაი გამყინავი კრიალახმებით გალობს თქვენი გუნდიო კაცო. არ ფიქრებს კაცო, ეს რა სწორად მიაჩნიეს ყველაფერი და მოდი შენ ჩვენთან გადმოდიო, იქით შეგეხვედრი, იქით გეტყვის, რომ თუ ასეთი კარგებიო, ჩვენ შენ ჩვენთან იყავიო რა. ხოდა როგორ შეიძლება ეს 100 წელი მერე არასოდეს მოვა გადარჩენისკენ, თუ კი ეგონება რომ სწორგზაზე დგას შენი ესე ვთქვათ მლიქონელური საუბრისა გამო. დიპლომატია იმას კი არნიშნავს, შენ ღმერთი გაყიდო და უფალს უღალატო. დიპლომატია სწორედ იმას იდევს, რომ შენ იმხელა სიბრძნე გაგაჩნდეს, რომ ნებისმიერ ფასად რომ შენერს დაახიო კალთები კი არა, შენ რაც გინდა დაგემართოს კი ბატონო პირადად, თორე შენს ერს უნდა უშველო, ისე უნდა მოიქცე. თორე თუ გაყიდე ერი თხასავით და თიშობელს მიწები გაუყიდე და ეკლესიამაც არაფერი თქვი ამის შესახებ და ვინ ღაილაპარაკოს მაშინო? აისიათონელი ამბობს ღირსი მამა, თუ ერის მოძღვარნის დადუნდებიანო და მეუფეები და სუყელა და მაშინ ვინ ღაილაპარაკოსო? ხო მე რო რამე თქვა, მე ვინ რას დამიჯერებ სიტყვაზე? ფასი და წონა აქვს იქ რო იტყვიან, იქიდა რო იტყვიან, ხო? ამ მაიდი ბარათებზე რატო არის ეს რო არ გამოვიდა დღემდე? იმიტომ რომ აი ჩვენ გვეუბნებიან და იმ ბევრ სამღვდელოს რომ კაცო თქვენ ვინ ახართო? სინოდმა ასე თქვაო და თქვენ ვინ ახართო? სინოდს ამდროს არ უთქვია სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ერთხაზოვნად. თქვა რომ ესე ანუ ქიციც თქვა და ქიცმაცურიც, ანუ ასე თქვა რომ შეგიძლია დაიღოთო, ჩაამატებიეს იქ სააკაშვილის ხალხმა და ამავე დროს თუ შესაძლებელია მთავრობას თხოვეს რომ მიიღონო ეს პირადობის მოწმობები, ვისაც არ უნდაო რა. გისმენთ, გისმენთ. ზარია ეთერში და სიამოვნებით გისმენთ. ცოტა ხმამაღლა რომ მესმოდეს ვინ ლაპარაკობს და რას ლაპარაკობს. ბატონო? გაიხარეთ, ბატონო დავით. გაიხარეთ. აი ძალიან ცუდი რომ აი ხან ისე რომ გვეულებიან ჩვენი იერარქები, ხან ისე გვეულებიან და ხან ასე, ზოგი ისე გვეულებიან, ზოგი ასე გვეულებიან და აი ძალიან კი არა, ეს არის კრახი ჩვენი სამწუხაროდ, აი გულისკივილით ვამბობ მე ამას, რომ აი ჩვენი ეკლესიის რომ არ არის ერთიანობა და არ არის სიმწკისე ჩვენ ამ მოშიდა და გულისკივილი თვამო. ასე ძალიან გული გტკივა. სხვა არაფერი არ გამოძრავებს, მხოლოდ გულისკივილი. როგორც თავის დროზე გამოძრავებდა გულისკივილი ეკუმენიზმში როცა იყვნენ. და ვეხვერწებოდით რომ გამოსულიყვნენ და ღვთისწყალობით მოხდა ეს გამოსვლა იქიდან. ხო მიხვდან სათითაოდ ყველანი რომ ჩვენ კი არ ყოფილვართ ვინმეს მტრები ან განხეთქილების წამომწყებნი, არამედ პირიქით ქიოდა გული და გვინდოდა რომ საქართველოს ეკლესია არ ყოფილიყო ეკუმენიზმის სოფლიო საბჭოში. მადლობა ხმებს, ეს შეიცვალა, მაგრამ ეხლა როცა სოფლიო დემოკრატია სხვადასხვა გზებით გვიტევს, ხო იქაც უნდა ვივარგოთ არა? ხან რომის პაპიდან გვიტევს, ხან იქიდან, ხან აქიდან, ეხლა ჩვენ ერთხელ რო რაღაცა გავაკეთებ და მივახცევთ, იმი თუ დავკმაყოფილით, ხო დავიღუპეთ კაცო? წისვლა საჭირო, კი? ყოველდღიურად ესე იგი დამტკიცება აღსარებლობისა და ღვთის ძალით და არა ჩვენი რაიმე საკუთარი ძალით. ამიტომ ბევრი ქართველი მართლმადიდებელი უნდა შემოერტყას გარს ეკლესიას, დაიცვას მისი ინტერესები, რითი? პირველ რიგში თვითონ იყოს სინანულში, თვითონ არ იყოს განკითხვაში სამღვდელოების, არამედ წუხდეს თუ ვინმე რამეს ვერაკეთებს სწორად ან დაეცა რაღაცნაირად. არ უნდა გიხაროდეს ვინმეს დაცემა ადამიანის. დიდი იქნება მით უმეტოს თუ პატარა, რა მნიშვნელობა? ყველანი ჩვენი ქართველები და ჩვენი ეკლესიის შვილები არიან, ხო და თუ ეხლა ვინმე შეგნებული მტერია სიტყვაზე და აღმოჩნდა რომ ის წრობს თავის თავსაც, სამწყსოსაც, მთელ ერსაც, ხო? ამათ უფალი გამოავლენს თავისებურად, ხო? იქ არის ეკლესია, იქ არის ეკლესიის კრება და ბოლოს და ბოლოს ერი რომ ძალიან გაძლიერდება, შიგ დაინახავენ რომ ჩვენ ამათ რომ ძგინდოდეს ვერაფერს მოვატყუებთო. ისეთი გაბრძნობილი ეს ქართველი ერიო.
და არც ღმერთი აღარ დაუშვებს ამასო, რომ ჩვენ აქ რამე ესე ვთქვათ, აღარ ვივაშკაცოთ, ესე რომ ვთქვათ, ხო, ჩვენებურა. ამიტომ რატო არის, აი, ერი თუ სწორად ითხოვს და სწორ სულიერ მდგომარეობაში იმყოფება, მაშინ უკვე საპატრიარქოდანაც, იქაც სინოდიდანაც რაღაც შესაფერისი ის წამოვა ალბათ, ხო? როცა ხედავენ, რომ ჩვენ ჩაძინებული ვართ და გვერდით ვერ დაუდგებით სიტყვაზე, მართლაც რომ მუნდოდეთ მთელი გული, ვთქვათ, მთელი სიგრძე სიგანი დაიცვან ჯული და იახსარებლონ და ხელისუფლებას ეროვნული მოიყვანოს უფალმა მათი ლოცვით, თუმცა ეს ლოცვაში არ ჩანს ჯერჯერობით. კელიებში შეიძლება ლოცულობენ ამას, მაგრამ აი საყოველთაო ლოცვისას არ ჩანს, იმიტომ რომ მარტო რამოდენიმე მღვდელი ამბობს, ღვთისმსახურ იერი ჩვენი და მეუფება მისიო, ანუ მეუფებს მოიხსენებს და სინოდს. ვინც თავრობა და მხედრობას იხსენებს და მერე მიაყოლებს, რომ დაუმორჩილე ქვეშე ფერხთა მათა ყოველი მტერნი და ბრძოლნი მათნი და ასე შემდეგ და ასე შემდეგო. რა გამოდის კაცო? ჩვენ თუ დაგვამორჩილა ეკლესიის ლოცვი უფამა პრეზიდენტების ინსტიტუტებს, მასონურ წამოწყებებს, მსოფლიო ანტიქრისტეს შეგებებას და ჩვენ ამას უფარს ვეხვერწებით თვითონ, ხო დავიღუპეთ კაცო? დაღუპვა არ აღწდება მაშინ. ამიტომ უნდა გამოსწორდეს სპეციალური ლოცვები, ძველად ეკლესია როგორც ლოცულობდა მეფის დროს, ან ახალი რამე დაწერონ ის რაც შესატყვისი იქნება იმ დღევანდელობისა, რაც ხდება, ხო? ითხოვე და მოგეცემათ უფალი ამბობს. ხედავს, არ ვითხოვ ჩვენ შესაფერისად. თორე ამდენი წლებია ხო ვითხოვთ, არა? თავრობას და მხედრობას ბარძიმში ვაბანავებთ, მაგრამ ეს შველად რამე, რომელიმე ქართულ თავრობას და მხედრობას დაწყებული არ ჩვენ ვარსებობთ, აი მე და თქვენ. არაფერი არ შველებია, პირიქით, სუ დაცემა, სუ წაგება, სუ რაღაც უბედურება. იფიქრეთ ხალხო ამაზე, რა ძალიან გთხოვთ რა, იფიქრეთ. ეს არის უდიდესი გულის ტკივილით ნათქვამი სიტყვა. აბა ბოლოზარია და ჩვენ 2-3 წუთში ვამთავრებთ უკვე გადაცემას და დაგემშვიდობებით მალე. გისმენთ? ბატონო ბატო, თუ შეიძლება აბა ესეთი კითხვა, რატოა ჩვენი ერი ესე მდგომარეობაში? ჩვენი ერი? ეს ყველაფერი. რატოა მდგომარეობაში ჩვენი ერი? კეთილი, მადლობა კითხვისთვის. კი ბატონო, გიპასუხეთ, მე როგორც მესმის, ხო? ჩვენი ერის ეს მდგომარეობა არ არის სასიკვდინე, უფლი სიტყვებით ვიტყვი, როგორც ლაზარეს მიმართვა. ჩვენ ვარ ჩაძინებულები, ჩვენ გვჭირდება გამოფხიზლება, რიგ შემთხვევებში ცოდვებით აყრულებული, როგორც ლაზარე 4 დღის მკვდარი. ამავე დროს მეგობარი ქრისტესი ქვეყანა ვართ, დედა ღვთისას წილხდომილობისა გამო. უფალი არ დაუშვებს თავისი დედის წილხდომილი ქვეყანა ისე დაეცეს, რომ ვერასოდეს ვეღარ წამოდგეს ფეხზე, რაც ჩაფიქრებული აქვს ეშმაკს და მსოფლიო მთავრობას დაუშვა. არ გამოვა ეს ამბავი. აი ყველას ვეგონებაო, რომ მორჩაო ხო საქართველო გაბრიელმა, ხო თქვა? აი მაშინ წამოაყენებს უფალი და ღვთისმშობელი ყველას გასაკვირავთო. თვითონ გაბრიელი იყო გაკვირვებული, დაიმსახურა ესეთი საქართველო, რომ უფალმა ესეთი ის მიცაო შეწყალება, რაც ბოლო დროს მოხდება. კიდევ არის ახალი ზარი? თუ დავამთავრო აი ამ შეპასუხით. და ასევე ხედავს კიდე უფალ იმას, რომ ამპარტავანი და ამაყიერი ვართ. კომუნისტურმა პერიოდმა განსაკუთრებით ჩაგვაგდო ამ მდგომარეობაში. რატო? იმიტომ რომ გვანგრევიეს ეკლესიები, ტაძრები, საკუთარი მამები და ღვთლები ციმბირში გაუგზავნეთ რუსებს. ხო და ავაშენეთ კომუნისტური საქართველო? ხო და ამიტომ ეხლა რო არავინ იკვეხნოს არაფრით. და ჩემ გარეშე ვინ იმღერეთო და ესეთი ტიპის ქართველობა არ არის ღვთის წინაშე მოსაწონი, არამედ სანამ უფალი არ მიგვახვედრებს, რომ ხსნელი არის თვითონ ქრისტე და ჩვენ ისე უნდა დავიმდაბლოთ თავი დღედაღამ ლოცვით, ეკლესიაში ერთობით, საიდუმლოებებში მონაწილეობის მიღებით, როგორც აიმე დასაწყისში ამ გადაცემის წაგიკითხე, თუ რა ყოფილა ეს წირვა, რა სასწაული, თითეული მღვდელი რამხელა განძია ღვთის წინაშე. ჩვენ იმის ცოდებს ასუყურებს, საკუთარ ცოდებზე იფიქრე, არ ჯობია ან მე. მაგრამ ამავე დროს თან ფხიზლად ვიყოთ, რომ არავინ შემოგვაპაროს სარწმუნოებაში შემთხვევით და არავის შემოეპაროს რაიმე, ესე იგი, მწვალებლობა და რაიმე ესეთი, რითაც უარესად დავიღუპებით, ხო? როდესაც ქართველი ერი დაინახავს და წმენაში გაძლიერდება, ეს უნდა უფალს, ხო?
როდესაც იწამებს რომ გაბრიელმა რო თქვა რომ არაფერი საქართველოს არ ეშველება სანამ მეფე არ ეყოლებაო სანამ არ ვიქირქილებთ მანამდე ამ სიტყვებზე რომ უფ რადოს მეფეა უკაცო მეფის შენახვის თავი გვა კოკასო აი თორე შენ შეინახავ ახლა რა პირადად ვინც ამას ლაპარაკობ მეფეს და შენი შესანახი გახდება ქართველი ცხებული მართმადიდებელი მეფე რომელსაც პატრიარქი აკურთხებს საკურთხეველში მეორე მირონცხებით არ ჩენი და არ ჩენი სტანებიც ვინც ესე ფიქრობს ქართველი მეფე იქით შეგინახავს და არი კირილე ლავრიოტის წინასწარ მეტყობა ბერძენი ეგზეგეტის ვინც ივანეს გამოცხადებას 1500 თაბახზე შეისწავლიდა რომ საქართველოსიო ქართველების მეფე იქნება ისეთიო რომელსაც ქართველი ერის დახმარება კი არ დაჭირდებაო თვითონ დაეხმარება ქართველ ერსო გესმით აი მართლაც ვინ გჭირდება წესით მაგრამ ეხლა იტყვით სადარი მითხარიო და დღესვე დავაყენებთ ეგრე არ არის ბაბაჩია რო იტყვიან ჯერ ჩვენ უნდა დავიმსახუროთ ტახტის მოუმზადოთ მეფეს შეგნება და წმენა ჩვენი და მზატყოფნობა უნდა ვაშკაცებად ვიქცეთ სარწმუნოებრივ აღსარებლებად ქრისტეს მხედრებად რომელი მეორე ახალი წესრიგი და რომელი რაღაც მოგერევა კაცო კი იქნება მცირე დევნა რასაკვირველია მაგრამ წმიდანები ამბობდნენ რომ ღვთისმშობლის ქვეყანაა და ანტიქრისტე ამ ქვეყანას ვერ მოერევაო და ტახტს ვერ დაიდგავსო და როგორ დაიდგავს ტახტს როცა დიდ სიყვარულში შევა ქართველი ერი სიყვარულის მადლი აბიბინდება ჩვენ სერში ანტიქრისტეს რა უნდა სიყვარულში ხალხო საზღვარზეც კი ვერ შემოავ დაიწება საწყალი ისეთი არმური მოეკიდება რომ გავარდება თავის უკან თავის ტახტზე დასაჯდომად ხო და იქ დაატყუოს კიდე ვინც უსმენს მაგას ამიტომ ქართველ ერს ბევრი გზა გვაქვს კიდე გასავლელი მართალია მაგრამ სიცრუის გზით ჩვენ ვერაფერს ვერ გადავრჩებით როცა დამდაბლდებით ღმერთი აგვამაღლებს აი ესე ვიტყვი მოკლედ და ლაზარე საქართველო გაიგვიძებს ღვთისწყალობით ღვთისმშობლის ლოცვით ამის იმედი გქონდეთ ოღონდ არა ისე რომ ჩვენ ვამთქნარებდეთ არაფერს ვაკეთებდეთ და ეს თავისთავად მოხდება ამ გამწყინებაში მიიღებს მონაწილეობას ვინც ისინი იქნებიან გამწყინებულები და ვინც ჩაბწყინებაში იღებს მონაწილეობას ისინი ჩაბწყინდებიან კი ვერ გამწყინდებიან გესმით ესე გლეხურად რო გითხრათ ესე რომ ზვირფასო ტელემაყურებლებო დღევანდელ დღეს სადღაც უკვე 2 საათი თითქმის ვართ ეთერში მადლობა უფალს ვისაუბრეთ ბევრი ძალიან ესეთი საინტერესო საკითხების შესახებ რომელიც მორწმუნეების სულს და გულს ფიქრობ ახარებდეს უნდა და ახარებს და დიდი მადლობა თქვენი ზარებისათვის, თქვენი თანადგომისათვის. გილოცავთ ხვალინდელ კვირაცხოვლობის დღეს ჩვენი წმინდა თომა მოციქული, რომელმაც ხვალინდელ დღეს განიხილა უფლის ფერდი და აღიარა რომ ის არის ქრისტე ხორციელად მოსული მიწაზე და თქვა რომ უფალი ჩემი და ღმერთი ჩემიო და დაემხო მიწაზე. აი ესე ჩვენს ყოფილიყავით უფლის წინაშე დამხობილნი, თუმცა ახლა აღდგომის დღეებია და არ ვიჩოქებთ, მაგრამ სულით და გულით აი ესეთი სიმდაბლე და სიყვარული და ანთებულები და სიონის ტაძარში კიდე ვინც შეძლებს მოილოცოს წმინდა თომა მოციქულის თავი, რადგან იქ ბრძანდება ეს დიდი სიწმინდე. კარგად ზანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. უფლის და ღვთისმშობლის წყალობა არ მოგაკლდეთ არცეთი წამის განმავლობაში. ოღონდ იყავით ლოცველნი, მორწმუნენი და მოიმედენი ქრისტესი.